Dedi madluba batono tavzdumare, miuhet imisrom opozitsia opozitsiis didi natsili argvestreba qvela dasmu kitkhvaze zarmugidgen pasukhebs, rata mosakhleobas ar darches pasukh gaotsemeli kitkhvebi, ar dakhches pasukh gaotsemeli kitkhvebi. Pirveli iqo khalbaton Theona Akubardias kitkhva, romelits ukavshirdeboda ushuko sopels, ukhevsuretis. Da, ასევე მეორე საკითხი იყო საქალაქთაშორისო გადაყვანების, სადგურების რეფორმის საკითხი, რომელიც 23 წელს უნდა დაწყებულიყო, აქ რა სიახლე გვაქვს, ავტობუსები თუ გადაეცა მუნიციპალიტეტებს და ბოლო კითხვა ეს ეხებოდა საერთაშორისო აეროპორტი ვაზიანის განვითარებას, რომელიც სამხედრო პოლიგონთან სიახლოვეს შეიძლება მდებარეობდეს და ხომაროშლის ეს ხელს ქვეყანაში უსაფრთხოების საკითხებს და თავდაცვის უნარიანობას ხომარ ამცირებს. Პირველ რიგში, როგორც აღნიშნე უშკო სოფლებთან დაკავშირებით, მადლობა რომ კითხების რეჟიმში მეძლეს საშუალება უფრო დეტალურად ვისაუბროთ თითოეულ თემაზე. Am sakit, როგორც მოგახსენეთ, დაიწყო მუშაობა ჩვენი ხელისუფლების პირობებში, განხორციელდა უშუქო სოფლების ნაწილის ელექტროფიცირება, თუმცა შემდგომში უკვე ენერგეტიკის განვითარების ფონდმა დეტალურად მოახდინა შესწავლა სხვადასხვა დონარი ორგანიზაციების მიერ წარმოდგენილი პროექტის, უკვე იდენტიფიცირდა 236 ასეთი დასახლებული პუნქტი, სადაც არის 102 მუდმივი მაცხოვრებელი. Განისაზღვრა კონკრეტული საჭიროებები, შეფასდა მათი საჭირო ელექტროენერგიის მოცულობა, ეს არის დაახლოებით 576 კილოვატ-საათი, ამ სეზონური და არასეზონური კომლების წლიური მოხმარება. Იმისთვის, რომ ეს იყოს სრულყოფილად გადაწყვეტილი საკითხი, საჭიროა ჩვენ რეალურად ელექტროგადამცემი ხაზების მოწყობა მოახდინოთ და მივიყვანოთ რეალურად ელექტროენერგია ამ სოფლებში, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში დროებითი გადაწყვეტები, მათ შორის მზის პანელები, არ არის საკითხის მოგვარების ადეკვატური გზა. ამიტომ იდენტიფიცირებული 1000 კილომეტრამდე ახალი სიგრძის, ახალი ელექტროგადამცემი ხაზების გაყვანის საჭიროება. Პირველ ეტაპზე მოხდება 440 კილომეტრის ინფრასტრუქტურის მოწყობა, მეორე ეტაპზე 530 კილომეტრის მოწყობა და ეს პროცესი უკვე დაიწყება 25 წელს. Ასევე, რაც შეეხება სამგზავრო გადაყვანებს, საქალაქთაშორისო სამგზავრო გადაყვანებს ჩართული გადამზიდველების განფირთვიანება გათვალისწინებულია 25 წლის მეორე ნახევრიდან. Პარლამენტმა გასულსაც მიიღო ეს კანონი ყველა მოწმე ხართ. Საჭირო იყო შესაბამისი ვადის მიცემა ოპერატორებისთვის და მიზანშეწონილი ჩაითვალა, რომ მათ მიეცეთ ვადა 25 წლის მეორე ნახევრამდე, შესაბამისად მიიღონ სერტიფიკატი, ნებართვა და აკმაყოფილებდნენ კანონმდებლობით გათვალისწინებულ მოთხოვნებს. Ასევე, რაც შეეხება რეგიონების ავტობუსებით მომარაგებას, მუნიციპალური განვითარების ფონდმა 175 ავტობუსი უკვე გადასცა 6 თვითმართველ ქალაქს და ამ მიმართულებით 18.7 მილიონი ევრო დაიხარჯა. Რაც შეეხება ვაზიანის აეროპორტს, არ არის მსოფლიოში არსებობს ძალიან ბევრი სამოქალაქო და სამხედრო აეროპორტი, რომელიც ერთად ფუნქციონირებს. Ეს არის საერთაშორისო გამართლებული პრაქტიკა, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, აზიის მრავალ ქვეყანაში, მათ შორის ლიეტუვაში, ევროპის ქვეყნებში, ასე რომ ეს პრობლემა არ არის. Რაც შეეხება პოლიგონის არსებობას, თქვენ იცით, რომ აეროპორტისთვის ჩვენ გვჭირდება 500 ჰექტარამდე მიწა, პოლიგონი 650 ჰექტარია, მაგრამ მთლიანად სამხედრო დანიშნულებით ათასობით, 20.000-მდე ჰექტარია ვაზიანის სამხედრო ბაზისთვის გათვალისწინებული, შესაბამისად აეროპორტისთვის გათვალისწინებული მიწის რაოდენობა ვერანაირად ვერ მოახდენს გავლენას თავდაცვის სამინისტროს საჭიროებებთან დაკავშირებით. Რაც ბატონი დავით ხაჯიშვილის კითხვა იყო პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებით, რომ სომხეთმა, აზერბაიჯანმა, უზბეკეთმა და თურქეთმა მოახერხა ომის შემდეგ საერთაშორისო კომპანიების თავის ქვეყანაში გადაყვანა. Ჩვენ ბევრი უპირატესობა გვაქვს ევროპასთან, მიმოსვლა, უვიზო, ასევე სხვა პრივილეგიები, რომელიც ვერ გამოვიყენეთ და ვერ მოახერხეთ კომპანიების საქართველოში მოყვანა, იმიტომ რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში საინვესტიციო კლიმატი არ არის მისაღები ინვესტორებისთვის. Ნუ, ცალსახაა, რომ
ეს არის მორიგი პოპულისტური გამოსვლა, ბუნებრივია ჩვენ საუბრობთ რიცხვებით, ჩვენ საუბრობთ საერთაშორისო ორგანიზაციების ობიექტური შეფასებებით, საერთაშორისო მეთოდოლოგიაზე დაფუძნებული სტატისტიკით და რა თქმა უნდა საუბრობთ პოპულისტურად, ამიტომ გეტყვით, რომ 2022 წელს დაფიქსირდა რეკორდულად მაღალი ინვესტიციები, იყო ეს 2.1 მილიარდი დოლარი, რომელიც დამოუკიდებლობის პირობებში იყო ყველაზე მაღალი რიცხვი. 23 წელთან შედარებით ჩვენ ინვესტიციებმა ასევე აჩვენა ზრდა პანდემიამდელ პერიოდთან შედარებით, თუმცა რეკორდი 23 წელს შეიძლება ვერ გავიმეორეთ, მაგრამ რამდენიმე წლიან პერიოდში, ბოლო 3 წლიან პერიოდში, პოსტპანდემიურ პერიოდში ჩვენ შეძლეთ 5 მილიარდ დოლარზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიღება და საქართველოს ამ მიმართულებით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გააჩნია ფლიანში და პროდუქტთან მიმართებაში. ეკონომისტები ასე საზღვაენ, ასე იზომება ზოგადად ფლიანში და პროდუქტების ეფექტიანობა და ობიექტური ინფორმაცია ეს არის. რაც შეეხება ინვესტიციების მოზიდვის კუთხით, ჩვენ ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ, მათ შორის გაიზარდოს სააქციო კაპიტალი, ასევე მოხდეს რეინვესტირებისთვის შესაბამისი პირობები, სუზუნოყოფა. ამ კუთხით მნიშვნელოვანი რეფორმები გატარდა ჩვენი ხელისუფლების პირობებში და საქართველოში რეინვესტირების წილი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. ასევე უბრალოდ ობიექტური მაჩვენებლებიდან, ალბათ OECD-ის სანდო ორგანიზაცია, ერთ-ერთი ყველაზე სანდო, რომელიც ეკონომიკურ მდგომარეობას განვითარებულ ქვეყნებში აფასებს, მათი რეიტინგის ინდექსის მიხედვით ინვესტიციების მიმართ ღიაობის კუთხით საქართველო მერვე პოზიციას იკავებს მსოფლიოში. შესაბამისად ეს არის მაჩვენებელი, თუ როგორია ჩვენი საინვესტიციო კლიმატი და გარემო. ხოლო რაც შეეხება შედეგებს, ამ კუთხითაც კონკრეტული მაგალითები შეგვიძლია მოგიყვანოთ. დღეს საქართველოში ჩვენი ხელისუფლების უშუალო ჩართულობით ისეთმა წამყვანმა კომპანიებმა დაიწყეს ოპერირება, როგორიც არის ინდორამა, ეს არის ქიმიური მრეწველობის ერთ-ერთი წამყვანი კომპანია მსოფლიოში, ტელეფონ პერფორმანსი, მასდარი, ვაიბერი, კონცენტრიქსი, ეპამი, ტეპკო, გირტეკა და სხვა. და ეს თითოეული ეს კომპანია სხვადასხვა სფეროა, ეს ეკონომიკის თავის სფეროში არის დაწინაურებული კომპანიები, ანუ ერთ-ერთი ლიდერი კომპანიები აღიარებული. ასე IT სფეროში, მათ შორის BPO სფეროში, ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი წარმატებები, ეს უბრალოდ საქართველოში სტატისტიკითაც იზომება. მაგალითად, როდესაც ჩვენ აღნიშნეთ, რომ მომსახურების ექსპორტი გაიზარდა ქვეყნიდან, ეს არის ძირითადად ის საერთაშორისო კომპანიები, რომელმაც მიიღეს საერთაშორისო კომპანიის სტატუსი საქართველოში და მათ მილიარდ დოლარზე მეტი IT მომსახურების ექსპორტი განახორციელეს, უკვე ეს შედეგებია. ბატონი დავით მათიკაშვილის კითხვა ეხებოდა შუა დერეფანს, ასევე ბატონი ირაკლი შიტაკიშვილის კითხვაც ეხებოდა შუა დერეფნის პოტენციალს, ასევე იმას, რომ ჩვენ საუბრობთ მრავალგანზომილებიან ეკონომიკურ-ლოჯისტიკურ ჰაბად საქართველოს გადაქცევის პოტენციალზე. ამ კუთხით მნიშვნელოვანი მუშაობა მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ანგარიში იყო წარმოდგენილი ინფორმაცია, თუმცა უფრო დეტალურად მოგახსენებ. პირველ რიგში ეს არის ქვეყნის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება და გამტარიანობის გაზდასთან დაკავშირებული პროექტები. 24 წელს იგეგმება ორი უმსხვილესი ინფრასტრუქტურული პროექტი, ეს არის რკინიგზის პროექტის დასრულება, რკინიგზის მოდერნიზაცია. იცით, რომ ჩვენ ფაქტიურად ახალი ხაზი გავიყვანეთ რკინიგზის რიკოთის მონაკვეთზე, იმისთვის, რომ რკინიგზის გამტარიანობა, სიჩქარე გაიზარდოს და 25 მილიონი ტონიდან რკინიგზის გამტარიანობა 52 მილიონ ტონამდე გაიზრდება. ასევე მნიშვნელოვანი პროექტია ეს ბაქო-თბილისი ხარსის რკინიგზა, რომელიც ლებია დაწყებულია და მინდა გითხრათ, რომ 24 წელს დასრულდება და მოახდენთ ამ რკინიგზის პოტენციალის სრულად გამოყენებას უკვე 24 წლიდან. ინფრასტრუქტურის განვითარების პარალელურად ხორციელდება მნიშვნელოვანი რეფორმები ტრანსპორტის სფეროში, როგორიც არის მაგალითად ევროკავშირის და საერთაშორისო სტანდარტის შემოღება და დანერგვა და საქართველოს ინტეგრაცია საერთაშორისო სატრანსპორტო ქსელებში. ასევე მუშაობთ გაციფროვნებაზე, რომელიც ანგარიშშიც აღნიშნეთ, უკვე სატესტო რეჟიმში ერთიანი საზღვაო ფანჯრის პროექტი. შავზღვაზე პირდაპირ სატრანსპორტო კავშირი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია და უახლოეს ხანებში გვექნება პრეზენტაცია უკვე რეგულარული საბორმე გადაზიდვების, რომელსაც ქართული კომპანიები განახორციელებენ და ნელ-ნელა დაიწყება ქართული ფლოტის ჩამოყალიბება, ქართული
plotis romelic celebis cin jartat ikna chabarebuli da samsukharot upasukhsgeblo politikis shedegat chven shauzvaze sanaosno shesatsloblobebi davkarget ase unda აღინიშნოს თანამშრომლობა შუა დერეფნის წერქვეყნებთან, ესე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იცით რომ ყაზახეთში ორი წლის წინ ჩვენ შევიმუშავეთ დეტალური სამოქმედო გეგმა, ეს არის საგზაო რუკა საქართველოს ყაზახეთს, აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის თანამშრომლობის შესახებ, რომელიც შუა დერეფნის განვითარების ყველა ეტაპს უნდა ყველა ელემენტს მოიცავს, მათ შორის კოორდინაციის, მათ შორის პროცედურების გამარტივების კუთხით, ასევე რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურული გამოწვევების დაძლევის კუთხით პროექტებს და სამუშაოებს. Ასე რომ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ არამარტო დერეფანში გადმომისამართებული ტვირთები უნდა შევინარჩუნოთ, გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ უნდა მოახდინოთ შუა დერეფნის პოტენციალის მაქსიმალური გამოყენება და ტვირთნაკადის ზრდა, რაც და მათ შორის ლოგისტიკური შესაძლებლობების განვითარება, რაც მეტ დამატებით ღირებულებას შექმნის ჩვენს ეკონომიკაში. ქალბატონი ბერაძის კითხვა იყო სიღარიბის მაჩვენებელთან დაკავშირებით, ასევე დასაქმებასთან დაკავშირებით. Რას გეგმავს სამინისტრო იმისთვის, მოსახლეობის კეთილდღეობის და ხელშეწყობისთვის მეტი პროექტისთვის იქნას, მეტი პროექტებისთვის იყოს ხელშეწყობის მეტი პროექტები იყოს და სამინისტრო ხო, მოკლედ კითხვა არასწორად არის ალბათ ჩაწერილი. Samistui, mi-am sahlebis că etul de obast helișe uțot. Iar sigarbis mașon bișențireba are tavari factori economicuri, tavari motivație, tavari amuțanat, șuntuis, da economicuri active obis zrda are, se tepi, tavari pasuhi de ganma pe aerobe veli, imisrom, șun și vom sirot sigarbe. Slașem tu, șun economica s-ar gauzrdit, bune brivia, șun am tavar gamuțoa, sper da uțle. Pachetan gaun din are, magali economicuri zda. Რჩება პრიორიტეტად ეს და ასევე ეკონომიკის სტრუქტურის გაუმჯობესება არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ გავატარებთ როგორც სტრუქტურულ რეფორმებს, ისე მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებს, იმისთვის რომ შევინარჩუნოთ მაღალი ეკონომიკური ზრდა, მიღებული დოლათი ეფექტიანად გადანაწილდეს, როგორც სახელმწიფო სოციალური პროგრამების მეშვეობით, ისე გაიზარდოს ზოგადად ეკონომიკის ინკლუზიური, უფრო ინკლუზიური მიმართულებები. Ბატონი ირაკლი ქადაგიშვილის კითხვა ეხებოდა კახეთის რეგიონს, თელავის აეროპორტის განახლების გეგმას. Მინდა გითხრათ, რომ პროექტი უკვე არსებობს, დამტკიცებულია, ახლა მიმდინარეობს სატენდერო სამუშაოები, სატენდერო პროცესი, ამის შემდეგ დაიწყება სამშენებლო სამუშაოები. Ჩვენი გეგმით 2025 წელს აეროპორტი უნდა დასრულდეს, რომელიც გამოყენებული იქნება შვიდაფრენებისთვის. Ეს იქნება როგორც გაგრძელებული ასაფრენ-დასაფრენი ზოლი 1700 მეტრამდე, ისე ახალი 3500 კვადრატიანი სამგზავრო ტერმინალი, რომელიც 200,000 მგზავრს მოემსახურება. Შვიდაფრენების აეროპორტი 25 წელს იქნება მზად. Შემდეგ ეტაპზე საჭიროებიდან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება დამატებითი ინფრასტრუქტურული ჩარევა განახორციელოთ იმისთვის, რომ მოხდეს აეროპორტის საერთაშორისო ჩარტერული ფრენებისთვის გამოყენება. Შემდეგ იყო ლევან ხაბეიშვილის კითხვა, რომელიც ეხებოდა უმუშევრობას სოფლად. 14%-ია, ეს ჯერთი რამდენიმე გამოსვლელმა იკითხა, რომ მე გამოსვლაში ვთქვი, რომ 14%-იანი უმუშევრობა გვაქვს სოფლად და ამას იმეორებდნენ ჩვენი ოპონენტები, თუმცა ეს მე არ აღმინიშნავს, მაგრამ ეს არის საქსტატის ოფიციალური ინფორმაცია. Ეს არის საერთაშორისო მეთოდოლოგიაზე დაფუძნებული ინფორმაცია. Ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ისევე როგორც თქვენ და ალბათ თითოეული პარლამენტარი საქართველოში და ჩვენც აბსოლუტურად თანხმდებით იმაზე, რომ ჩვენს ქვეყანაში სიღარიბე და უმუშევრობაც მათ შორის არის მნიშვნელოვანი გამოწვევა. Თუმცა როცა ჩვენ ვსაუბრობთ ეკონომიკურ შედეგებზე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს შედეგები ეფუძნება საერთაშორისო მეთოდოლოგიას, დაფუძნებულ სტატისტიკას, ობიექტურ ინდექსებს და შეფასებს ობიექტური საერთაშორისო ორგანიზაციების და ამით ვაფასებთ პროგრესს და დინამიკას. Თუმცა არ ვამბობთ და არასოდეს განგვიცხადებია, რომ ჩვენ დავძლიეთ ყველა
გამოწვევა ქვეყანაში სიღარიბის იგივე დაძლევის კუთხით, თუმცა ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი პოზიტიური დინამიკა სიღარიბის შემცირების კუთხით და ბუნებრივია ჩვენ ყველას გვესმის, რომ ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ მოსახლეობის დიდ ნაწილს საკმაოდ უჭირს. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ყველა ის რეფორმა, რომელიც მიმართული იქნება ეკონომიკურ ზრდაზე, ქვეყნის ტრანსფორმაციაზე, ქვეყნის გამდიდრებაზე, იმისთვის, რომ ეს დოლათი მიიღოს ჩვენ მოსახლეობამ და ჩვენ ქვეყანაში იყოს უკეთესი საცხოვრებელი პირობები. სამწუხაროდ, დაწყებული დამოუკიდებლობის პირველი წლებიდან ჩვენ გვაქვს საკმაოდ ძიმე მემკვიდრეობა და ეს ძიმე მემკვიდრეობა ჩვენ გადმოყვა 2012 წელსაც და ამ 2012 წლიდან ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი ეკონომიკური პროგრესი, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი ეკონომიკური პროგრესი არ არის საკმარისი იმისა, რომ დაგვემარცხებინა ეს ათწლეულებით ჩამოყალიბებული რთული მდგომარეობა. ქალბატონი Tina Bokuchavas კითხვა იყო მოქალაქეების, ასე იგი, იმაზე, რომ საქართველოს მაღალ ფასებთან დაკავშირებით, დაბალ ფასებთან დაკავშირებით და იძულებით ემიგრაციასთან დაკავშირებით. Ну, უმუშევრობაზე ცალსახად ყველა თანხდებით, რომ ეს მნიშვნელოვანი გამოწვევაა, ამის მიზეზიც ვიცით, ჩვენ მნიშვნელოვანი სტრუქტურული უმუშევრობა გვაქვს. Artis Hriu Aris Mothona, da, amas adasturebs kerzo sektori, biznesi, meores Hriu Aris kvalifikatsiebis შეუსაბამობა, აქედან გამომდინარე ის მნიშვნელოვანი ინიციატივები, რომელიც გამომსვლელებმა აღნიშნეს, მათ შორის პროფესიული განათლების ხელმისაწვდომობა, მეტად აქტიურად გამოყენება, ასევე განათლების სხვა უფრო ფუნდამენტური რეფორმები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ეს სტრუქტურული უმუშევრობა დავძლიოთ. Და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება შემოსავლებს, აქ სტატისტიკის მიხედვით ჩანს 2023 წელს 19 წელთან შედარებით ხელფასი და დაქირავებულთა ხელფასი გაიზარდა, გახდა 1191 ლარი. ხო, ესე იგი, 19 წელთან შედარებით 19-ში იყო ხელფასი 1191 ლარი, დაქირავებულთა დასაქმებულთა საშუალო ხელფასი გაიზარდა 60%-ზე მეტით, გახდა 1852 ლარი, 2012 წელთან შედარებით საშუალო ხელფასი გაიზარდა 2.6-ჯერ, შეგახსენებთ, ეს იყო 712 ლარი, ბუნებრივია ხელფასების და არის, არსებობს ასევე ინფლაციაც და გაზრდილია ფასები, როგორც ბევრ ქვეყანაში ინფლაცია იყო ჩვენთანაც გამოწვევა, თუმცა მთავრობის კოორდინირებული მუშაობით და სწორი მონეტარული პოლიტიკით ჩვენ ინფლაცია დაუძლიეთ. ზუსტად ამან მოგვცა საშუალება, რომ უფრო თავი მონეტარული გადაწყვეტილებები მიგვეღო, შემცირდა ინფლაცია, 1%-ზე ნაკლები იყო ბოლო 10 თვის განმავლობაში და საქართველო ამ კუთხითაც ფიქრობ, რომ გამოირჩეოდა, ბევრ ქვეყანაზე უფრო სწრაფად მოახდინა ინფლაციის კონტროლში მოქცევა, თუმცა ინფლაცია იყო გლობალური გამოწვევა პანდემიისა და პანდემიის მერე და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში განვითარებული გეოპოლიტიკური მოვლენების პირობებში, მიწოდების ჯაჭვების წყვეთის პირობებში და ასე შემდეგ. ასევე თქვენ იცით, რომ ეს კონკურენციის სააგენტოს აქტიური მუშაობის შედეგად მოხდა რამდენიმე სექტორის შესწავლა, ეს იყო ნავთობპროდუქტები, ეს იყო ფარმაცევტული ინდუსტრია და აქ მნიშვნელოვანი შედეგები არის იგივე წამლის ფასების შემცირების კუთხით. კომპლექსური ღონისძიებები იყო, თუმცა იყო მნიშვნელოვანი ასევე კონკურენციის სააგენტოს მუშაობაც ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად და კონკრეტულ სექტორებში ჩვენ მივიღეთ ხელშესახები შედეგები. დღესაც საცალო სექტორის, საცალო ეგრეთ წოდებული FMCG სექტორის კვლევას იწყებს კონკურენციის სააგენტო, უბრალოდ დაწყებული აქვს და იმ შემთხვევაში, თუ კონკურენციის შემზღუდავი ფაქტორები გამოიკვეთება, იქნება ადეკვატური ღონისძიებები და ადეკვატური ზომები მიღებული იმისთვის, რომ აქაც არ მოხდეს კონკურენციის შეზღუდვა და ბოროტად არ მოხდეს კონკრეტული აგენტების მხრიდან, ბოროტად არ ისარგებლონ კონკრეტულმა ოპერატორებმა. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ 2012 წლებში ჯამში უარყოფითი სალდო მიგრაციული იყო 200 000-ზე მეტი,
Holo orientat samet os daurt lepsi, miuhele dimisrom, ce nici pe rândean, gadis mosahleuba, se ocupa nici pe rândean, șemul dismosahleuba, bacon ma, dito fundat zemamaze, amas hazi gausa da arnișna, rom, rodesat ce nici pe migrațiile, statistica ze, tu iuhele holot gasul mosahleuba, zogi gadis turistul miznit, zogi sastalot, zogi schwa, da schwa miznit, ce nici gauit valisne da seve, sa catolici da brunebuli mosahleuba, sta am cutrit. Și udă rebelia, odată, argim dgomareoba, ცხოვრების პირობების მიხედვით. Საქართველო არ არის ყველაზე უფრო წარმატებული, ყველაზე უფრო მდიდარი ქვეყანა. Საქართველოში გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი და რა თქმა უნდა არსებობს ქვეყნები, სადაც საცხოვრებელი პირობები შეიძლება იყოს უფრო მიმზიდველი და ეს მიგრაციული პროცესებიც ასევე ბუნებრივია. Ამიტომაც ჩვენი ამოცანაა, რომ მაქსიმუმი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქვეყანაში კიდევ უფრო გაუმჯობესდეს ეკონომიკური დგომარეობა და მიგრაციული პროცესები იყოს ჩვენთვის სასურველი. Așa რომ უბრალოდ populismul, როდესაც ვსაუბრობთ, რომ ქვეყნიდან გადის მოსახლეობა, საქართველო იცლება, თუ ასე იცლება, მაშინ საქართველოს მოსახლეობა არ დარჩებოდა, ეს ნამდვილად ასე არ არის, თუმცა ისიც გვესმის, რომ მართლაც მიდის გარკვეული გაჭირვების გამო, უკეთესი საცხოვრებელი პირობების მისაღებად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ნაწილი. Ბატონი ანტონ ოგოლაშვილის კითხვა ეხებოდა ჩვენს კონკრეტულ პროგრამებს, რომელსაც ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით ვიყენებთ. Ანგარიშიც მოგახსენეთ, ჩვენ ვაგრძელებთ კომპლექსურ ღონისძიებებს, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის ფინანსებზე ხელმისაწვდომობას ემსახურება. Ეს არის საკმაოდ კარგად ჩამოყალიბებული პროგრამები, რომელიც ვფიქრობ, რომ საერთაშორისო სტანდარტების სულ შესაბამისობაშია. Იცით, რომ ჩვენი სტრატეგია ზოგადად საშუალო და მცირე ბიზნეს განვითარების არის აღიარებული ერთ-ერთი წარმატებულ სტრატეგიად, სულად თანხვედრაშია საერთაშორისო მოთხოვნებთან. Ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ გაიაქტეს ფულადი რესურსები, პროცენტის სუბსიდირების უნივერსალური პროგრამა მიმდინარე წელსაც გაგრძელდება, რომელსაც წარმატებით წლები ავახორციელებთ. Ასევე შევინარჩუნოთ საკრედიტო საგარანტიო მექანიზმებს. მიმდინარე წელს დაგეგმილია 900 მილიონ ლარზე მეტის მობილიზება ამ მიმართულებით. Ასევე ჩვენთვის სიახლე არის არასაბანკო ინსტრუმენტების წახალისება, ეს იქნება კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტების მეტად გამოყენება კერძო სექტორის მიერ და ამაში დახმარება და 24 წელს ჩვენ ფიქრობთ, რომ დამატებით 150 მილიონი ლარის საინვესტიციო რესურსის მობილიზება მოხდება. Ჩვენ გვესმის, რომ გარდა საკრედიტო სასესხო რესურსებისა მნიშვნელოვანია კაპიტალის კომპონენტიც, რომელიც ასევე ყურადსაღებია. Ამიტომ ჩვენ შევისწავლეთ დეტალურად საჭიროება და ვიწყებთ საინვესტიციო ფონდების შექმნის მხარდაჭერას, რომელიც ჩვენი მხრიდან იქნება მხარდაჭერი, როგორც მოგახსენეთ, საქართველოს სახელმწიფო იქნება შეზღუდული პარტნიორი, ლიმიტირებული პარტნიორი და მომავალი წლების, სამი წლის განმავლობაში ვფიქრობთ, რომ რამდენიმე ასეთი ფონდის ჩამოყალიბებას მოახდენთ, რომელიც ასევე დაეხმარება ბიზნეს განვითარებაში. Ასევე მიკრომეწარმეობის ხელშესაწყობად უფრო ფართომასშტაბიან პროექტს გეგმავთ, ნაცვლად ჩვენი შეზღუდული საგრანტო რესურსებისა, ჩვენ გვექნება მიკრო 50,000 ლარამდე შეღავათიანი სესხების პროექტი, რომელიც გაზდის მასშტაბს. Ბატონ ლევან ბეჟაშვილის კითხვა უკავშირდებოდა რუსულ ავიაკომპანია Red Wings-ისთვის ნებართვის მიცემას და ასევე სიუჟეტს. Ხო, სიუჟეტს, რომელიც გავიდა ამ კომპანიასთან დაკავშირებით. Მე მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში ეს სიუჟეტი იყო დადგმული კონკრეტული ტელეკომპანიის მიერ და ვფიქრობ, რომ ეს ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტების ღია დარღვევა იყო.
როგორც ხშირი შემთხვევაში ხდება ხოლმე სამწუხაროდ, ანუ სრულ ინფორმაციის გავრცელება კონკრეტულად ფაქტი არ ქონდათ. Საუბარი იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს რაიმე კომუნიკაცია კონკრეტულ სახელმწიფო უწყებებთან, ბუნებრივი ამისი არანაირი დასაბუთება არ ქონდათ. შესაბამისად ეს არც უჩვენებიათ, მაგრამ ამაზე იყო აპელირება და საუბარი. ასევე წერილი, რომელთაც თავზე დამადგნენ, რომელიც არ გვინახავს და გადავამოწმეთ და საერთოდ არ მიგვიღია ოფიციალური თუ არაოფიციალური არხებით, ანუ არ შემოსულა არც სამოქალაქო ავიაციის აგენტოში და არც სამინისტროში. კომპანია Red Wings-ის მომართვა ავტომატურ რეჟიმში, ჩვენ იცით, რომ სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთვის განსაზღვრულია ორი პირობა. ეს არის კომპანიები, რომლებიც არ იმყოფებიან ევროკავშირის სავშავ სიაში, მათ ეძლევათ რუსეთში ფრენის საშუალება და ასევე კომპანიები არ უნდა იყენებდნენ სახაერო ხომალდებს, რომლის ტექნიკური მხარდაჭერა შეწყვეტა მწარმოებლებმა. ამ ორი კრიტერიუმით ავტომატურ რეჟიმში იღებს გადაწყვეტილება სამოქალაქო ავიაციის სააგენტო. დღეისათვის საქართველოში ფრენებს რუსეთიდან და პირიქით ახორციელებს სამი კომპანია, ეს არის Georgian Airways, კომპანია Azimut-ი და Red Wings-ი. აქედან გამომდინარე, ამაში რაიმე განსაკუთრებული არ არსებობს და ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს კომპანია Red Wings-ი ახორციელებს ფრენებს თურქეთში, ისრაელში, ეგვიპტეში, ტაილანდში, გაერთიანებულ ამიროებში, შუა აზიის ყველა ქვეყანაში, ჩვენ სამეზობლო ყველა ქვეყანაში და ასე შემდეგ, ასე რომ საქართველო განსაზღვრა კონკრეტული კრიტერიუმები და პირობები, რა პირობებით იქნებოდა ფრენა რუსეთის ფედერაციასთან და ანუ ამას ასრულებს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო. აქაც როგორც ტელეკომპანიის სიუჟეტში რაღაც სკანდალის ჩვენების მცდელობა, ისეთივე იყო ბატონი ლევონ ბეჟაშვილის კითხვა, ვერ გავიგეთ კითხვის სკანდალურობა რაში მდგომარეობს. რაც შეეხება ჟუკოვსკის აეროპორტიდან სრულდება ჩვეულებრივი სამოქალაქო ფრენები და მას აქვს მინიჭებული იკაოს ადგილმდებარეობის განსაზღვრული 4 ნიშნაკოდი, ასევე იატას ადგილმდებარეობის განსაზღვრული 3 ნიშნაკოდი, ანუ ორი მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ ეს არის სამოქალაქო ავიაცია, სამოქალაქო აეროპორტი ცნობილი და ამ აეროპორტიდან ფრენები ხორციელდება ასევე ძალიან ბევრი საერთაშორისო მიმართულებით და აქაც განსაკუთრებული ვერაფერი ვერ წავიკითხეთ კითხვაში. ბატონ ბეჟან წაკაძის კითხვა იყო ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობ ფაქტორებზე, ინვესტიციების გაზრდაზე და ასევე გაზიფიცირების საკითხზე. გვესმის, რომ ყველა მიმართულებით ჩვენ ერთიანი წარმატება არ აქვს გაზიფიცირებაში, ზოგიერთი რეგიონი უკვე დაუფარეთ, ანუ მუნიციპალიტეტი ზოგან გეგმაშია. თუ არსებობს ისეთი სოფლები, რომელიც არ არის გეგმაში და აქ ტექნიკური კუთხით შესაძლებელია გაზიფიცირება, ჩვენ ამას გავითვალისწინებთ. როგორც მოგახსენეთ, ჩვენ მიმდინარე წელს 154 ახალი პუნქტი და ახალი დასახლებული პუნქტი დავამატეთ ჩვენს გეგმას, ანუ თავრობა მიიღო ეს გადაწყვეტილება და გაზიფიცირების პროცესი განხანგრძლივდა, ანუ გაგრძელდება იმისთვის, რომ ის საჭიროებები, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ბატონო ბეჟან, ჩვენი მოსახლეობის დავფაროთ. რაც შეეხება ინვესტიციების კუთხით, რა არის პრიორიტეტული მიმართულება, აქ არის ძირითადი პარტნიორი ქვეყნები, ეს არის როგორც ევროპული ქვეყნები, ისე ძალიან მნიშვნელოვანია ახლო აღმოსავლეთი, ეს არის სპარსეთის ყურის ქვეყნები, სადაც ჩვენ ძალიან კარგი დინამიკა გვაქვს თანამშრომლობის, მათ შორის ფორმალური შეთანხმება რომ და ყოველის რომ ესეთი კომპლექსური ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ გავაფორმეთ არაბეთს გაერთიანებულ სამამიროებთან, ინვესტიციების დაცვის და აღიარების ხელშეკრულებებზე მუშაობთ ბევრ ქვეყანასთან და რა თქმა უნდა ასევე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ჩინეთი, რომელიც მსოფლიოში მეორე ეკონომიკაა, ახაც ფიქრობ, რომ თანამშრომლობის პოტენციალი ბევრად უფრო დიდია, ვიდრე ჩვენ ამას ვიყენებთ. შემდეგ კითხვა იყო ბატონი ირაკლი კირცხალიასი, რომელიც უკავშირდებოდა ეკონომიკური ზრდის პროგნოზებს. მე გეტყვით, რომ ჩვენ ასეთ ჩვენი შეფასებით დინამიკა, დადებითი დინამიკა 2024 წელს უნდა გაგრძელდეს. პირველი ორი თვის მონაცემები ჩვენ ნახეთ, რომ არის 7.7%-იანი ზრდა, ეს ზრდა ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა შევინარჩუნოთ მიმდინარე წელს. განსაკუთრებით დამაბლებელი იყო თებერვლის თვე, ასევე ვხედავთ, რომ საკმაოდ აქტიური მაჩვენებელი აქტიურობა მაღალია მარტის თვეში.
და ვფიქრობ რომ ამდადები დინამიკა შევინაჩუნებთ იმ პირობებში თუ ჩვენ შევინაჩუნებთ ერთგულებას იმ მნიშვნელოვანი ეკონომიკური რეფორმების რომელსაც ბოლო წლებში ვატარებთ ეს გამოიხატება ინვესტორთა მხრიდან გაზრდილობაში აბსოლუტურად როგორც ადგილობრივ ისე საერთაშორისო ინვესტორებთან და მუდმივ დიალოგში კერძო სექტორთან იმისთვის რომ მოხდეს კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის ამაღლება როცა იყო ასევე კითხვა ჩვენს ეკონომიკურ ხედვაზე არაერთჯერ არის განცხადებული და ეს არის წარმოდგენილი ყველა ფორმალურ დოკუმენტებში ჩვენ ვთქვით რომ ეკონომიკური განვითარება პირდაპირ კავშირშია კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის დასთან და ეს მოგვცემს მეტ ეკონომიკურ აზიდას მომავალ წლებში. შემდეგ კითხვა იყო ბატონი ირაკლი ხახუბიასი რომელიც უკავშირდებოდა განახლებადი ენერგიის აუქციონებს ხელშეწყობ სქემებს რომელიც წარმატებით მიმდინარეობს ეს პროექტი მინდა გითხრათ რამდენიმე ბოლო რამდენიმე წელია ჩვენ მუშაობდით კერძო პროექტების ხარდაჭერ სქემაზე რომელიც ინვესტორებს მისცემდა საშუალებას ადვილად მოეზიდათ ფინანსური რესურსები და პროექტები ეფექტიანად განეხორციელებინა ჩვენც მეტი გენერაცია ძალიან მნიშვნელოვანია მეტი განახლებადი ენერგიის პროექტი გააძლიერებს ჩვენს ენერგო სისტემას, ენერგო უსაფრთხოებას და რა თქმა უნდა პირდაპირ კავშირი იქნება ეკონომიკურ წარმატებასთან. ამიტომ ჩვენ შარშან 300 მეგავატზე ჩავატარეთ აუქციონი 900 მეგავატამდე იყო განცხადებები. წელს ჰქონდა 800 მეგავატიანი 800 მეგავატ სიმძლავრეზე გამოცხადებული აუქციონი, რომელიც ეხებოდა განახლებადების სხვადასხვა წყაროს, ასევე სხვადასხვა ტიპის პროექტს. ჯამში 1800 მეგავატზე მეტი პროექტის განაცხადები მიიღეთ, ანუ ჩვენ თვლით რომ ამ ხარდაჭერის სქემის გაგრძელება აუცილებელია, რადგან ხედავთ რომ დაინტერესება დიდია იმისთვის რომ უფრო სწრაფად და უფრო მეტი პროექტი განახორციელოთ მომავალში, რაც შეეხება მწვანე წყალბადს, ესეც გლობალურად პრიორიტეტულია და ფიქრობთ რომ პილოტი რომელზეც ვისაუბრე გამოსვლაში მოგეხმარება რომ უფრო ფართომასშტაბიანი სტრატეგია ჩამოაყალიბოთ, ესეც ჩვენი გეგმის ნაწილია მწვანე წყალბადთან დაკავშირებით. ბატონი გიორგი სოციაშვილის კითხვა ეხებოდა სტარტაპ ეკოსისტემის ხარდაჭერას, მათ შორის რეგიონული კუთხით და ახაც მინდა გითხრათ რომ ჩვენ ვინარჩუნებთ პროგრამას რომლის ფარგლებშიც 25000 ლარიან გრანტებს საგრანტო დაფინანსებით დავეხმარებით სტარტაპებს. ეს რეგიონული პროგრამა უკვე არსებობდა 51 სტარტაპი და ფინანსთან ამ კუთხით და ეს პროგრამა გაგრძელდება მიმდინარე წელსაც. შემდეგი კითხვა იყო ინტერნეტიზაციაზე, როგორ შეუწყობს ინტერნეტიზაცია მცირე და საშუალო ბიზნეს რეგიონებს. ცალსახად ინტერნეტიზაცია, რა თქმა უნდა, დააჩქარებს ეკონომიკურ აქტივობას რეგიონებში. ამ კუთხით სახელმწიფომ დაიწყო მსოფლიო ბანკთან ერთად მასშტაბური პროექტი Login Georgia, რომელიც უკვე წარმატებით ხორციელდება. ჩვენ 800 კილომეტრზე მეტი ოპტიკური ბოჭკოვანი ქსელი გავიყვანით, მაგრამ 25 წლის ბოლოს ეს სულ უნდა დავსტაბილიზებთ. ამავე დროს პარალელურად ჩვენ გვექნება მუშაობა კერძო სექტორთან, რომ ბოლო მომხმარებამდე მაღალხარისხიანი ინტერნეტი მივიტანოთ. ეს, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ შეუწყობს ეკონომიკურ აქტივობას, კომუნიკაციებს დააჩქარებს რეგიონში, დაეხმარება ადგილობრივ ბიზნესებს, შეუწყობს ასევე განათლებას და ფიქრობ კომპეტენციებს იმისთვის, რომ ჩვენი მოსახლეობა რეგიონში უფრო მაღალხარისხიან სამუშაო ადგილებზე დასაქმდეს, ასე რომ მისი როლი ძალიან დიდია და ჩვენთვისაც ეს ძალიან დიდ პრიორიტეტად რჩება. ასევე თბილისის საერთაშორისო აეროპორტთან დაკავშირებით იყო კითხვა, რომელზეც მოგახსენებთ, რომ ტექნიკური ეკონომიკური კვლევები ჩატარდა აზიის განვითარების ბანკთან ერთად. ჩვენ წინასწარი შეფასებები მივიღეთ, რომელზეც ჩვენმა ანალიტიკურმა ჯგუფმა დაიწყო მუშაობა. გარკვეული კორექტირები შევიტანეთ. უახლოეს ხანებში ჩვენ გვექნება მთავრობაში განხილვა და საბოლოოდ საჯაროდ მოსახლეობას გავაცნობთ ახალი აეროპორტის განვითარების მოდელს. ჩვენ ასევე შევისწავლეთ გარდა ეკონომიკური მიზანშეწონილობისა აეროპორტის, რომელიც ცალსახად იკვეთება, რომ ეს არის მიზანშეწონილი და ძალიან საინტერესო ინფრასტრუქტურული პროექტი, ასევე რა თქმა უნდა ხელს უწყობს მეტ ტურიზმს, მეტ დაკავშირებადობას და ზოგადად რა თქმა უნდა მეტი კავშირი ხელს უწყობს მეტ ინვესტიციას და ეკონომიკას. ასე ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორი ფორმით განვითარდება აეროპორტი. იცით რომ დღეს გვაქვს კონკრეტულად
concesiis iseti khelshekuleba sadats sakhamtsipos roli mishnovan shezgudulia chventvis mishnovania rom sakhamtsipos roli ikhos kapiot tsarmochneli aeroportshi rata aviatsiis politika ikhos uprometat shedegiani da sakhamtsipo interesebtan uprometat tanxvedrashi. Shemdeg kitkva iqo kalbatoni Gretas, kitkva romelits Anglis khrmazlovan ports ekheboda amaze iqo batoni Romanis kitkvats, ჩვენ ქონდა parlamentში, ასევე ინტერპელაციის რეჟიმშიც ანაკლიაზე საუბარი. Უახლეს ინფორმაციით, ჩვენი კერძო პარტნიორის შერჩევის პროცესი მიმდინარეობს გეგმაზომიერად. Ვიცით, რომ ჩვენ ჩავატარეთ ბევრი დიდი სამუშაო იმისთვის, რომ ქონდა კომუნიკაცია პოტენციურ ინვესტორებთან, ასევე დაუმუშავეთ tehnicurat, ყველა პირობა, საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიების ჩართულობით, გასულ წელს დავიწყეთ უკვე ინტერესთა გამოხატვის პროცესი. 4 კომპანიიდან შევარჩიეთ 2 კვალიფიციური ფინალისტი, რომელიც გადავიდა წინადადებების წარმოდგენის ეტაპზე, ან RFP ფაზაზე, რომლის დედლაინიც არის 20 მაისი. Ჩვენ ქონდა თებერვლის ბოლო განსაზღვრული, მაგრამ ორივე პრეტენდენტის მხრიდან იყო მოთხოვნა, რომ გაგვეგრძელებინა წინადადებების წარმოდგენის ვადა და შესაბამისად ბუნებრივია ჩვენმა კონსულტანტებმაც გვირჩიეს, რომ გაგვეგრძელებინა მაისის ბოლომდე. Ჩვენ ასევე მუშაობთ მათთან, მიდის დაზუსტებები მათ კითხვებზე. Ეს არის ძალიან დიდი სამუშაო, რომელსაც ჩვენი თანამშრომლები ეწევიან იმისთვის, რომ საბოლოოდ ჩვენ მივიღოთ ხარისხიანი კონკურენტუნარიანი წინადადებები და შევარჩიოთ ისეთი პარტნიორი, რომელიც მაქსიმალურად ეფექტიანად მოგვცემს საშუალებას ამ პორტის განვითარების. Იმიტომ რომ ერთია, რომ გააკეთდეს ანაკლიაში აშენდეს პორტი, მაგრამ მივიღოთ ისეთი ინფრასტრუქტურა და ისეთი ქმედითი ოპერაციები, რომელიც არგებს ჩვენს ეკონომიკას და ჩვენს სატრანსპორტო სისტემას და არა უბრალოდ სადღაც როგორიღაც ტიპის პორტი აშენდეს. Ასევე მშენებლობასთან დაკავშირებითაც იყო სკეპტიციზმი, რომ უნდა გუგუნებდეს და არ მუშაობს. Იცით, რომ ჩვენ აქაც ყავდა, აქ მიდიოდა პარალელური პროცესი იმისთვის, რომ მშენებლობა დაგვეწყო შერჩევის პარალელურად, რომ დროში, რა თქმა უნდა, უფრო ეფექტიანად განხორციელებინა ეს პროექტი. Ამიტომ გამოცხადა ტენდერი არა დაღრმავებაზე, არამედ სრულიად უნივერსალური საზღვაო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, რომელიც გულისხმობს თავის თავში ყველაზე ძვირ ინფრასტრუქტურულ ინტერვენციას. Ეს არის ტალღუნტეხის მოწყობა, რომელიც უნდა გააკეთოს მაღალი დონის კომპანიამ, ამიტომ ჩვენ წავედით მსოფლიო ბანკის შესყიდვის პრინციპით და შევარჩიეთ მსოფლიოს დიდი ოთხეული, რომელიც ყველაზე გამოცდილია საზღვაო ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში. Ასე რომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ტენდერი დასრულდება აპრილის ბოლოს და უკვე ჩვენ მაისში გვეყოლება გამარჯვებული. Დაახლოებით ეს არის $70 მილიონამდე ინვესტიცია, რომელსაც ჭირდება რამდენიმე წელი, რომ ეს სამუშაოები შესრულდეს. Და ასე რომ მიმდინარე წელს დაიწყება ეს სამუშაოები სრულად, მათ შორის მოსამზადებელი ყველა სამუშაო ბუნებრივი რესურსების მობილიზების გამოყოფის კუთხით ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს. პარალელურად მიდის მუშაობა ანაკლიასთან მისაყვანი გზის და რკინი გზის პროექტირებასთან დაკავშირებით, ისე რომ ყველა სამუშაო არის გათვალისწინებული კომპლექსური ღონისძიებები, რომელიც ახალ ეკოსისტემას შექმნის მთლიანად ზუგდიდის მუნიციპალიტეტში და ეს არათქმად მუნიციპალიტეტის, არამედ ფართო რეგიონის განვითარებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი გარღვევა იქნება. საბოლოოდ ჩვენი მიზანი არის, რომ არ მივიღოთ პორტი, რომელიც იქნება უფუნქციო, არამედ მივიღოთ პორტი, რომელსაც ექნება მნიშვნელოვანი დატვირთვა. Აქაც ბევრი გვაქვს ნამუშევარი ტვირთებთან დაკავშირებით, ტვირთმობელებთან და ასე შემდეგ. Ძალიან ბევრი დეტალისზე საუბარი შეიძლება, მაგრამ პროექტი მიმდინარეობს გეგმის მიხედვით. Შემდეგი კითხვა იყო, ხო, ბატონი რომანის კითხვა, ალბათ მიწერიას სხვაგან. ფოთთან დაკავშირებით მიმდინარეობს კომუნიკაციები, ბატონო რომან, ფოთთან დაკავშირებით კომპანია APM-თან. ჩვენც არაერთი რაუნდი გვქონდა კომუნიკაციის და მინდა გითხრათ, რომ ხშირად იცვლებოდა კომპანიის მხრიდან საინვესტიციო პრიორიტეტები.
იმედია რომ ჩვენ შევჯერდებით იმ პირობებზე რომელიც მისაღები იქნება ჩვენთვისაც სახელმწიფოსთვის და კომპანიისთვისაც რომ მათ განახორციელონ დამატებითი ინვესტიციები ჩვენს თვითმიზანი არ არის რომ მათ რაღაც ინვესტიციები განახორციელონ ასევე სახელმწიფოსთვის მომგებიანი უნდა იყოს პირობები მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან ისინი ითხოვენ მნიშვნელოვან კონტრიბუციას ერთის მხრივ ჩვენ ვაშენებთ ანაკლიის პორტს სადაც როგორც თქვენ იკითხეთ, მნიშვნელოვანი ინვესტიციების განხორციელება უწევს სახელმწიფოს და ასევე მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული ინვესტიციები მეორე პროექტში, საკმაოდ დიდი ტვირთია, ამიტომ თუ შევჯერდებით ინვესტორისთვის მისაღებ პირობებზე და ასევე სახელმწიფოსთვის მისაღებ პირობებზე, რა თქმა უნდა, ფოთის პორტის განვითარება ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია. ვიტყოდი, რომ ფოთის პორტი დღეს მთავარ პორტს წარმოადგენს და მისი მოდერნიზაცია დღემდე აქტუალური ამოცანა იყო და უკეთესი იქნებოდა, რომ ჩვენ გვეხილა მოდერნიზებული ინფრასტრუქტურა ფოთის პორტში უფრო პასუხისგებლიანი ყოფილიყო იგივე ინვესტორთან შეთანხმება, რომელიც თავის დროზე დაიდო და ჩვენ უფრო მეტად კონკურენტუნარიანები ყოფილიყავით. სამწუხაროდ გვაქვს ის მოცემულობა, რომელიც გვაქვს ინვესტორთან, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასევე საკმაოდ ნორმალური კონსტრუქციული დიალოგი და იმედია, რომ ორივე მხარეს პირობები იქნება გათვალისწინებული. Ну, შემდეგი კითხვა იგივეა ბატონი პაატა მანჯგალაძის, რომელიც იმეორებს მიგრაციასთან დაკავშირებულ საკითხებს საქართველოში, რომ მაღალი ინფლაცია, რომ ეფექტიანი არ ვართ, რომ ფასები მაღალია, ну, ამაზე მე უკვე მოგახსენეთ, ასევე იყო შემდეგი კითხვა ბატონი გიორგი ვაშაძის, რომელიც საუბრობს ასევე პრობლემებზე, გაჭირვებაზე, რომ საქართველოში ყველაზე ძვირიპურია, საქართველოში არის ყველაზე უფრო იაფიპურია ერთ-ერთი, თუმცა ფიქრობ, რომ ესეც პოპულიზმის ნაწილია, ამით არ განისაზღვრება კეთილდღეობა, რა თქმა უნდა, ამით არ განისაზღვრება არ წარმატება და არ წარუმატებლობა. ჩვენ გვინდა, რომ ხელმისაწვდომი იყოს ყველა პროდუქტი ჩვენი მოსახლეობის, მათ ქონდეთ მეტი შემოსავალი, ფასებიც იყოს ზომიერი და ამ ფასებსაც, რა თქმა უნდა, თავისი ობიექტური ახსნა აქვს, თავის ფასების დასაც და შემცირებასაც და ფასებთან დაკავშირებითაც უკვე მოგახსენეთ. ხო, შემდეგი კითხვები დაახლოებით იგივე სიმეორებს. ალბათონი ანა ნაცლიშვილის კითხვა იყო თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ამოქმედების მერე, რომ შემცირდა, ასე იგი, წილი ჩვენი ექსპორტის წილი შემცირდა ევროკავშირში. Ну, ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ საქართველოში 2023 წელს 14 წელთან შედარებით საქართველოს ექსპორტი გაიზარდა 18%-ით. ეს არის როგორც ადგილობრივი ექსპორტი, რომელიც 51%-ით გაიზარდა, ასევე გაიზარდა ვექსპორტი. ჯამში ამ შეადგინა 516 მილიონი ლარი. ვექსპორტი 23%-ით გაიზარდა. შესაბამისად ევროკავშირთან ვაჭრობის დინამიკა არის პოზიტიური, თუმცა აქ იყო საუბარი იმაზე, რომ რუსეთში გაიზარდაო გაყიდვები და ბუნებრივია გაიზარდა რუსეთში გაყიდვები, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა ასეთი მდგომარეობა 2006 წლის შემდეგ: საქართველოდან რუსეთში ექსპორტი არ ხორციელდებოდა, საქართველოდან ხორციელდებოდა მხოლოდ, საქართველოში ხორციელდებოდა რუსეთიდან მხოლოდ იმპორტი. ეს იყო აშკარა დისბალანსი და ეს არ ემსახურებოდა საქართველოს ეკონომიკურ ინტერესებს, ანუ ჩვენ ცალმხრივად ყიდულობდით რუსეთიდან პროდუქციას 2006-დან 2013 წლამდე, მაგრამ ჩვენ ვერაფერს ვერ ყიდიდით რუსეთის ფედერაციაში. ჩვენი ხელისუფლების პირობებში მოხდა ისე, რომ ჩვენ გაგვეზარდა ექსპორტი რუსეთში და ამ შემთხვევაში ჩვენი სავაჭრო ურთიერთობები ამ სავაჭრო პარტნიორთან გაუმჯობესდა საქართველოს ინტერესების სასარგებლოდ. და რა თქმა უნდა, ეს ისევ ინტერესია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დიდ ნაწილთან, მათ შორის სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ჩვენს მოსახლეობასთან და აქედან გამომდინარე ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც ჩვენი ქვეყნის ინტერესებშია და არა პირიქით. Შემდეგი კითხვა იყო ქალბატონი წითლიძის, რომელიც ფისკალურ დეცენტრალიზაციას უკავშირდებოდა. ქალბატონი წითლიძე აქ არ არის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გაწერილია, კონკრეტულად შემილია სტატისტიკა, მოგიყვანოთ, წლების განმავლობაში 13 წლიდან დღემდე გაცემულია უძრავი ქონება
centralul Helis Plevismir, municipalitatea Bistristului, ura de sales, atasi, și șemhoași, ori atasi, RTU-ul Uzal Koneba, Romelic Gadaecema, municipalitatea, psacul unei arinișnostro, canon de globa, șemovi, fiscalul decentralizației, stand dacă și uit macioris, Romelic, concretul, sami zne macioni în lobby, gansa zrulit, urogoruna mohtes. Sahamțipo Konebis, privatizării, șemusaulebis Ganacileba, mi-a dat hatrul 30, magalitate, sasplu, samelme, micebis, caredule, micebis, samoci procenti municipal, biuge, ce mi-e marteba, ormoci procenti centralul și momovac lepșe, maciune belic, ideu pro, izrdeba, da ziutat, atlobri municipalitate, bei reps, a se scholz rau Konebastan, dacă și rebitanul, imas, rasat centralul Helisupleba. Idis municipalitatea tu arseb, sa se municipalul biuge, ce mi-a zis, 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 mirebuli politicuri gadațcotele bebia. Vatanu Victor Ciapașidis, Kitva Heboda, Mestis Mavel Aeroport, Sogostelov și Chuen David Skatahal, Talamedro Aeroport, Chenebloba, Chuen Guax Vegmaši, Ahal, Talamedro Terminal, Chenebloba, Mestis Municipalitatea, Getahovitro, Mestis Cirdeba, UKTS infrastructura, Mestis Romedi Turiste, Comportulat, Ețios, Sakartulus, Amulomazes, Mharesta, Moacinos, Svaneti, Amitom, Amaze, Mușauba, Svica, Tuko, Mimdinarețals, გამოყოფილია შიდა რესურსები, რომელიც მოგცემ საშუალებას, რომ 25 წელისთვის აქაც კონდეს 25 წელს კონდეს აქაც განახლებული ინფრასტრუქტურა. ქალბატონი ხატია წილოსანის კითხვა იყო ესე იგი ბახმაროსთან დაკავშირებით, ბახმაროში ბახმაროს განვითარებასთან დაკავშირებით. Ну, მე თვი რომ ბახმაროში მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს მეტი ხარისხიანი investiția, da, și aici am zis, este turistul, infrastructura, romelic, mimziduos, ca și sam curorț, vizitor, este se sikneba, rogor, sad, globri, vise sa, tașori, soda, ezguri, se economic, este sikneba, contributori. Chuen, polo perioci, da, gimili, conizibi, ședegat, razguli, smobda, ახალი გენგიგმის დამტკიცებას, რომელიც ფართო საჯარო განხილვების შედეგად იყო მიღებული და საზოგადოების ფართო ჩართულობით იყო მიღებული. Სწორი დაგმარების შედეგად მნიშვნელოვნად გაიზარდა მიმზიდველობა ბახმაროში, გაიზარდა ასევე მიწის ღირებულება, რომელიც 165 ლარს შეადგენდა მაგალითად 19 წლისთვის და უკვე დღეს 500 ლარს გადასცა. Ასევე მნიშვნელოვანი შემოსავალი მიიღო რეგიონმა აუქციონებიდან მიღებული, ეს იყო თითქმის 20 მილიონ ლარამდე ბახმაროში საინვესტიციო მიზნით გაცემული მიწის შედეგად. Შემდეგ კითხვა იყო ბატონი არმაზ ახვლედიანის, რომელიც ესე ბახმაროს უკავშირდებოდა. Აქ მინდა გითხრათ ბატონო არმაზ, რომ ინტერპელაციის რეჟიმში ჩვენ მოგვიწევს ალბათ უფრო დეტალურად საუბარი გესტუმრებით და ვისაუბრებ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ გავრცელებული ინტერნეტში რენდერები, რომელიც იყო ინვესტორის მხრიდან გავრცელებული, ეს არ იყო შესაბამისობაში გენგეგმის მოთხოვნებთან. გენგეგმის მოთხოვნების მიხედვით არის გაცემული სამშენებლო ნებართვა, რომელიც გენგეგმის კოეფიციენტებს და შეზღუდვებს სრულად შეესაბამება. თუ მოხდება ხარისხიანი თანამედროვე ინფრასტრუქტურის მოწყობა, რა თქმა უნდა, ეს ხერ შეუწყოს ბახმაროს ტურისტული პოტენციალის მეტად გამოყენებას, მაგრამ საუბრობ პასუხისგებლიან ინვესტიციებზე, რომელიც კანონმდებლობის მოთხოვნებთან სრულად შესაბამისია და ფიქრობ, რომ ინვესტორი ხოლო დამპირობებს შეძლებს პროექტის განხორციელებას, ხოლო უფრო დეტალურად, რადგანაც გვიწევს ხელახლა მოსვლა, ამიტომ ჯობია დრო გამოვიყენოთ უფრო ეფექტიანად. Რა შეეხება ბათუმს და ზღვის სკერის გეოლოგიურ სამუშაოებს, აქ მინდა გითხრათ, რომ გარემოს ზემოქმედების შეფასება მიმდინარეობს, უკვე გამოკვლეულია იქტიოფაუნა, ასევე განხორციელებულია დაახლოებით 30-მდე ადგილობრივი საერთაშორისო კვლევა წამყვანი ორგანიზაციების მიერ და მიმდინარეობს, და ესენი არიან წამყვანი საერთაშორისო კომპანიები, მიმდინარეობს ყველა ამ დოკუმენტის შეფასება და ვფიქრობ, რომ გარემოს ზემოქმედების შეფასების გადაწყვეტილება იქნება ადეკვატური, ისე რომ რაიმე რისკი ბათუმს და ზოგადად ჩვენს ეკოსისტემას შავ ზღვაზე არ შეექმნას. ბატონი ფრიდონ ინჯიას კითხვა ჩინეთთან ურთიერთობებს შეეხებოდა და ასევე სტრატეგიული პარტნიორისთვის განსაზღვრულ კრიტერიუმებს. მე კიდევ ერთხელ
მე გეთახვით ბატონო ფრიდონ რომ კაფიო კრიტერიუმების არსებობა თუ რა შემთხვევაში შეიძლება ეწოდოს ამა თუ იმ პარტნიორს სტრატეგიული და რა შემთხვევაში შეიძლება იყოს ურთიერთობა გადასული სტრატეგიული თანამშრომლობის ეტაპზე ალბათ ჩამოსაყალიბებელია თუმცა რა თქმა უნდა უფრო მეტი ეკონომიკური თანამშრომლობის პოტენციალის მიხედვით იზომება თუმცა რამდენია მეტი ალბათ არის ეს დასაფიქსირებელი ხოლო რაც შეეხება ჩინეთთან ჩატარებულ ჩინეთთან მიღწეულ შეთანხმებას ეს შეთანხმება სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ დეკლარაცია უფრო სწორად გულისხმობს დეტალურად გაწერილ მიმართულებებს სადაც უნდა ითანამშრომლოს ორმა ქვეყანამ ამის პრაქტიკულ შედეგს უკვე მალე ვნახავთ დაიწყო მაგალითად სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაში თანამშრომლობის შეფასება და ამაზე უკვე გვაქვს მემორანდუმი შესაბამისად კოლეგებთან და ვფიქრობ რომ ტრანსპორტის ინდუსტრია და დაკავშირებადობის ინდუსტრიას მოყვება სხვადასხვა დარგი სადაც ჩინეთთან ვითანამშრომლობთ. შედა ბოლო კითხვა, ან შემდეგ კითხვა იყო ბატონი ლადო კახაძეს, რომელიც ეხებოდა ასე იგი ბაქო-თბილისი ყარსის პროექტს, ამაზე როგორც მოგახსენეთ, ეს მნიშვნელოვანი პროექტია და როგორც მოდერნიზაცია ესე ბაქო-თბილისი ყარსი მიმდინარე წელს დასრულდება და ასევე საზღვაო ზღვის პოტენციალის მეტად გამოყენებას იგივე სამკურნალო სარეაბილიტაციო მიზნით და აქაც ურეკის შეკვეთილის გენგეგმის რევიზია მიმდინარეობს და ზოგადად სივრცითი მოწყობის ჩვენი სააგენტო მუშაობს მთლიანი სანაპირო ზოლის ეფექტიან შესწავლაზე ისე რომ ეს რესურსები ეფექტიანად და მდგრადად იყოს გამოყენებული და ბოლო კითხვა ეხებოდა ბატონი ანზორ ბოლქვაძის კითხვას ხულოს ისე შუახევის მუნიციპალიტეტში გოდერძის კურორტის განვითარების საკითხს და საბაგიროს მშენებლობას ასევე გომარდულზე საბაგიროს მშენებლობას ორივე მიმართულებით ჩვენ აჭარის მთავრობასთან მუშაობთ აჭარის მთავრობას აქვს კონკრეტული გეგმები ჩვენი მთის ტრასების სააგენტო არის ჩართული ჩვენ რა ოპერატორები ამ შემთხვევაში და გვაქვს გარკვეული კვალიფიკაცია როგორც ამ ინფრასტრუქტურის მართვის ისე კურორტების მართვის მიზნით მიმართულებით და იცით რომ არსებობს უკვე გენგეგმა რომელიც მოიცავს სამ ახალ საბაგიზო ხაზს და დამატებით 15 კილომეტრ სასრიალო ტრასებს რომელიც უნდა განხორციელდეს და განხორციელდება ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებასთან მჭიდრო თანამშრომლობით. დიდი მადლობა ბატონ დავით ხაჯიშვილს აქ სამაძვრებელი შეკითხვა და შემდეგ გადავალთ ბატონ ფრიდონ ინჯიას და შემდეგ გადავალთ უკვე დემოკრატებზე. ბატონო, თქვენ ფაქტიურად დაადასტურეთ ის, რაც მე ვთქვი, რომ არც ერთი საერთაშორისო კომპანია, რომელიც დატოვა რუსეთის ფედერაცია ამ ომის პირობებში, სამწუხარო ომის პირობებში, არც ერთი არ შემოვიდა ჩვენს ქვეყანაში, განსხვავებით სომხეთისა, აზერბაიჯანისა, უზბეკეთისა, ყაზახეთისა, თურქეთისა და ასე შემდეგ. რატომ? ეს კითხვა მე თქვენს მიმართ მქონდა და ამაზე თქვენ არ მიპასუხეთ. ასევე დაადასტურეთ ის, რომ 2023 წელს 24% შემცირდა პირდაპირი საერთაშორისო ინვესტიციები საქართველოში და ამაზეც უნდა გკითხოთ, რატომ შემცირდა. და ისიც იმასაც არ რეაგირება არ ქონდათ, რომ ჩვენი მთავარი ინვესტორი საერთაშორისო არის ჩვენი ემიგრაცია, ჩვენი დიასპორა, რომელიც თითქმის იმდენივე თანხას რიცხავს ყოველ ერთ წელში, რომელიც თქვენ სამ წელიწადში შემოვიტანეთ საერთაშორისო ინვესტიციების სახით. მადლობა. ბატონი ფრიდონ ინჯია, შემდეგ ბატონი მოციც. ბატონო მინისტრო, თქვენ ბრძანეთ, რომ აეროპორტის ახალ პროექტთან მიმართებაში სახელმწიფოს როლი მკაფიოდ იქნება წარმოჩენილი. რა ქონდა მხედველობაში ის რომ 51% იქნება სახელმწიფოს წილი თუ რა იყო ამაში გთხოვთ მათებს. მადლობთ. ბატონო მაგოცირიც. სია არ უცი იქნება ვერ მომადევნე ყორი მე დაგისვით კითხვა ფინანსურ ჰაბთან დაკავშირებით და იმ 10 მილიონლართან რომელიც როჩილდების კომპანიას გადაუხადეს და რომლის მუშაობის შედეგი არ ჩანს და იქნებ ვითხათ რაში დაიხარჯა ეს ფული. როდის იგეგმება ქვეყანაში ფინანსური ჰაბის შექმნა? დიახ, კაიცი თუ შეიძლება. დიახ, ესე იგი პირველი კითხვა ბატონი ხაჯიშვილის ფიქრობ რომ ორიგი დემაგოგია ჩვენ საუბრობთ რაც ჩვენ ვცდილობთ მანიპულირებას რიცხვებით ჩვენთვის არ ახალია რომ საქართველოში
შემოსავლების bisti din acele modis, ce intana mea mamă le bisti canom le bisti horobin sa zorgaret, da esaris, huela, scausi, tipis economicist, vis, anu, uchove, tipian kadmurit, huebi, contributori economicis, remitan sebi, holot, ișuia tipu ebi, ramdini megani, care boli cu ebi, pirikit, aris, am remitat sebi, scaro, da aram imrebi, magram, huela cu ebi, romel sa tsak, ce neri, მდგომარეობა ეკონომიკის და ეს ეკონომიკა მინდა გითხრათ რომ ჩვენს ხელისუფლებებს ჩვენი ხელისუფლების პირობებში გაორმაგდა და მნიშვნელოვნად დაუახლოვდა იმ აჩვენებას რომელიც ჩვენ გვინდა რომ იყოს და ჩვენ გადავიდეთ მაღალშემოსავლიან ეკონომიკის ქვეყნების რიცხვში დღეს ჩვენ ვართ საშუალო მაღალი შემოსავლების ქვეყნების რიცხვში ეს იცით რომ $13,000-ზე მეტი შემოსავლების ქვეყნები ითვლებიან მაღალი შემოსავლების ეკონომიკებად. Რა თქმა უნდა, მოვალეობა მნიშვნელოვნად შეიცვლება და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დაკავშირებულია ისევ და ისევ ჩვენ ქვეყანაში ეკონომიკურ მდგომარეობასთან, ეკონომიკურ ზრდასთან და ეკონომიკის წარმატებასთან და ეს წარმატება და პროგრესი, დინამიკა, ცალსახა, ეს გაზომილია ყველა ინდექსით, ყველა მაჩვენებლით, დადასტურებულია ყველა საერთაშორისო ავტორიტეტული სარეიტინგო სააგენტოს თუ წამყვანი საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციის მიერ ამაზე მეტყველებს საერთაშორისო სტატისტიკა, საერთაშორისო მეთოდოლოგიაზე დამყარებული სტატისტიკა, ისე რომ დანარჩენი ყველაფერი, რომ საქართველოში მოსახლეობას უჭირს, საქართველოში ყველაფერი კარგად არ არის, ეს ყველამ ყველაფერი ვიცი და ამის მეგამეორება არის უბრალოდ დემაგოგია, პოლიტიკური მანიპულაცია და მეტი არაფერი. ასე რომ ამაზე მეტი კითხვის, მეტი პასუხის გაცემას ფიქრობ, თქვენი კითხვა არ იმსახურებს ჩვენგან, ასევე მოგახსენეთ თუ რას მივახციეთ ჩვენ ინვესტიციების მოზრდვის კუთხით, ჩვენ მივიღეთ რეკორდულად მაღალი ინვესტიციები პოსტპანდემიურ პერიოდში, $5 მილიარდზე მეტი და ესეც ყველაზე მაღალი მაჩვენებელია მთლიან შედაპროდუქტთან მიმართებაში. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ იმ წამყვან საერთაშორისო კომპანიებზე, რომელთა მოზიდვაც მოახერხეთ საქართველოში, რომელმაც კონკრეტულ დარგში უნდა მოახდინოს ტრანსფორმაცია, მათ შორის ცოდნის, გამოცდილების, ტექნოლოგიების შემოტანის კუთხით. დანარჩენი არის დემაგოგია. Თქვენ კონკრეტული მაგალითები მოიყვანეთ სხვა ქვეყნებში კონკრეტული კომპანიების შესვლის, რელოკაციის და ისაუბრეთ კონკრეტული ფაქტებით და არ ისაუბრეთ დემაგოგიის პირობებში. გთხოვთ, ბატონ ფრიდონ ინჯიას გავცემ პასუხს სახელმწიფოს როლზე ახალ აეროპორტში. ახალ აეროპორტში ჩვენ ფიქრობთ, რომ აეროპორტს მთლიანად სახელმწიფო განახორციელებს, ანუ სახელმწიფო იქნება არა მხოლოდ 52%, არამედ სახელმწიფოს იქნება მთლიანი აეროპორტი და რა თქმა უნდა აქ ჩვენ გვექნება მეტი ბერკეტი იმისთვის, რომ ხელი შევუწყოთ საქართველოში ავიაციის სწორად განვითარებას. ბატონ რომან გოცირიძის კითხვა, ბოლო კითხვა, ეს იყო კონკრეტულად ფინანსური ჰაბის შექმნასთან დაკავშირებით. ამ მართულებით სამინისტროს აქვს მნიშვნელოვანი ნამუშევარი და ეს მუშა პროცესი გაგრძელდება. მე არაერთჯერ ვისაუბრე იმაზე, რომ იმისთვის, რომ შეიქმნას ფინანსური ჰაბი, რა თქმა უნდა არსებობდეს ფინანსური ინსტრუმენტები, უნდა კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტები, უნდა გაბედარდეს მნიშვნელოვნად კაპიტალის ბაზარი, უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, შესაბამისი კანონმდებლობის ჩამოყალიბება, რაზეც ასევე ნამუშევარი გვაქვს, იგივე ტრასტების კანონმდებლობა და ალბათ თქვენ მოგიწევთ ამ განხილვებში ჩართვა როგორც პარლამენტს, რომ მიიღო შესაბამისი კანონმდებლობა და შეიქმნას, რა თქმა უნდა, ის საკანონმდებლო ბაზა და სივრცე, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ უფრო მეტი საერთაშორისო ოპერაცია ფინანსური კუთხით მოვიზიდოთ ქვეყანაში. კონკრეტულ კონტრაქტთან დაკავშირებით ჩვენ სამინისტროს არ დაუდიეს კონტრაქტი, ვერ მოგახსენებთ კონკრეტული კვლევები, გარკვეული კვლევები საკონსულტაციო კომპანიის, რომელიც იყო მთავრობის მიერ დაქირავებული, ჩვენ გვაქვს ნანახი, ჩვენ გვაქვს მას მუშა პროცესში გარკვეული მონაწილეობა მიღებული, ასე რომ ეს პროდუქტები არსებობს, მიღება ჩაბარეები არსებობს და ანუ ამაზე შეგიძლიათ საჯარო ინფორმაცია გამოიხოვოთ და ალბათ მიიღებთ. კი ბატონო, დასრულდა დამატებით შეკითხვებზე პასუხის გაცემა, გთხოვთ დაიკავოთ ადგილი ბატონ ლევან და ახლა გამოსვლები პირველი ტრიბუნასთან მოუწიოთ ბატონი არმაზი, ხო? ბატონი არმაზი 15 წუთი აქვს როგორც ვთქვი. Ბატონო თავმჯდომარე, კოლეგებო, ბატონო მინისტრო, ქალბატონებო და ბატონებო. მართალია, თქვენ ბატონო მინისტრო თქვით, რომ მალე უნდა იყოს ინტერპელაცია ამ თემაზე, ბახმაროს საკითხზე.
და იქ ვისაუბროთ უფრო გულდასმით. Რა თქმა უნდა, იქ ვისაუბროთ, მაგრამ საქმე ისაა, რომ ეს ის პრობლემაა, რომელიც არ ითბენს გადავადებას, ვერ დაელოდება ეს პრობლემა ვერც ერთ შემდგომ თარიღს, შეხვედრას, განხილვას, თუნდაც იმიტომ, რომ დრო ახლა მუშაობს აშკარად ბახმაროს წინააღმდეგ. Ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ მაისის დასაწყისში თოვლის დნობასთან ერთად იქ გზა იხსნება. Მე მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს წელს უფრო ადრე მოხდება და კომპანია ორბი, რომელიც გამორჩეულია იმით, რომ რაც კი ააშენა ბახმაროში, პრაქტიკულად ყველაფერი არის უხარისხო, შეუსაბამო ბათუმის იერსახესთან, მის კულტურული მემკვიდრეობის სივრცესთან, ყველაფერთან, რითიც ბათუმი თავს იწონებდა აქამდე, და ამ შენებლობებმა ძალიან ნეგატიური გავლენა იქონია ადგილობრივ მოსახლეობაზე. Შექმნა არაერთი პრობლემა, მათ შორის დამატებითი პრობლემები ტრანსპორტის ნაკადებთან დაკავშირებით, ეკოლოგიური კუთხით, ჯანმრთელობის მხრივ და ასე შემდეგ. Და სწორედ ეს კომპანია ახლა თქვენი ნებართვით არის უფლება მოსილი, რომ ბახმაროში დაიწყოს ამ უზარმაზარი ბეტონის კომპლექსის მშენებლობა, რაც ნიშნავს რეალურად იმას, რომ უნდა დავემშვიდობოთ ბახმაროს უნიკალურობას. Მე ეჭვი არ მეპარება, რომ ეს თქვენ კარგად გესმით. Უბრალოდ ვერ ხვდები, რატომ არ იმჩნევთ ამას. Ვერ ხვდები, რატომ არ გაქვთ ამაზე შესაბამისი რეაგირება. თქვენ მნიშვნელობა არ აქვს დღეს რა პოლიტიკური ამინდია საქართველოში, ხართ საქართველოს ეკონომიკის მინისტრი. ეს ნიშნავს იმას, რომ პასუხისმგებელი ხართ სახელმწიფო ქონებაზე, და ბახმარო ნამდვილად არის უნიკალური ქონება ჩვენი ქვეყნის, და ვერაფრით ამიხსნია და ვერ გამიგია, რატომაა, რომ სხვა სიტყვას ვერ გამოვიყენებ, საჯიჯგნად აძლევთ მას, ამ კომპანიას. ისიც კარგად იცით, რომ საკმარისია ორბმა დაიწყოს ამ მისი მზაკრული გეგმის განხორციელება, ამას მოყვება არაერთი სხვა. Და ბახმაროში აღარც ჰაერი გვექნება, რის გამოც ის არის უნიკალური, აღარც ლანდშაფტი და არაფერი ის, რაც შეიძლება იყოს საყურადღებო დამსვენებელისთვის, როგორც საქართველოს მოქალაქეებისთვის, ასევე უცხოელებისთვის. ის კი არის ნამდვილად, რომ ერთლარად მიღებულ ამ უზარმაზარ მიწის ნაკვეთს კომპანია ორბი გამოიყენებს იმისთვის, რომ მისი საკუთარი ქონება ალბათ რამდენჯერმე გაზარდოს. ვისი ინტერესი დგას ამის მიღმა სახელმწიფო სტრუქტურებში? რატომა ეს პროექტი ასე წახალისებული? Როგორ ბედავს ბოლოს და ბოლოს კომპანია ორბი, რომელიც ვიმეორებ, გამორჩეულია მხოლოდ იმით, რომ ბათუმის მნიშვნელოვანი ნაწილი გაანადგურა და ეჯიბრება რამდენიმე სხვა კომპანიას ამაში სწორედ, რატომ მიიღო მან თავის დროზე საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ერთ ლარად 4 ჰექტარამდე მიწის ნაკვეთი ყველაზე უფრო გამორჩეულ ადგილას ბახმაროში? აქ ისიც საყურადღებოა ითქვას ზვირფასო კოლეგებო, რომ ეს ტერიტორია, სადაც ორბი აპირებს მშენებლობას, არის ერთადერთი დარჩენილი სივრცე ბახმაროში, სადაც შეიძლება ყველა ბახმაროელისთვის დასვენება. ისტორიულადაც ასე იყო, ვინც ბახმარო იცით, რომ ეს იყო ერთადერთი ადგილი, ყველაზე დიდი სივრცე, სადაც იქაურებს მთელი სეზონის განმავლობაში შეეძლოთ დასვენება, ბავშვების დასვენება, სეირნობა, გართობა და სხვა. ამ ტერიტორიის ასე ათვისებით, ასე ჩაბეტონებით, ფაქტობრივად ბახმაროში აღარც რჩება კურორტზე არც ერთი ადგილი, რომელიც შეიძლება იყოს ყველასთვის საერთო დასვენების სივრცე.
Meciul iar me pare barom, tu când ai tăi colegebi, ic hart n-am copi. Te icit razer sau bro, tu ai nahla. Te icit realuri saptris cinașet gaz, pahmaro. Da, mi se mde ca albat, comis în tac, romelit suatașoric unde ai tăi rom, tu când ai conebis martuis sa agentos, rbila drum tu ai tacruebit. Comisul tătă, Bahmaroț, Bolot, Levis, Kamalova și Srulat, Kachanagda, Ukwe, Imit, Rom, Uamravi, Micis Nakweti, Amazečuen, Adretu Saubrobdit, Mita Sebulia, Fizic Urepire Bismier, da, Unebartot, Aris Ashenebuli, Ik, Nagebobebi. Comisul tătă, da, Bahmaroși, da, Ahla, Amgada, Skweti Levit. Rom orb mai gdaitos am sașinelebis, am uzarmazari, betonis, construcțiis, mșenebloba, tkuen sabolot certil susuamt Bahmaros istorias. Me mimartaudi, ratkmaunda, sakartvelos procuraturas, da shuashe sabamis, sam sahurebs rom gamoekuliat, rastan guaks sakme. Ratoma rom orbs Bahmaroshi mieca. Amis upleba, misi gamot stilebit, misi arsuli, bneli istoriit, kalak Batumshi. Ahlara ceheba Batums. Tkent kuit, romim dinarobs, kuleva, akvatoris, ik sadat sunda sheiknases, egrecodebuli, helovnuri kunzuli. Arvici, tutkent armi gigiat, memzaduar, rom gamogigzaunot, tumca ečume pareba, arkondes, tkent sam sahurebs, es informacia. Rom, specialistebma ukve araerti kuleva chaatares, svadasva mimartulebit, am kunzultan dakavshirebit, da qvela daskuna aris imis sasargeblot, rom es proekti ar gankhorcieldes. Agar mouqvebi imaze saubars, rom satransporto nakadi, Batumis zghvispira zoli. Batumelebis da ik časuli adamianebis jamteloba uzarmazari saptxis cinashe dgeba soret imitom rom qovelgvari gatvlis gareshe sivrcis gautvalisineblat xdeba amxela betonis konstruktsiebis chadgma kalak Batumshi es itsvevs satransporto kolaps erti mkhriv meore mkhriv ki imas rom aba dainteresdit da nakhet Rama ჩვენებლებია თუნდაც ბოლო დროს ქალაქ ბათუმში თავი რომ გავანებოთ სეზონს ზაფხულის სეზონს არა სეზონზეც კი ტყვიის შემცველობის და სხვადასხვა ნივთიერებისა რაც ასე მავნეა ჯანმრთელობისთვის რაზე დაბნობით აკეთებს სახელმწიფო მთავრობა ამ დასკვნას ამ გადაწყვეტილებას რომ ამა თუ იმ კომპანიას მიცეს საშუალება ბათუმის ცენტრში ბულვართან ახლოს და ბულვარში ამის მაგალითი კი ნამდვილად არის ამბასადორი რომელიც აგრეთვე არის ამ პროექტის ეგრეთ წოდებული კუნძულის პროექტის შემოქმედი სამწუხაროდ სწორედ ამ კომპანიის აგრეთვე ორბის და სხვების თავნებობით ჩვენ დავკარგეთ ბათუმი დავკარგეთ მისი ისტორიული ნაწილი მისი ბულვარი მეცილად და მის იერსახეზე რომ აღარაფერი ვთქვათ ვიმეორებ პირდაპირ საფრთხეს უქმნის ეს მოქალაქეების ჯანმრთელობას ბატონო ლევან ნუ შემოიფარგლებით ზოგადი განცხადებით ძალიან გთხოვთ მე როგორც მოქალაქე იქაური ველოდები თქვენგან გადაწყვეტილებას კერძოდ რომ ბახმაროში შეჩერდეს ორბის პროექტი. Შეჩერდეს მანამ, სანამ არ იქნება ყველა დაინტერესებული ექსპერტის ორგანიზაციის მიერ სრულფასოვანი განხილვა ამ თემის. Ყველა შემთხვევაში ეს პროექტი წელს არ უნდა განხორციელდეს. Რატომ ვჩქარობთ ან სად ვჩქარობთ? Მიეცით თუმანდამაინც ასე გვინდა განვითარება კონკურენციის საფუძველზე ოღონდ. Იმ კომპანიას შესაძლებლობა აშენოს, ვინც წარმოადგენს ყველაზე საუკეთესო გეგმას,
ყველა მოთხოვნის შესაბამისად, რომ იქ ჩაიდგას კოტეჯები, გათვალისწინებული იყოს სივრცე, ლანდშაფტი, ეკოლოგია, გეოლოგია, ყველა ფაქტორი. ყველა სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენი ეჭვი იქნება საფუძვლიანი, ვივარაუდოთ, რომ საქმე გვაქვს რაღაც გარიგებასთან. Იგივე ეხება ბათუმს, არ გავიმეორებ და აქ დავასრულებ ჩემს საუბარს და ნუმეტყვით, რომ დაელოდებით ინტერპელაციას და დაელოდებით მომდევნო თვეებს. თქვენ შეიძლება დაელოდებით, მაგრამ ბახმარო ვერ დაელოდება. ვერ ჩვენ ვერ დაველოდებით და პირდაპირ გეტყვით, რომ ის 5000 ადამიანი, ვინც ხელი მოაწერა პეტიციას ბახმაროს გადასარჩენად და უამრავი სხვა მზად ვართ, რომ ფიზიკურად დავდგეთ ბახმაროს გადასარჩენად. ჩვენ არ დავუშვებთ, რომ ორბმა იქ დაიწყოს ჩაბეტონება. პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ არ დავუშვებთ ამას, ამიტომაც თხოვთ, რომ მიიღოთ გონივრული გადაწყვეტილება, წამოხვიდრეთ კომპრომისზე, იყოს ფართო განხილვა თემის, რა დროც დაჭირდება ამას, და მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილება. ისე, როგორც ეს შეფერის თავად ბახმაროს უპირველესად, აგრეთვე გურიის რეგიონს, რომელიც სწორედ ბახმაროთი და გომის მთით არის გამორჩეული, და თუ ამას ვუკლავთ მას, რაზღა უტოვებთ დავსვამდე კითხვას. და რაც შეეხება ბათუმს, ასევე გთხოვთ, გაითვალისწინოთ ის, რომ მართალია ბევრი არ არის, ვინც ამ საქმით ბათუმის იერსახის გადარჩენით არის წლების განმავლობაში დაკავებული, თავს უძღვნის ამას. არიან ასეთი ბათუმელები და სხვებიც. მე მოგიწოდებთ, რომ თუ თქვენ არა, თქვენი წარმომადგენლები შეხვდნენ მათ, იყოს ასევე განხილვა ექსპერტებთან ერთად თემის კუნძულთან დაკავშირებით, ბულვარში დარჩენილი ტერიტორიების, ჰილტონის გვერდით გულისხმობ. თქვენ ალბათ უფრო მეტი დაზუსტება არ დაგჭირდებათ. ჰილტონის გვერდით რაც უნდა დაიწყოს ახლა, ეს არის სრული კატასტროფა. ბოლოს და ბოლოს დაუტოვეთ ბათუმს 1-2 სივრცე მაინც, საიდანაც შეიძლება ზღვის ჰაერი შემოვიდეს. შავი ასოებით ჩაიწერება ყველა ის, ვინც ასეთ ნებართვას გასცემს ისტორიაში და მას მოეთხოვება პასუხი აუცილებლად. ჩვენ ორი ბათუმი არ გვაქვს და არც ორი ბახმარო. ბათუმიც ერთია და ბახმაროც ერთია და პასუხისმგებელიც ერთია, უნდა გითხრათ. Da dres tkveni tkvenzia es pasuqizmgebloba. Shemdeg gaunsvleli Batoni Roman Kotsiridze tribunastan 15 zoti sheuli adgilidan 3 zoti. Chautet. Ja, შეფერხება არ ამბობ. კი, ჩაერთო, ჩაერთო. მიუხედავად იმისა, რომ აქ საუბარი იყო უცხოური ინვესტიციების დაზე, სტატისტიკა აბსოლუტურად სხვა რამეს გვეუბნება. ფაქტობრივად 2023 წელი იყო ქვეყანაში უცხოური ინვესტიციების შემოსვლის შეჩერების წელიწადი. არადარი ახალი უცხოური ინვესტიცია არ შემოსულა. ჯერთი წინაწელთა შედარებით $900 მილიარდი დოლარით ნაკლები უცხოური ინვესტიცია დაფიქსირდა სტატისტიკურად, მაგრამ სტატისტიკურად იმიტომ ამბობ, რომ 1.6 მილიარდი იყო უცხოური ინვესტიცია და აქედან 1.3 მილიარდი იყო აქ უკვე არსებული საწარმოების მიერ მოგების ჩაბრუნება. ანუ ეგრეთ წოდებული რეინვესტიცია. ახალი ინვესტიციები აქ სხვაობა 300 მილიონია. ასეთი რამ არ მომხდარა 2020 წლის შემდეგ. რასაც ფაქტობრივად შეჩერებული იყო პანდემიის გამო უცხოური ინვესტიციები და 0.6 მილიონი ინვესტიცია იყო 2013 და აქედან 500 მილიონი რეინვესტირება. ანუ გარედან აქ ქვეყანაში ფული არ შემოდის. რა თქმა უნდა, როდესაც
estonuri modeli ce am văzut de zalean cargia, es gazdi dar reinvestirebis machonebels, machonebels proporția, stumanam de reinvestire bazată ca 20% spart glipsi, ce ne gozdati, ormoci, procente se scot, spart glipsi merte, da garda e merta de articili sa pandemii sau sa sorita sa oci reinvestirebis machonebeli, otmuz la 8% e cu adevărat obrovat din machonebeli, iar gaida investiție via și modio, da, e pandemii, droindial la sutra, gomarobas, da urundet. Anu puli ar fi omul disgaredan, da, investiția și agricultura, Israel, ceva, ușor investiție, bi check milis, asta s-ar mai avea, bismo, ghe bisahit, adgilze. Asta ar fi zalien, sa gandașo, surati, este vime ore, reinvestire bari scargi, magda, proporția ce e leva, sa gandașo are costul, realul urmaciune, vlep s-ar dau hedot, realul urmaciune, vlep s-ar vime ore bari zizum, ușor investiții, sahit, efimpele, uximiate de miliarde. Dolari este agricul, da, acedan, holod, ahali investiții, are sama si milion dolari. Am izmizez, beurame și el va vedea bot, erterti, am izmizez, ahsna și el va, ASV, ima și cvipa vot, rom, agar saganga și o surati, are moțemuli, șarșan, orieta s-o zda samcel, zi ustiții sa ministrul, da, harja, samuzdati milioni lari, holod, advocate, bismo să hurăm să ce. Armă udgenelie. Rom, Helis Ufreba, Debs, Iset, Hacekulebus, Romeli, Sada, Ohteba, Sada, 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 Tot așa că unde a găsit madame Enema, vința la sătura taiam. Da, un dasul e din tușin. Holo, este anhebi, gaiz de bani, tu mete, svici tom randem miliardi ani dava, sa ca tu luci în abdec, sau da, sau companie bi sfidam. Da, zi, tata, tata, unde a esari suțhouri companie bi. Da, romar, romar, da, jarim de scuacana, ca tu luci nebis, heli suflebis, aia seti. Azi tu gata, sudi, contracte, ca problemele, dar iasă pe bugetul din an, aseul milionul bit, fulis, gata, da, uite, se. Iasă, iată, trimite zi, investiție, viscile, visa. Ce mă tonu? Pa tonu, pridon, ingia, se vede, gildan, sami tuti. Cine vrea să mă gândesc, am văzut colegi, bodam, eu sunt, am văzut, pa tonu, mi-e stavit scundit. Zalia sa se amonă, isu rom, sahem, ce pot să roli, criticul infrastructurii smart fashion, igevs activul monacilioabas, da, pasuhivske bobas. Rugor se schteba, iset zamate bucretnepsi, rugorica a cineti. Cun socialistul ebi tulit, rom, soret, rom aseti politica, gada arcen, cun spatara kvehanas, rom sa didi guli, șemarteba, da potențiali gașnia. Achida gamon dinare, kvehanas rom sa pretenzia, psiho, zarmate buli, da martos kvehana, masunda gaachides, irti aeroporti mainz, sahantiko sakutrebash, irti porti mainz, irti sahantipo banki mainz, irti sadazvevo kompania mainz, irti farmaceutiuli sacarmo dabali penis mosakhleobis amlebit uzrunel qopistvis. Qvela regionshi irti mainz hidroelektrosadguri. Ყველა რაიონში ერთი მაინც სახელმწიფო სავამტყოფო. Მაშინ ეკონომიკის ზრდის ტემპები უფრო მეტი იქნება ვიდრე 7%. Თუმცა ესეც ხომ მაჩვენებელია თქვენი სწორი ეკონომიური პოლიტიკის და მე მადლობა მიდა გითხრათ თქვენ. Რაც შეეხება სტრატეგიულ პარტნიორობის კრიტერიუმებს, მადლობელია რომ თქვენ რომ სწორად გაიგეთ და თუ ამას თქვენ ჩამოაყალიბებთ და გააცნოთ მოსახლეობას ბევრ კითხვას პასუხი გაეცემა რაც თქვენ თვითონ მოგცემთ უფრო მეტი თავისუფლებას თქვენს მოქმედებაში დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებას აქ წერე განაცვლება გავაკეთეთ ბატონ ლევან ხაბეიშვილი და ანი წითლიძე Sigur, nu ați văzut roba, e cineva,
politicul șcupi, reformembi șcupi, națulat, ctot, tribunastan. Esegi, samțoharot. Pasul meu este să spun că banca este în decaușire, pentru că economicul ministru Tausu Shekitwa, ra politica gaut. Asetirom, asot sta tot hmeti milioane laridan, sam miliardam de gaizarda, banca bismogeba. Eskitwa biaks, oela mukala kesimitom rom. Economica da ადამიანების შემოსავალი ანაზღაურება ცხოვრების დონე კი არ იზრდება. Კონკრეტული ადამიანები მდიდრდებიან და კითხვა მქონდა თქვენთან დამისახელეთ სხვა ბიზნესი კიდევ სად შეიძლება 30-35-40%-იან წმინდა მოგებაზე გადიოდნენ საკუთარი კაპიტალის. Ეგეთი ბიზნესი თუ მოგეძებნებათ იქნება გვითხრათ თქო რომელია კიდე რომ საკუთარი კაპიტალის აი ამხელა მასშტაბის მოგებაზე გადიოდეს. Უთხარით მოქალაქეებს, როცა მათ უძვირდება ცხოვრება და არ არსებობს ფაქტობრივად საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ბანკში არ ქონდეს სესხი, ბანკთან არ ქონდეს ურთიერთობა, არ ქონდეს ვალი, მე ამ პროცესის გადახდა არ უჭირდეს. Კარგი იქნებოდა ნორმალური ანაზღაურების პირობებში აიღებდნენ ვალდებულებას, გადაიხდიდნენ, თუმცა როცა 400, 500, 600 ლარად ადამიანებს ოჯახების გამოკვება უწევთ, აი აქ გვაქვს კითხვები. Ra ხდება, ra politica gaqt egeti, rogori ekonomikuri politica gaqt, rom 22 ger gaizarda bankebis mogeba. Ra gaizarda, utkharit khals 22 ger ra gaizarda bankebis mogeba rom gaizarda. Amasa dakavshirebit samtsukharot gaeketsit am kitkhvas, pasukhi ar gaeketsit. Aseve vikitkhe martevi rame, me itsit ra ari. Arazros ar movikitkhavdi tkveni ojakhis tsevris anazghaurebas ramdeni ak khelpasi da ashemdeg. Im pirobebshi tu mokhalakhebs pativs dadebdit da etqodit 400 500 600 lari rom aqt shezleben ojakhebis gamokvebas amas rogor ar ambobt rom es ari didi problema ise svata shoris ki ar unda tkvat ro ara gaqireba ki aris kia es ari mtavari problema am kveqanashi unda aghiarot ro 12 tsnes ganobashi titi titzi ar dagidiat am problemebis mosagvareblat mere gamokhodit da tkvit rom eso ragatsa statistika ofitsialuri გაუმეორეთ ხალხს, პროცენტი კი არა, 100-დან 85 თურმე სოფლად მუშაობს და შემოსავალი აქვს. Ტრიბუნაზე რომ დადგებით კიდევ ერთხელ შეხედეთ მოსახლეობას თვალებში და უთხარით რომ თურმე 100-დან 84-85 ადამიანი მუშაობთ და არ ვიცი, ღირსეული შემოსავალი აქვს. Ამას როგორ ეუბნებით ხალხს? Როცა მეორე სტატისტიკას აქვეყნებთ ისევე ჯანდაცვის სამინისტრო მაგალითად სოციალური სამსახური ამბობს რომ 2020 წელს რომ იყო მიმართვიანობა 1.11.000, მერე იყო 1.91.000, 2023 წელს იყო 1.200.000. წარმოგიდგენიათ 1.200.000 ადამიანი ითხოვს სოციალურ დახმარებას. Მზარდია თქვენს მიერვე მოწოდებული დოკუმენტაციით. მეორეთი ამბობთ რომ 14%-ია მხოლოდ უმუშევრობა რეგიონებში. Კიდევ ამბობ, აუხსენით მოსახლეობას თქვენ რომ გახდით მინისტრი, თქვენი ოჯახის წევრი იყო რიგითი თანამშრომელი საქართველოს ბანკში. Იმ ბანკში თქო კიდე გავიმეორებ, რომელმაც მხოლოდ ორმა ბანკმა 600 მილიონი ლარის მოგება ნახა ვალუტის გადახურდავებაში, ვალუტის. Ჯერ აქ ხომ გაძარცვეს და გაყლიფეს ხალხი და მერე წარმოიდგინეთ ახლა ემიგრაციიდან ჩვენი ემიგრანტები რომლებიც მუშაობენ 24 საათი რომ აქ ოჯახები გამოყვებონ შემდეგ მათი გამოგზავნილი თანხის გადახურდავებაში 600 მილიონი ლარი მოპარეს ხალხს მოსახლეობას მოპარეს მერე ასე გამდიდრებული ბანკის დირექტორი გახდა და მისი შემოსავალი არის 5 მილიონი ლარი. Კი არ მიკვირს ისე მშვიდად საუბრობთ, ისე დაწყნარებული გაქვთ ნერვები, ისე დალაგებულად ლაპარაკობთ. Ახლა 5 მილიონი ლარი თუ ექნება წლიდან წლამდე ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს ხელფასი გამოვა და ფანტასტიკურ განწყობაზე იქნება ახლა ვინ რას კითხავს და ეტყვის ცხადია ამას ახლა ერთ ყურში შეუშვოს მეორეში გაატარებს როგორც თქვენ აკეთებთ მაგრამ ხომ უნდა გესმოდეთ რომ პასუხი ის
მგებლობა გაქვთ ხალხთან იმ პრობლემებზე რომელზეც საუბრობთ ყური უნდა შეიბერტყოთ და გასცეთ ამ კითხვებზე პასუხი რატომ ხდება ისე რომ თქვენთან დაკავშირებული ადამიანები მდიდრდებიან კიდევ ამბობ გამიხარდებოდა კონდეს 5 მილიონი კი არა 10 მილიონი კონდეს ოღონ დანარჩენ მოქალაქეს კონდეს ხელფასი 1500 2000 3000 ლარი ჩემო ძვირფასებო თქვენ თანამშრომლებს გადახედეთ თქვენი თანამშრომლების დიდი უმრავლესობა სესხიდან სესხზე ცხოვრობს მათ შორის აგეღა პარლამენტარებს ხადია არ ეხება აქ იმდენი მილიონერია და სად ვინ როგორ შოულოს ფულს კიდე მოსაძიებელია რიგითი თანამშრომლები მანდატურებს შეხედეთ ერთი აბა რამდენი აქვთ ხელფასი და როგორ არჩენენ ოჯახებს დაელაპარაკეთ ამ ადამიანებს გაჭერდით ამ ადამიანებთან სამი წუთი და კითხეთ როგორ იხდიან კომუნალურებს როგორ იხდიან ბანკის სესხებს როგორ ინახავენ ოჯახებს ო თქვენ დიდ გულზე ხართ ბევრი მილიონი გაქვთ რაში გენაღლებათ ხალხის პრობლემა ჯობია გაჩუმდით მაინც და ნაცარს ნუ მიაყრით მოსახლეობას თვალში და ნუ ეტყვით რომ ყველაფერი კარგად არის დიდი პრობლემაა აღიარეთ ამ პრობლემას მოგვარება ჭირდება სამწუხაროდ 12 წელი ქონდა თქვენ და ეს პრობლემები არ მოაგვარეთ იქნებ მართლა ვამბობ ახსენით 600 მილიონი ლარი ვალუტის გადახურდაებაში ბანკებმა როგორ მოიგო რა პოლიტიკა გაქვთ ესეთი ასევე მოსახლეობა ესე იგი 2012 რეგიონებში ანუ ეკონომიკური კეთილდღეობა არისო რატო არ აისახებათ ჩვენ რეგიონებში თქვენ ხომს სხვადასხვა ზოგი დედაქალაქში ზოგი იმერეთიდან ზოგი არ ვიცი გურიიდან სამცხე-ჯავახეთიდან კახეთიდან ნათესავები მეგობრები ახლობლები ხომ გყავთ ხომ იცით ის პრობლემა რასაც ახლა მე ვსაუბრობ და კიდე უფრო ეს ციფრებში რო ვთქვათ ხო იმერეთის მოსახლეობა შემცირდა 87000 სამეგრელო ზემოსვანეთის 58000 სამცხე-ჯავახეთის 18000, კახეთის 17000. ოფიციალურ თქვენს მიერვე გამოქვეყნებულ სტატისტიკაზე ვსაუბრობ. ამ კონკრეტული, ასე ვთქვათ, ციფრების უკან არიან ადამიანები, ოჯახები. ანუ რას ნიშნავს, ხო, რომ ესე იგი, ხალხი გადის ქვეყნიდან, გარბის, უდედოდ იზრდება ძალიან ბევრი ბავშვი ამ ქვეყანაში. უმამოდ იზრდება, იმიტომ რომ შემოსავალი არ აქვს და გაიქცა ემიგრაციაში. დამერწმუნეთ თქვენ სამსახურში 1200-1500 ლარზე რომ მუშაობს ხალხი იმ ადამიანების დიდი უმრავლესობა ფიქრობს გაქცევაზე სამსახურიდან ქვეყნიდან პრობლემებს რომ გაიქცეს ოჯახი გამოკვებოს შეინახოს და ელემენტარული ასე ვთქვათ პირობები შეიქმნას ეს არის უმძიმესი უმწვავესი პრობლემები და ის რომ ყველაფერი კარგად არის წელს და ყველა პროექტზე თქვით წელს დავიწყებთ მომავალ წელს დავიწყებთ არ არის ეს სასაცილო ყველა ვინც დარბაზში არის ამ თემას უნდა მოეკიდოს სერიოზულად გაჭირებას პოლიტიკური კუთრი ლება არ აქვს. ქართული ოცრების მომხრესაც ძალიან ბევრს უჭირს, სხვადასხვა პარტიების მომხრეებსაც, უპარტიოებსაც რა მნიშვნელობა აქვს. მოსახლეობას უჭირს თქვენს ირგვლივ. და ერთადერთ რამეს გთხოვთ, შეხედეთ ამ ხალხს, ესაუბრეთ სამ-სამი წუთით. მეტი არ გინდათ რომ ეს პრობლემები გაიგოთ. ასევე ენერგეტიკასთან დაკავშირებით, თქვით ენერგეტი, საერთოდ ჩემი აზრით ამ თემას საერთოდ რო გაეშვათ, ხო ჯობია რა? ტარიფებთან დაკავშირებით, კაცო, ეს კომუნალური ტარიფები რო გაიზარდა, აბა უთხარით მოსახლეობას ეკონომიკის მინისტრი ხართ. როგორ ხდებოდა რომ ბიძინა ივანიშვილი 8000 რად იღებდა ელექტროენერგიას? ქვით არის რომ მოდის ადამიანს 16-22-26 თეთრი აქვს. აუხსენით ხალხს. ეხა ეს არის თქვენი საქმე რომ მათ მოემსახუროთ და არა ერთ კონკრეტულ ადამიანს ან საკუთარ ინტერესებს და საკუთარ ჯიბეს. თქვენ არ მოგდით კომუნალურები გაოცებულები რომ იყურებით? თქვენს ნათესავებში დავიჯერო არ არიან ადამიანები ვისაც აღიელვებთ კომუნალური? კომუნალურის გადახდა ადამიანს ესე იგი ტყუიასავით ეშინია კომუნალური ქვითარი რო ხდება იმიტომ რომ არიცის გადაიხდის ამ ქვითარს თუ არ გადაიხდის ეს პრობლემები თქვენი მოსაგვარებელია. ენერგეტიკაზე წარმატებებზე საუბრობთ 11 თეთრი ღირდა ელექტროენერგია მაქსიმუმ არ ვიცი 14-16 ღირს 26 მეტიც ბიზნესისთვის 30 თეთრი და კიდე უფრო მეტი რაც მე დამატებით ამ ადამიანებისთვის სერვის აძვირებს ეს არის კონკრეტული იდენტიფიცირებული ძალიან დიდი პრობლემები რომელიც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას ბოლოს ძალიან ბევრი კითხვა მაქვს მაგრამ ნუ არ გინდა თქვენ ამას მაინც პასუხს არცემთ საწვავთან დაკავშირებით აუხსენით მოსახლეობას ღირს თუ არა 1 ლარი და 65 თეთრი ფოთის პორტამდე მე რა ხდება რა კარტერული გარიგებებია რა გადასახადები გაქვთ ასეთი რა აქციზი გაქვთ რა რატო გააორმაგეთ რომ მე ხდება 3 ლარი და 20 თეთრი აუხსენით ხალხს
Tu arari martalit cuitro lari da samulta cu titetre chiar cdeba, cdeba lari da otchmoci. Magram amaze chmas verigheb, zusta dicit, rom lari da samulta cu tetrat modis poti sportamde. Mere carteluri garigebebi, acțizi orger gazrdili, DGG gazrdili, hoelaperi gazrdili, mere pasta, este cu at, pasta tarmoi bazandeni, me compania ketevs, miliarde pșou loben, vizgan, halhi și bidan. Machori, jarimem tanda ca și rebitat. Arbiții, ormul s-a tăcut milioane lari. Jarimem, holot, oriata, soțul s-a întors, gada, ahtevinet, mosa hleubas. Ai am, kit, hlebze, gaiecit, halks, pasuhi, romelic, hovel, driura, dacuhe, schota, șoris. Este teme, birat, mi-a ghidhat, machori, panke, tanda ca și rebit. Aris, hovel, driuri, probleme, bida. Ce mic, idevertit, hona, umorcile s-a tăcut. Auxenit, halks, gaviget, quentan, ahlobel, adamians. Arminda, când eu am văzut că eu piradul și că eu gădau divor. Tu e nahlobel adamians, cu așa uninet, cu 8 milioane ani s-am sahuri. Rogor ișovon, cu 8 iataslari ani s-am sahuri, au ksenit. An rogor muhtarot, tu e n ședzeli tesrom, nahevar milioane laram de șemusavaliak, tu e tu emde. Da mosahleoba ora sama s-o tchaslarze, da sakmebul, čharevši, adamians e zahitro e citra, e da sakmebulia. Ar aset temebze sau brizdros, თქვენ ადგილას მინიმალურ პასუხისგებლობას გამოვიჩენდი, მათ შორის უმრავლესობის წევრებს მიმართავ და არ გავიღიმებდი, ნუ იკრიჭებით. Ეს გაჭირვება არის, რომელიც აწუხებს ყოველდღურად ხალხს, ეს არ არის სასაცილო. თქვენ დასცინით ამით ხალხს და დასცინით მხოლოდ საკუთარ თავს, რომელსაც ჯიბეები გაქვთ გასკელებული, სწორედ აი ამ ხალხის გადასახადებიდან ამოღებული თანხებით. მე არ ვიცი კიდევ ამბობ. Ძალიან მინდა ესაუბროთ ხალხს, მე ის კი არა ხავ ოპოზიციას კი არ უნდა გასცეთ პასუხი, რომ დაადგებით აქ ეცადეთ გაუსწორო თვალი მოსახლეობას და მათ გასცეთ პასუხები. Მადლობა. ქალტონი არის ეფიძე. Არჩევნის დრო. Ამდენ წუთია დარჩენილი ხოთ. Ქალტონო? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Მე არ მგონია, რომ ეს რაღაცა სიცილი კარგად მეტყველებს ახლა უმრავლესობის წევრებზე, როდესაც აქ საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან ჩვენ საუბრობთ საქართველოს მოქალაქეების პრობლემებზე და საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს მოქალაქეებს ამ ქვეყანაში უჭირთ ცხოვრება. Და კი, ნამდვილად არის უჭირთ. Და თუ ვინმე გონიათ, რომ ამ სიცილით საქართველოს მოქალაქეებს არ დასცინით, ძალიან შემცდარ ხართ. მე ჯიუტი ვიქნები და რამდენჯერაც თქვენ მოხვალთ, ბატონო მინისტრო, იმდენჯერ მხოლოდ ორ საკითხზე დაგელაპარაკებით. პირველი, ეს ეხება ბავშვების უფასო კვებას სკოლებში. თქვენ ეკონომიკის მინისტრი ხართ და მათ შორის პასუხისმგებელი ხართ იმაზე, რომ ამ ქვეყანაში ბავშვებს არ შიოდეთ. Და მიუხედავად ჩვენი არაერთი მოწოდებისა, მიუხედავად არაერთი კვლევისა, მიუხედავად იმისა, რომ ერთიანმა ნაციონალმა მოძრაობამ და გამარჯვების კოალიციამ UNDP-თან ერთად წარმოგიდგინა სპეციალური პროგრამა, დაგითვალათ, განახათ გზები, როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს სწრაფად და ხარისხიანად საჯარო სკოლებში, მაინც ბავშვებს სკოლებში შიათ. Ყოველი მეხუთე და მეექვსე ბავში ყავს საჯარო სკოლებში, რომლებსაც არ აქვთ შესაძლებლობა იმისი, რომ ჰქონდეთ სასურველი წიგნი ან სახატავი რვეული. Და სანამ ჯერ კიდევ პრობლემა არის იმისი, რომ ბავშვებს სკოლებში შიათ, თქვენ ეკონომიკის მინისტრს პასუხისმგებლობა გეკისრებათ ნამდვილად იმაზე, რომ გვიპასუხოთ, როდის დაიწყება უფასო კვების პროგრამის განხორციელება სკოლებში და რატომ არასოდეს არ გახდა ბავშვები ამ ხელისუფლების პრიორიტეტი. Რატომ ვერასოდეს ვერ მოძებნა ეკონომიკის სამინისტრომ წელიწადში 680 ლარი იმისთვის, რომ დააფინანსოს თითეული ბავშვის უფასო კვება სკოლებში. Თუ ჩვენ ეს შევძელი წალენჯი ხაში, როდესაც პირველკლასელების დაფინანსება შევძელით, რატომ ვერ ახერხებს
amas საქართველოს ხელისუფლება. Რა გაქვთ უფრო პრიორიტეტული, მაინტერესებს, ვიდრე შეიძლება იყოს ბავშვების შიმშილი სკოლებში. Და მე ბევრჯერ მითქვამს და არ ვამბობ ამას ნიშნისმოგებით და არც იმიტომ ვამბობ, რომ თითოეული თქვენ თაგანის ოჯახის წევს ან შვილს უნდა შევეხო პირიქით, წარმატებებს უსურვებ თითოეულ მათგანს, მაგრამ არ იცი თქვენ ეს პრობლემები, იმიტომ არ იცის, რომ თვითონ საჯარო სკოლებში არ დაგყავთ შვილები. დაგყავთ ყველას კერძო სკოლებში, სადაც ეს პრობლემა და ამის შესაძლებლობა გაქვთ და ღმერთმა მოგცეთ, მაგრამ არა გაუბედურებული საქართველოს მოქალაქეების ხარჯზე, არა იმშობლების ხარჯზე, რომლებსაც გული უსწრებათ, როდესაც ბავშვებს ვერ ატანენ ხუთლარს იმისა, რომ სკოლებში იყვებონ. Და მე მოგიწოდებთ, რომ აბა გაეცანით პედაგოგების და მასწავლებლების განცხადებებს, მიმართვებს. მიდი და დაელაპარაკეთ ამ ხალხებს, რა ისტორიებს ყვებიან ბავშვების გულის წასვლაზე სკოლებში. Რა უნდა იყოს უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა იმი გარდა ბავშვების შიმშილისა სკოლებში, რომ ივანიშვილის პარტიამ, რომელიც უფასო ფულს, უფასო დენს, ლამის უფასო სოლარიუმს პირდებოდით საქართველოს მოქალაქეებს, თითო სოფელს 5 მილიონს პირდებოდით, რომ ბოლო-ბოლო დააყენოს საშველი და 200 მილიონი ლარი, რომელიც დება ბავშთა უფასო კვების განხორციელებისთვის, გამოყოს და დაიწყოს ეს პროცესი. Და არანაირი არგუმენტი, რომელიც თქვენ გაქვთ ამასთან დაკავშირებით, ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით და ამაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ და გზებიც განახეთ, როგორ შეიძლება ინფრასტრუქტურას რო არ დაელოდოთ, ისე განახორციელოთ ეს. არანაირი არგუმენტი, რომ ამას თურმე დრო სჭირდება, არ არის არგუმენტი იმისთვის, რომ ბავშვები უსასრულოდ ელოდონ იმას, როდის მოიცლის სახელმწიფო მათთვის. Მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რასაც ასევე მინდა ვისაუბრო, და თვლი, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ჩვენ კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, და მათ შორის უმნიშვნელოვანესი არის საქართველოს ეკონომიკური განვითარებისთვის. ეს არის დეცენტრალიზაცია და ეკონომიკის სამინისტრო არის მათ შორის პასუხისმგებელი დეცენტრალიზაციის განხორციელებაზე ამ ქვეყანაში. Საერთოდ რა რეგიონული მოწყობა გვაქვს დღეს ქვეყანაში? ამაზე უმრავლესობის წევრებს გიმსჯელიათ, გიფიქრიათ შეიძლება. Როგორი უნდა იყოს ამ ქვეყნის რეგიონული განვითარება? Რა სახის გუბერნატორები და სახელმწიფო რწმუნებულები გვყავს ეხლა? Საერთოდ რაში მჭირდება ეს ხალხი? Გარდა იმისა, რომ რა უფლებამოვალეობებით არიან? Არანაირი. Გარდა იმისა, რომ ბიუროკრატიული დანამატი არის უბრალოდ სახელმწიფოსთვის, რომელსაც ფულს უხდის. Გიფიქრიათ იმაზე, როგორი უნდა იყოს რეფორმა დეცენტრალიზაციის კუთხით ამ ქვეყანაში საბოლოოდ? Რა რეგიონული განვითარების უნდა იყოს ეს ქვეყანა? უნდა იყოს უნიტარული, უნდა იყოს ფედერაციული? Რა შესაძლებლობები უნდა მივცეთ რეგიონებს იმისთვის, რომ განვითარდეს? Არ შეიძლება ამ ქვეყანაში 30 წლის განმავლობაში, და კი ეს ყველა ხელისუფლების პრობლემა იყო ნამდვილად, მათ შორის იმ პარტიის, რომელსაც მე წარმოვადგენ, ეს ქვეყანა იმართებოდეს ცენტრალიზებულად და თავკომბალა მუდმივად იყოს თბილისი და არ აძლევდეთ რეგიონებს იმის შესაძლებლობას, რომ ისინი განვითარდნენ. ვერანაირი ფასი ვერ ექნება ვერც არჩეულ საკრებულოებს და ვერც არჩეულ მერს, რომლითაც თქვენ ასე თავს იწონებთ ადგილობრივ თვითმმართველობაში, თუ მას არ მიეცით რეალური ძალაუფლება. Და რეალური ძალაუფლება არის ის, რომ მათ მისცეთ ეკონომიკური დამოუკიდებლობის შესაძლებლობა, რომ განახორციელოთ ბოლომდე რეალურად თქვენი დაპირებული ფისკალური დეცენტრალიზაცია და პოლიტიკური დეცენტრალიზაცია. რეგიონული განვითარება და ფისკალური დეცენტრალიზაცია არის ის, რაც მოუტანს ჩვენს რეგიონებს სამუშაო ადგილებს, რაც მოუტანს განვითარებას, უცხოურ ინვესტიციებს და რაც საქართველოს მოქალაქეებს, მათ შორის რეგიონში მცხოვრებს საქართველოს მოქალაქეებს პირველ რიგში, მისცემს იმის იმედს, რომ სამუშაო ადგილის ძებნა მათ არ უხდებოდეთ სხვა ქვეყანაში. თქვენმა ხელისუფლებამ დეცენტრალიზაციის განხორციელების პასუხისმგებლობა ჯერ კიდევ 2012 წელს აიღო. შემდეგ 2017 წელს, როგორც არაერთხელ გაგიკეთებიათ, თქვენი სიტყვა უკან წაიღეთ, ეს რეფორმა შეაჩერეთ და საბოლოოდ მივიღეთ ისევ ის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა გადაწყვეტილება, რომ მიიღოს საკუთარ ტერიტორიაზე არსებულ შენობას, რას უზამს,
unda gthovot tken ekonomikis saministros da ratom unda gthovot tken ekonomikis saministros archeulma merma an archeulma sakrebulom pirobita zugdidis rustavis an nebismieri sqvis ras ga ras gauketes inshen im shenobas romelits mis territoriaze aris da ratom khards dghemde ekonomikis saministros finansta saministros soplis meurnobit saministros tavari monstri am resursebis romelits realurat ekutnit adgilobriv titmartvelobebs da romelits realurat ekutnit regionul martvelobebs da dghes tu rameze unda mshelobdes ak umravlesoba ekonomikis ministrtan mat choris namdvilat aris is rogori regionuli ganvitareba gvinda ჩვენ ამ ქვეყანაში კონდეს თუ საერთოდ გვინდა როგ კონდეს ყავდეს თუ არა ეს გუბერნატორები ამ ფორმით რა ფორმითაც ყავთ უნდა მიუცეთ თუ არა შესაძლებლობა საბოლოოდ ადგილობრივ თვითმმართველობებს იყვნენ დამოუკიდებლები მათ შორის თავიანთ ფინანსურ გადაწყვეტილებებში აი ეს არის დღეს მთავარი გამოწვევა მათ შორის ამ ქვეყნის იმიტომ რომ თუ არ იქნება decentralizația, tu ar ikneba regionuli ganvitareba, tu Tbilisi da centraluri khelisupleba darcheba isev tavkombalba, mashi verrasodes regionebi ver ganvitardebian, arasodes regionebs ar eknebat ekonomikuri ganvitarebis shesadzlebloba. Da tken megobreba umrolesobis tsavreba da centraluri khelisuplebis aromadgelebo. Aritsit adgilobri varchel merze da sakrebuloze ukets rogor unda moagvarot adgilobrevi problemebi. Madloba. Patroni Shalva Kereselidze, tribunastan, 15 წუთი. Გამარჯობა, ბატონ ლევან. Საკითხზე, რაზეც მემინდა დღეს საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან ვისაუბრო, ეს გახლავთ მაღალმთიანი რეგიონების უშუქოდ დარჩენილი სოფლების პრობლემა. Ამასთან დაკავშირებით არაერთხელ მითქვამს, მითხოვია ხელისუფლებისთვის, მითხოვია შემიწუხები ხართ და მომავალშიც ასე იქნება. Დღეს თქვენს გამოსვლაში შეეხეთ ამ პრობლემას, მაგრამ კონკრეტულად როდის დაიწყება, როდის მოგვარდება ეს პრობლემები, გაურკვეველი დარჩა და იგივე მიდგომა იყო შარშან, იგივე მიდგომა იყო შარშაწი 2021 წელსაც, რომ უნდა დაწყებულიყო, გაგრძელებულიყო უпростоრეთ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა. ბუნებრივია მსმენელის ხრიდან ისმის შეკითხვა, რომ ხელისუფლება, რომელმაც ვერ შეძლო აქამდე ამ პრობლემის გადაწყვეტა, როგორ შეიძლება არჩევნებამდე პარლამენტს, ხელისუფლებას, მთავრობას, რომელსაც ლეგიტიმაციის ამოწურვამდე 7-6 თვე აქვს დარჩენილი, შეძლოს რაღაცის გაკეთება, თუნდაც რომც მოინდომს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პრობლემის გადაწყვეტა, ვინა თუ არ გვინდა, მომავალი პარლამენტის და მომავალი ხელისუფლების ბაზე იქნება დამოკიდებული. თუმცა გარკვეული ნაბიჯების გადადგმა, მე ვფიქრობ, ცუდი არ იქნება. Ბიუჯეტის ზრდა და ეკონომიკური ზრდა არ უნდა შეეხებოდეს მხოლოდ 25 ოჯახს, მის გარემოცვას და მის მომსახურე პერსონალს. Და მხოლოდ მასზე არ უნდა აისახებოდეს. ეკონომიკური ზრდის შედეგად მოსახლეობა არ უნდა გარბოდეს სახელმწიფოდან. Და ეკონომიკური ზრდის შედეგად საქართველო არ უნდა იყოს დემოგრაფიული კატასტროფის ზღვარზე. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ცხეთამთიანეთის რეგიონის, დუშეთის მუნიციპალიტეტის, ხევსურეთის ხარეში ძალიან ბევრი სოფელია სინათლის გარეში, ისევე როგორც ფშავის ხეობაში, ისევე როგორც გუდამაყრის ხეობის გამოდენიმე სოფელში, თიანეთის რაიონში, სამი სოფელი, მაგალითად საჭურე. ეს მაგალითი მოვიყვანე, იმიტომ რომ ახალგაზრდა კაცი შალვა ხორნაული რამოდენიმე წლის წინ გადადგა მან ნაბეჯი და თავის მამაპაპისეულ სახკარს დაუბრუნდა, დაოჯახდა, შვილი შეეძინა და იძულებული გახდა, რომ დაეტოვებინა სოფელი, იმიტომ რომ შვილი ბავშვი სახლს და უბრალოდ შეუძლებელი იყო. იგივე მდგომარეობაა სოფელ ლახატოსა და
zenam harci, s-a dat scol sezonurat, areș ceasul și s-a zlebit. Nu credeau atam colaprisa, s-a cartolos, care ci sunt svelim, ci sunt sahleoba. Imdenat mebzoli halchia, rosam șoblos, tidi sicuarulis gamo, are puebian, arts ușucobas, arts iznele eptam brzolas, arts adam e nebizgan dațlil, urtules opit pirobepsi tchorebas, ta hirseulat icaven. Mama papi se usahkars da sakartvelos karibches. Sadats nebismier dros marto kats sheizleba martla ragats dagemartos. Ratom ar arsebobs kitkhvaze pasuhi. Rodesats ornishna ekonomikuri zrdis dros da byudzhetis zrdis dros am khalkse elementarulat aranaeri asakhva da shedegi ar arsebobs. Ratom ver uguardebat Bugetul zdrăvis mi-u credava, da economic zdrăvis mi-u credava, tamadam ienips. Este elementarul i problema rasat ușucoba cuia. Ratom șeșer da da agar credava. Ertnișne economicuri zdrăvis perioci da. Soplio pandemii perioci dat stebuli. Magantiani soplebis. Ușuco darceneli soplebis. Proiectebis ganhorțeleba. Ratom șeșer da. Tunat cire hesebis. Შენებლობა, რატომ შეჩერდა ელექტროსადენების მიყვანა იქ სადაც რელიეფურად შესაძლებელია, რატომ შეჩერდა მაღალი სიმძლავრის მზის პანელების გადაცემა როგორც მუდმივ ასევე სეზონურ მოსახლეობაზე და იმ ადამიანებზე ვისაც სურვილი აქვს რომ დაბრუნდეს თავის მამაპაპისეულ ასე ვთქვათ საკარბი დამუში. Ან კიდევ რატომ ხდება ისე როდესაც ფშავ-ხევსურეთის ხეობის ნახევარზე მეტი სოფლები სინათლის გარეშია დარჩენილი და საქართველოს თავრობა თავისუფლებას აძლევს რომ მაგალითად ხევსურეთის ზონაში როშკაში ვიღაცას მისცეს იმის უფლება რომ ააშენოს ჰესი და ხალხის ხარჯზე ბიტკოინების ბიზნესის გამდიდრდეს და მილიონობით ფული იშოვოს. რატომ ხდება როდესაც არხოტის ხეობაში ერთ პატარა სოფელში Tehnicuri, probleme izgamot, ce imgași, s-a dat scholot, erticați schorobs, dar martlat scaripci sunt celie, imtoro, s-a zgruspira, sopelia, patara tehnicuri, harvez izgamot, rvață electroenergie, arahcum. Manam de s-a nam pe iadat cuena ceaerie. Manam de s-a nam pe iadat cuena arbove de arctovet, arșegat, uhet, arboctovet, da se șemdic, da se șemdic. Ისევე როგორც შატილში ცირე ჰესის დაზიანების შემთხვევაშიც. Ასეთი მიდგომით ვერც მთას შევინარჩუნებთ, ვერც მოსახლეობას დავამაგრებთ, ვერც მოსახლეობას დავაბრუნებთ, ვერც ტურიზმს განვავითარებთ და ასეთი მიდგომით შეგრჩება თლად ჩამოცლილი და დაცლილი მთა და სოფლები. Ფუძე ჩაბნელებული და ნასახლარი სოფლებიღა შეგრჩება. Მით უმეტეს, ამის რეალური პრობლემის წინაშე ცხეთამთიანეთის რეგიონი და საქართველო მთლიანად დგას. Და დღესდღეობით საქართველოში 200-მდე სოფელია, სადაც პრაქტიკულად სოფელი კი არ არის, ნასოფლარია და ნასახლარია. Და ერთი მაგდენია კიდევ, სადაც ერთი კაცი და ორი კაცი ცხოვრობს. Როდესაც მრავალი წლის წინ თის მოსახლეობა ხმამაღლა გაიძახოდა, რომ თაში დემოგრაფიული კატასტროფის პრობლემა და დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე დგას, თის კაცის სიტყვა და გამოძახილი არავინ ყურად არ იყო. დღეს მივიღე თის მოცემულება, რომ არა მარტო თის სოფლებში, არამედ ბარის სოფლებში და ქალაქებშიც დადგა იგივე პრობლემა. ბატონო ლევან, მდგომარეობა მართლაც საგანგაშოა და მოთმენი შესაძლებლობა ნამდვილად აღარ არსებობს. Დაიწყეთ, უბრალოდ გააგრძელეთ 2018, 19, 20 წელიწადში დაწყებული უშუქო სოფლების განათების პროექტების განხორციელება. Ცირე ჰესების მოწყობით. ელექტროსადენების მიყვანის პრინციპი, სადაც შესაძლებელია. Მაღალი სიმძლავრის ელექტრო მზის პანელების დარიგებით. Როგორც ათადარიგო, ასე ვთქვათ, ალტერნატივა ელექტროენერგიისა.
Amis, realuri problema arasebus, ez proiektebi, tkuen uckebashi gamzadebuli devs, amas chirdeba ubraot ganhortsieleba da politikuri neba da finansebi. Finansebi gapt, gazrdeli byudzhetis shedegat, magram samtsukharot da samtsukharot politikuri neba arasebos da soret ეს არის მიზეზი, რატომაც არ ხდება ამ პრობლემის გადაწყვეტა მაღალმთიან დასახლებაში. Მე მზად ვარ, თუ თქვენ მზაობა, თუ თქვენი მზაობა იქნება და მთავრობისგან და პარტიისგან შენიშნას არ მიიღებთ და არ დაგჯიან, პირადად თქვენთან ერთად და თქვენს სპეციალისტებთან ერთად აქტიურად ჩავერთო და სოფელ-სოფელ და ხეობების მიხედვით ვიარო და დავიწყოთ ამ პრობლემის გადაწყვეტა და მოგვარება. Თუ ჩემი ჩართულობით გარკვეული დისკომფორტი შეიქმნება, მაშინ არც ეგ არის პრობლემა, თქვენ გააკეთეთ, თქვენმა უწყებამ გააკეთოს ქართული ოცნების რაიონული პოლიტიკური ბედაურების ჩართულობით. Მე მერებს გულისხმობ, რომლებიც გაყუჩებულები არიან და უსაქმურად ყოფნით მწვანე მდელოზე კონტროშკონტროშით ატარებენ დროს და ძალიან ხშირ შემთხვევაში ბიუჯეტშიც კარგად ბუღრაობენ. Ისევე როგორც თქვენი ყოფილი ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე რომ ყავდა ენერგეტიკის დარგში რომ ყავდათ მოადგილე რომელიც დაჭერას გადაურჩა და დაჭერის სანაცვლოდ განთავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან და მოპარული ფული და სახელმწიფო ქონება მზითებში გაატარეს. Მე მახსოვს ძალიან კარგად გუბერნატორი როდესაც ვიყავი და თქვენ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ბრძანდებოდით და თვის განვითარებაზე როდესაც საუბრობდით, სულ სხვა ხედვები, სულ სხვა ამბიციები, სულ სხვა პრეტენზიები გვქონდა. აი თუნდაც ისეთი, მაგალითად, შატელში რომ დაგვეხმარეთ ვიზიტორთა ცენტრის მშენებლობაზე. ჩემი თხოვნით, ეღაში ერთად რომ ვიყავით საახალწლო ასულები ხალხის მოსანახულებლად. თუნდაც არხოტის ხეობაში თქვენი დახმარებით რომ დაგვეხმარეთ რომ ხეობის მცველებისთვის გადაგვეცვა ტრაქტორი და სასოფლო სამეურნეო ტექნიკა. ხევსურეთის ფერმერებისთვის ფუტკრისკები და თაფლის ასე ვთქვათ საწური დანადგარები. Მახსოვს, ყველაფერი ძალიან კარგად მახსოვს. Ისევე როგორც მაგალითად ქონდა გეგმა რომ სანამ გაზიფიცირება განხორციელდებოდა მაღალმთიან სოფლებში მოსახლეობისთვის უფასო დაგვერიგებინა უკვე გამზადებული იყო ეს პროექტი ბრიკეტებზე მომუშავე ღუმელები რომელიც მოაგვარებდა მთლიანად საცხოვრისი და საცხოვრებელი სახლების გათმობის პრობლემა და ცხელი ასე ვთქვათ ცხელი წყლის უზრუნველყოფის პრობლემას. რატომ გაჩერდა ეს ყველაფერი? საინტერესოა, რატომ აღარ გვესმის თვისკაცის ენაზე ნაუბარი და მთისკაცის ვერ გაპროტესტებული ნათქვამი სიტყვა. Ну თუ ყველაფერი წარსულს ჩაბარდა, ამიტომ ვეფიქრობ ჯობს სანამ საქართველოს პარლამენტს, საქართველოს ხელისუფლებას, საქართველოს მთავრობას უფლებამოსილება შეუჩერდება ასეთ მნიშვნელოვან პრობლემურ საკითხების მოგვარებაზე ვიზრუნოთ. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ერთად წლების განმავლობაში ვიმუშავეთ, ვემსახურებოდით სოფლის მეურნეობას და ქართველ ფერმერებს და ძალიან კარგად ვიცი მე თქვენი შესაძლებლობები, იმეც ვიტოვებ, რომ ამ პრობლემის მოგვარებაში დაგვეხმარებით და უახლოეს პერიოდში გარკვეულ ნაბიჯებს გადადგავთ. და ჩემი გამოსვლის ბოლოს მინდა დღევანდელ საპარლამენტო მოვალეობებს შევეხო და გამოვეხმაურო და გადმოგცეთ იმ ადამიანების და მათ შორის ხალხის და მათ შორის იმ ადამიანების სათქველი და გულისტკივილი, რომელიც ერთ დროს თქვენი ძალიან დიდი გულმხურვალე ხარდამჭერები იყვნენ. თქვენ ახლა რასაც აკეთებთ, ეს წითელი ხაზია. თქვენ ჯერ კიდევ გაქვთ შანსი და პირველ რიგში თქვენ გაქვთ ვალდებულება საქართველოს წინაშე, ქვეყნის წინაშე, ქართველი ხალხის წინაშე და თქვენი მომავალის წინაშე და არა ივანიშვილის წინაშე. მე არც თქვენი და არც ქართველ მოსახლეობას, არც თქვენი თანამდებობების დაცვა გვაინტერესებს და არც მოპარული ქონების და ფულის დაცვა და შენახვა.
თქვენი მსგავსი ქმედებით ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს კარს უხურავთ. ჩვენ გუნდს არაერთხელ გვითქვამს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, პასუხისმგებლობები პერსონალიზირებული იქნება და ვერავინ შეძლებს თავის არიდებას. Კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, ნუ დაუჭერთ ამ კანონს ხარს და ნუ გადაყვებით ივანიშვილს და იფიქრეთ ქვეყნის და თქვენი შვილების მომავალზე. დიდი მადლობა. ბატონი აზამანჯგალაძე 5 წუთი, გიორგი ვაშაძე 10 წუთი, შემდეგ ქალბატონი ეკასეფაშვილი 15 წუთი, ბატონი პატაკვიჟინაძე 15 და ბატონი არჩილ თალაკვაძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინიმუმ არაკორექტულია ეკონომიკის მინისტრის მხრიდან, როცა ჩვენ ემიგრანტებზე ვსაუბრობთ, ასობით ათასი ემიგრანტის პრობლემაზე, პოპულიზმი უწოდო ამ საკითხს. არაკორექტულია ნამდვილად. რამდენჯერმე ახსენეთ პოპულიზმი. პოპულიზმი არ არის ის, რომ საქართველოდან ნამდვილად გარბის მოქალაქე, იმის გამო, რომ არ არის სამუშაო, არის მაღალი ფასები, ეს არის რეალობა. Და ამ ციფრების უკან დგას კონკრეტული ისტორიები და კონკრეტული ადამიანები ნამდვილად. Და მე შემიძლია რამდენიმე ისტორია, რამდენიმეს ვერ მოყვები, დრო ცოტა მაქვს, მოგიყვეთ. ჩვენ მქონდა შეხვედრა მე და გიორგი შევხვდით ამ ადამიანებს და იყო ქალბატონი, რომელმაც თქვა, რომ ჩამოვიდა საქართველოში, 1000 ევრო ჰქონდა ხელფასი, იტალიაში მუშაობდა, 1000 ლარით, 1000 ლარიანი სამსახურით რო იპოვოს, მზად არის დარჩეს საქართველოში, სამ თვეზე მეტია ეძებს სამსახურს, ვერ იპოვა და ეხა ფიქრობს, რომ ისევ წავიდეს იტალიაში. მას უნდოდა შვილებთან ერთად ვერ შევძელი, ვერ მოვესარი მის ბავშვობას, ასე ვთქვათ, გამოვტოვე, უნდოდა შვილიშვილებთან ერთად ყოფნა, მაგრამ სამწუხაროდ ფარით ქალბატონის, რომელმაც თანხა დააგროვა, ემიგრაციაში 15 წელზე მეტი გაატარა, იფიქრა, რომ ამ თანხით დარჩენილი დროით, რაც ჰქონდა წლები აქვს დიდხან სამხობოს მეტმა, შვილებთან გავატარებ, შვილიშვილებთან, როგორც კი ქალბატონი ჩამოვიდა, შვილების დამტოვებელი იპოვეს უკვე შვილებმა, გაზრდილმა შვილებმა და ეხა შვილები წავიდნენ ემიგრაციაში. ეს არის რეალობა. Და ამაზე როცა მე მაგალითად როცა ოპოზიცია ვარ, მაგრამ პარლამენტის წევრი ვარ, ხო, ხალხს წარმოვადგენთ, რა თქმა უნდა. მე როცა ესეთი ადამიანი მეკითხება, მისვავს კითხვას, მე მაქვს უხერხულობა. როგორ შეიძლება უმრალესობას, ხელისუფლებას, ეკონომიკის მინისტრს არ ქონდეს უხერხულობა, როცა ეს ადამიანები სვავენ იგივე კითხვებს? აი სად არის, სად ვიპოვო სამსახური? უფრო მეტიც, მე იცით, რეგიონიდან ვარ, წარმოშობით ხნათვისთვის სამუშაოები მიდის ახლა იმერეთში, დასავლეთ საქართველოში და საიდან მოვიტანო 1000 ლარი? მართლა მისვავს ადამიანები კითხვას და ეს არ არის პოპულიზმი. მე მართლა მინდა, რომ სათქველი მქონდეს, გამატანო თქვენ სათქველი ამ ადამიანებთან, რომ 1000 ლარი, რომელიც ახლა საწყის ეტაპზე საჭიროა ხნათვისთვის, საიდან მოიტანოს იმერელმა გლეხმა და არა მხოლოდ იმერელმა გლეხმა. ჩვენ როცა ამ პრობლემაზე ვსაუბრობთ და ვსვავთ კითხვებს, აბა რაზე უნდა ვსაუბროთ და ზოგადად საკაცობრიო საკითხებზე, ხო არა, ჩვენ ვართ იმიტომ აქ, ასორეთ ეს პრობლემები მოაგვაროთ, ხო? 300 ლარიანი დასაქმება, 63000 ადამიანი იღებს 300 ლარს. ეს სამსახურია, 300 ლარი რო აქვს ადამიანს. ეს ხო სტატისტიკა არ არის, ჩვენ რო გეუბნებით 63000. ეხა წარმოვიდგინოთ, აი ერთი წუთი წარმოვიდგინოთ, რომ რამ მდგომარეობა ამ ოჯახში. აი შვილები რასაკეთებენ, თქვათ, დილაროთენდება ამ ოჯახში, 300 ლარიან ბიუჯეტიან ოჯახში. როგორ უნდა გაუშვას დედამ, რა უნდა გაატანოს, როცა მიდის სკოლაში ბავშვი? აი წარმოვიდგინოთ უბრალოდ და მე ვილაპარაკოთ პოპულიზმზე, ხო? თუნდაც 600 ლარიანი დასაქმებული არის 97000 ადამიანი. ამ 97000 ოჯახში რა ხდება? როგორ ანაწილებენ ბიუჯეტს ყოველ დღიურად? ამაზე დავფიქრეთ, მთავრობები ხო ამისთვის არსებობს, რომ ეს პრობლემა მოუგვაროს და არა დაუმატოს ადამიანებს პრობლემები, ხო? და აი სამუჩემება კი არ არის, თქვენ გაქვთ ამუჩემება, რომ ამ საკითხებზე არ ვილაპარაკოთ, შევცვალოთ პრობლემა და თქვენ რაც გინდათ და თქვენ რაც გინდათ იმაზე ვილაპარაკოთ. ამას არ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ხალხს რაც გივა იმაზე გავაგრძელებთ საუბარს. კი, რაც არ უნდა ინიციატივები შემოიტანოთ, ასეა. და სტრატეგიულადაც შეხედეთ, თუ გინდა აქ პატარა ბავშვი არავინ არ არის. თქვენ დათქმულ ადგილას და თქვენ დათქმულ დროს ჩვენ არ მოვალთ, ჩვენ მოვალთ საქართველოს ხალხისადაც გადაწყვეტს და როცა გადაწყვეტს იმ შერკინების ხასთან იმ დროს. და ეს არის 26 ოქტომბერი, 12 წლის მანძილზე. აი რა გაკეთდა იმისთვის, რომ ქვეყანაში დამარცხებულიყო სიღარიბე? ამაზე პასუხი არ გაქვთ. რატომ გარბის საქართველოს თუ ყველაფერი იგზია და
ornișna economicuri zdare, izahit, șirat. Nu șeileva, cartul iot ne-a vist, twista, tkveni ahlobule vist, metma, vevri mokset, tkveni ketili șromit, șeileva, aris ornișna de samnișna zdare, smagram. Sakar tolis mokala, ke tu amaz gznobs, ratum garbu, skvepnida, ho? Ei, sari, sakit hebi, amaz gminda, ce în discuția dat, tkveni stil otro, kada guihuanu, tam sakit hebi dan, tak ide vrthel, vam bot. Hargam ucovit, arcet sakit și rasas da, ne tracați de nilic neba, im sa ciroi vastan, rați mokala, ke stil. Tak ide, tavar. Decembrie, mokses candidatii status. Sam meot hetu daic. Ragawak etet, imistuis, ramdeni nabiji gadaut gitsin, romkwe anam migos candidatii status. Arafe. Mașina rasa ciroi, asa tkhelis. Mașin dau s-o atkitho, rasa ciroi, tkhelis upleba, romelic. Mokalakes, veru guarebs. Tasak mevis problemas. Veru guarevs, pasebtan dakavshirebul problemas. Shemtkhovit ki ara movichemet somkhets ro vambot, kho susati somkhetshi aris bevrat iapi vidre sakartveloshi. Ratom, imtor monopoliebia. Ditdeba erteulebi, kharibdeba khalkhi. Tu amas veru guareb, ra is khelisupleba khar, kho? Tu Evropa romelis aris chven istoriuli archevani da qola aselaparakobt. Nabijebs avdgavt Evropistvis, rashi gvchirdeba eset khelisupleba. Amitomats aris tkuen khat atsdenili im saqiroebs rats khalks aqs amito tsdilobt svada sva temebis shemogdebas aso tka jargonit da aranaeri modeba ama sazogadoebashi ara aq imtoro khalkma ukve gamoutana ganacheni kartuli otsnebas tsulebebis druari da moemsadet opozitsiistvis qopnistvis erti da meorets aranaeri is ar ikneba izakhit ashinebt khals gaqurebinebt rogor sheva kveqana evrokavshirshi rogor dabrundebian emigrantebi rogor sheikneba samushavo adgilebi es ikneba sajeli ro uqurebt rogor shendeba kveqana Patron Gheorghe Vașadze, atiți-o te tribuna asta. Ogi sau mai bine, economicii smini smindat, au kit hob, erile biromeli smom distea, kit hobi, romaze salvat cu un dagaset, biroeli și pasuhi, Kabatoni Ketinot Hodadze. Eksuliani ojakhi qavs. Qveli, rdze, khortsi, karaki, khili, qvelaperi gadzvirebulia. Bavshebs ra unda vaçamot ar vitsit. Kidev bevri produktia, rasats ver chamotli arada otsnebas miveci khma. Nemnela vqvebit adamianebe, visats ar gvoqs imdeni rom tvidan tvemde viarsebut. Ai emigrantebze romozes tken saubrovdit, magalitad Kabatoni Kabatoni Sani Sanikidze itsereba. Oricelia, ce mișule bis monatrebam, hats matsua. Shakarsta zec, italidan, vugzauni, baușeps, indenat, zuiria, qualaferi. Patoni Zukartvelia șuli. Numer pirueli problema, ce mi-a zis, sakartveloshi, pasebia. Ce mi-a gobarit, sotahnisin, sabragendidan, chamauida. Iket schoros, telujahtan etat, kargit schoreba, romararis, akimitom. Magazia și rom, șevedit, iri darcea ghia imhila pasebia. Sașolut, samot, ghier didia, pasebi, acta, olaze, didi problema, amam bauci, isa, rom pasebi imateps, da, anazgaureba, iverceba. Aisaris, realuri problema, da, realuri gare moeba, rașit, asetkoat, sakartvelos, mokalakhevis, horub. Dar roce, ce engisot, kithoas rom, eksaslara, tkven shezlebdit tuara, ojakhi, shenakhoas, rato gisot, itzit. Nachevar milion de metri, a sakartveloshi adamiani, romelic erti mkhriv umushevaria, da meore mkhriv imdena dabalia, anazgaureba, ro faktobrivat umushevrobas utoldeba es qualaperi. 300-400-500 lari, araperi khelpasi ara. Adamianebs gzashi ar qopnit ubralot, ro mividez samsakhurshi, elementarulat erti ragatsa khachapuri mains chamos, shuadgisas da samsakhuridan dabrundes. Ai amashits ki ar qopnis adamianebs es qualaperi. Ai sari problema romelsas tkven autsebot pasukhi unda gaset, magram am pasukhebs gaurbikhat. Ekhla izakhit rom titkhos sakartveloshi ar aris qualaperi zviri vidre regionis nebismier kveqanashi. Ai me minda aseve გამოვეხმაუროთ თქვენს აი პოპულიზმია, ხო, ძალიან ხშირად გამოიყენეთ ეს სიტყვა პოპულიზმია, დემაგოგია. Პოპულიზმი და დემაგოგია ის არის, რასაც თქვენ ყვებით ამ ტრიბუნიდან, რომ ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის და დალხენილად ცხოვრობს ხალხი. არ არის კარგად ხალხო ქვეყანაში ყველაფერი. Ძალიან ცუდად არის სიტუაცია, რეალურად ძალიან მძიმეა დღეს ქვეყანაში. Და ეკონომიკური ზდის მაჩვენებლები ხალხზე რო არ აისახება, ეს არის პრობლემა.
ეხლა შეიძლება ფასებს და იგივე ცხოვრების სიძულებს ქვეყანაში. Numbeo.com ეს არის საერთაშორისო გამოცემა და ორგანიზაცია, რომელიც აქვეყნებს ყველა ქვეყანაში ადარებს ფასებს სხვადასხვა მიმართულებით. Ამ ორგანიზაციის ვებგვერდზე თქვენ რო შეხვიდეთ, დარწმუნებული ვარ თანამშრომლები თქვენი შევლენ ამ ვებგვერდზე, ამბობს რომ საქართველოში ცხოვრება ყველაზე ძვირია რეგიონში. Dar rato, gekitxebit, ra moxda iseti rom ase gadzvirda tskhovreba sakartveloshi da chven mezobel kveqnebshi upro iapia. Bako qovltvis upro zvirad itvleboda vidre Tbilisi. Stambuli qovltvis upro zvirad itvleboda vidre Tbilisi. Erevanits ase iqo da ra moxda, ai ra moxda am kveqanashi ra daatrialet iseti rom ase gadzvirda fasebi zogadat kveqanashi, kho? Da me getqvit ra moxda. Sakartveloshi chamoqalibda monopoliebi da am monopoliebs aqt qvelaperi khelshi chakdebuli. Avit, ăla peșii monopolia, halhno. Da, ești arit, ce ule privi, carteluri, garigebebi, rita ceseni, ace sebe, paseps, rogorț, mana ama zerakuia, producție, samohmare, blu, producție, ze, ace vi, ace sebe, paseps, ama zerakuia, hel paseps, ho, anas gaure baze, da, amis, carteluri, garigebe sau itari, roșu, da, roaslar, ze, meț, hel pas, arau inaruhtis, masiura, ta da, cari, halhi, da, sakmebuli. Pasebi roze, emu, sau ida, ai magalitat, ho, ai magalitat, moima, da, producția, ze, pasma. Ce se va misa, tim pas, namaci, hel pas, ilic, hoaris. Argaizar da, helpas, imi tom rom, da sam dam sakmebeli, rogoraris, concurentul bazari ruararis, adamien tu eu neorom, mi-am dabal helpas, are mușeb da cadi. Da meuregan, vermiua, sada celeba, upromagali helpas, ce stau azi, imi tom, akaz garigebastan, guak sakme, mihtuit, carteul garigebastan, da sugadat sabolu, jamši, sakatus, mukala, chiar e monopolist, nu scoerpli. Ai monopolie bis pșhoepli war, ce unde a monopolie bidan gibeși, ragața concretului gupis ilekeba puli, mokala kebi, harib debia. Ai martie unde ragața zgetkuit, asia ta zemut șemusaoli, ramde ne damien sa psakartoluș. Atas as ragața adamien, atas ura samde adamien sa, asia ta slarș zemut șemusaoli da pixirebul. Mie am haos chiar o epzupiri, kit mindaro peuri, hoza milion nebii, hoza asobita ta si, hoza aseti. Magram, soret ai am, atarat, reși, ragat snairat, ikreps, este anhebi, aset cu at adgils, ta masa are haribi de gaci rebuli. Da amitomi dismere emigrația și adamie nebi, tu ebi trahte, ba, imitom rom, sauida, ecusa șuida slarian sam sa hurce, meti verișova. Vera arcens, otxulian, ogea, sigiwe numbeo.com, ambops, rom tpilișii, 4-sulian ojaqs shirdeba minimum 4000 lari, ro tvidan tvemde kiris gareshe, kira gamoritskhuli ak minis kira, ro gaitanos tavli. Ai me gekitkhebit ramdenia aseti Tbilisi. An ramdenia aseti Batumshi. Kutaise kho saertot agaraperis armobu daitsala khalaki. Me 4 adgilze gadavida mosakhleobis ritskhovnobit. Kho da amaze gisovt kitkhvas rasaketebs ekonomiki samis. Ai tkve ro gamokhvedit dges. Rame imedis naperskale, ჩაუსახეთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ რაღაცას განსხვავებულად გააკეთებთ, რაღაცა ახალს დაიწყებთ, სუ ერთი და იგივე ლაპარაკი, სხვათაშორის უნდა ვაღიარო, რომ თქვენ ალბათ ერთ რამეში გამოირჩევით, რომ ამ ბოლო ერთი წლის მანძილზე მე მგონი ყველაზე მეჯერ მოხვედით პარლამენტში, რა, მაგრამ გამოსვლიდან გამოსვლამდე ახალი არაფერი არ არის, მიხვდით? Შარშანაც ამბობდით, რომ მომავალ წინდა რაღაც პროექტი დაიწყება. Imisinați ambovit, ro, da, trebuie vicheta cels. Ahla, urieta sus da hutsul soda. Urieta sus da hutsul, samco ca nași, kidet cu entui ca uite, economicis ministri da, kide cartul iocneba, helisul plebași, nahevari musahleobi, samco ca nași, agarit scorul, sau o sucola. Egari, realuba. Tkve, rogorz, economicis ministri, eha una dadiode, temsopleoși, investorem se la parake bodet. Ramdenger da usuit, sakit hiro, rusul se dă gasul investițiebi. Marto ramdeni me compania kera, ai Volkswagenis armeba, da, i hura ruseci. 3 miliardiani bazaria, sakartveloshi mankanebis reeksportis bazari, sva shoris tken khelisuflebas araperi shekheba ara ak am sektoris tsarmokmnastan zogadat am kveqanashi ra, es namdulad aravit ari shekheba ara ak, magram tsadi da elaparaket Volkswagenis tsarmoebas magalitat aukhsenit rom Azerbaijani, Somkheti, Khazakheti, Khirgizeti, ra vichi Turkheti, Ruseti, Ukrainats, qvela sakartvelodan qidulobs meurad avtomobilebs. Zato ar sheileba, ro es bazari, 3 miliardiani bazari, saintereso iqos magalitad Volkswagenistvis, romelmats ekhlakhans Rusetshi dakhura tavis tsarmoeba. Unda daelaparakot, mikhtvit? Unda shekhvdet am kompaniebis khemzghanelebs. Me araerts khvdebi, rodesats utskhoetshi mivdivar. Da aris es resursi. Da sva mimartulebebitats aris, mikhtvit? Economica, șterdeba, energia unda, mi-aștept, ai unda, emușaut business, unda emușaut investoreps, unda moizito, dar, mă, unotro, sakartveloshi, didi potențialia.
Magram, răgaz n-ai trebuit arii, sîți trebuie arii, tîi cos formal urat, răgaz parlamentii mochvat, iva parake, tăgăt cu ei colegi bii, madlube vzgata gîhtiam beus, da problema, problema ceva, ara periți în armii dis, mîcuit cu ei caneși, adamii ane bze, ara isa cheba, eha ruam bopt, maze emigrația șio, adre rai, na recordi, xahnu, marti uat, ai marti uat năhut, caur mage buliaris, emigrante bii, scuidan gadmund, gadmurit sculi tânchebi, 8 miliarde gada acarba, rato, imitom ro masiurat, gawida bolor celica, ci mokala kebi, da mati gadmurit sculi tânchebi, ari raz ritat, arsebubs adamii ane bii. Dres, umuș europis, da, am catastrofuli, pasebis, pirobebis, adamienebi, arseuben, gadamori, schuli, tanhebi. Romelit, sakartveloshi, shemodis, mai im emigrantebi, da, romelmas, veripova, tavis adgili, kvekhaneshdets, avida kvekhnidan. Khoda, am adamienebs, eha, populizmi, raneretaris, ai rugur ari es populizmi, gekitkhebi. Am o idee, că ce, mosahleobis, ritshovnobas, sakartvelos, mokhalakhebis, tundats, net ritshovnobas, sakartvelos, mokhalakhebis, 256000 tari shemsirebuli, bolo 8 tslis manzilze. Ai, am o statistică departamentul smonacemebia. Ho, eha, mosahleobași, tu ce-a gutit, rusetis mokhalakhebs, akrochamo uiden, dacă le vați adar de velie, ce-am pus, pirpida pe geobnevit, mati, șemusavalida, anazgaureba, da. Mie mă interesează, ce-i nicio etnis mokhalakhebs adaria? Da, volus. Nebismier tip, am avut magram, se hanga, am avut demografie axenet. Demografie, smartfaro gura axenet, certe. Aseti dabali, șobadoba, arhopila, arrazdros, sakartvelos. Ormocia ta se ceamă, uite, demografie ulima ce ne bine. Șobadobi sma ce ne bine. Ormocia ta se catastrofulim gomareoba. Da, bolos, uite, cu eha, ce mi se mere, gamul e nisel, sasul e experte. Sasul e ceamă, e la paracot, momovol e la paracot, hahna. Eha zogi me upneau da ikragatsa khel khelpasebs e saubrobda. Mero davitsxe mushaoba justitsiis saministroshi ro chavibare sapasporto mimartuleba 40 lari iqo khelpasi romasats saert 12 tseli ariqebda aravinda dagitovit 700-800 lari. Svashoris tkveni saministros ganaqopi memgoni igzis kho im justitsiis saxshi ara da ikats ikats svatashoris ikats gaurmagda gadasakhadebin სხვადასხვა მომსახურების მიმართულებით შესაბამისად ხელფასი არ გაზრდილა იმ თანამშრომლების, ვინც იუსტიციის სახლში მუშაობენ. Მაგრამ კი ბატონო, გავწიოთ წარსული გო მომავალში რასაპირებთ? აქ უმრავლესობის წევრებსაც ამ კითხვას უკვე უტოვებ. რასაპირებთ? ანუ თქვენ ისე უნდა იამახოთ იმით, რაც არის დღეს და არაფერი არ უნდა გააკეთოთ ხვალ. ამიტომ ვამბობთ, 26 ოქტომბერი არის სრულებების დრო, როდესაც ჩვენ ყველამ უნდა ავირჩიოთ დასაქმე Pardon, e ca se pașuli tribuna asta, hutmeticuti. Te ia, vă domnule. Procedura ze, vă domnule, sunt mistra în coană, vă domnule, ghia, este ce s-a criminat, dau soan. Pirueli, actuara, opoziția, spoziteuri, valde buleba, rom daestros, parlament și miliniale debate, ministrii s-a disformat și. Da, meore, ținăsăn mi-ndă găvui cu pasuchi, opoziția armatigile bizcamo uitnen situit, apile ben tuara, da, ședile ben tuara, dar cenas debate bise dasrule bămde, xavero găvui gât mati poziția, da, să zogă de bămde, soi codes, icne bian tuara dar băș. Ho, robot, căsvi ce credea, calvatoniani. Ara, tu arăpirea, pasuchi zgâțe băs. Tu e reglementit ara, chiar tu al de bulero pasuchi găsit. Ce e bătut? Mesmis, e kit hoada viziare, pigi pe pasuchi mectebada, igi kit ho mectebada, me, pat o arcil, visur evdirom, tu e numbrul este basan mi pasuchi, tu al de bulero, ai misilor, rakit ho zeci metau si, trei sact armut generi, od numbrul este bis, europi, maciori, numbrul este bis, hoa lidere, mi tu metese, kodom, kis min suspendat, na hoa lidar bazi, are sari, e serti. Me mogi spent, rat founda, am stat ako șelabit, mi-o hoda otimisaro, e teri bau, stam mi-o hoda otimisaro, s-o sa ce-i treba, e teri content, macro, e de urhel bi meurep, Gândit că e nițarielisc amebi spoze, umbrale sub asfalt, s-a promitit o debule băgat, amisi. Schwagan, ticarul de aici, de tmadloba. Gasa e bea, baldebule, pentru că la seagua, că reglementul este magatualist în emulierare, tu care are streba opoziția, tu care are streba concretul deputate, s-a jucat doi bizali în dimineața, le ucuresc, ce e namusleps, cu la ganscha de basta. Ctrot curat reba, aia s-a gătit să gămă chilot, dacă ctrot caldă tu bleca. Adiopt.
თქვენ დღეს მოვისმინეთ საკმაოდ ვრცელი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას აკეთებს ეკონომიკის სამინისტრო ქვეყნის ეკონომიკის განსავითარებლად და იმ მთელი რიგი პრობლემების გადასაჭრელად, რომელიც ქვეყანაში არსებობს. Ეს გამოწვევები, რომლის შესახებაც დღეს უხვად მოვისმინეთ მინისტრისაგან და ოპოზიციის მხრიდანაც, თქვენ ვიცით, რომ არსებობს, უბრალოდ აქ ოპოზიციის მხრიდან იყო მხოლოდ და მხოლოდ იაფასიანი პოპულიზმი. Ერთი და იგივე საკითხზე, ერთი და იგივე აზრები ლაპარაკობენ გაუთავებლად და გვახსენებენ იმ გამოწვევებს, რომლის შესახებაც ჩვენთვის ისედაც ცნობილია, ჩვენ ისედაც ვაღიარებთ და ვდგავთ ქმედის ნაბიჯებს, რომ ეს გამოწვევები გადავჭრათ და პრობლემებს ღირსეულად გაუმკლავდეთ. ოპოზიციის გასაგონად ვსვავ ამ კითხვას. Რა რეცეპტს გვთავაზობთ იმ პროგრამებისა და იმ პოლიტიკების გამოსასწორებლად ან შესასწორებლად, რომ თქვენს მიერ დასახული აი აქ ცისარტყელის სფეროებში განთავსებულ თქვენგან მემკვიდრეობით მიღებულ პრობლემებს რომ ვუპასუხოთ? გაქვთ რამე რეცეპტი? თუ უბრალოდ ეს პოპულიზმი უნდა გამოხვიდეთ აქ ტრიბუნასთან, ჭახეთ და რაც შეიძლება ხმამაღლად ისაუბროთ და პოლიტიკური ქულები დაიწეროთ. გაქვთ რამე რეცეპტი? Gaut rame შესწორება იმ პროგრამაში, იმ პოლიტიკაში, რომელიცაც ეკონომიკის სამინისტროა და თუ უბრალოდ ყვირილი არის თქვენი სტილი. Მე ერთადერთი რჩევა მოვისმინე აქ ჩემი წინა გამოსვლისაგან, რომ დაელაპარაკეთ ინვესტორსო. Ოღონდ ამასთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო, რომ მხოლოდ ლაპარაკი არ შველეს. ქვეყანაში პირველ რიგში უნდა არსებობდეს სტაბილური და მშვიდობიანი ვითარება, რომ ინვესტორს არ კონდეს იმის შიში, რომ აქ ჩამოვიდეს და ფული დააბანდოს. Და სწორედ ამას ემსახურება ეკონომიკის სამინისტროს მიერ გატარებული ის მრავალრიცხოვანი ეკონომიკური რეფორმები, რომელიც ქვეყანაში სტაბილურობის შექმნას ემსახურება. Და სხვადასხვა სარეიტინგო კომპანიების მიხედვით საქართველოს საინვესტიციო რეიტინგი უმჯობესდება და პოზიტიური განვითარებით ხასიათდება. აი ეს არის გაკეთებული საქმე. Ხოლო თქვენს მიერ ჩატარებული ეს კამპანიები, პიარ კამპანიები, იგივე ომისკენ მოწოდებები, საქართველოს დადანაშაულება, შავი ხვრელების არსებობაში და ასე შემდეგ, ეს არის სწორედ ის, რაც ხელს უშლის ინვესტიციების კიდევ უფრო მეტი დოზით შემოდინებას. პირიქით, მე ვიტყოდი, რომ იმ დოზით, რა დოზითაც შემოდის ინვესტიციები, ესეც კი გასაკვირია და მადლობა ეკონომიკის სამინისტროს და მთელ აღმასრულებელ ხელისუფლებას იმისათვის, რომ აი ესეთი თქვენგან შექმნილი პრობლემებისა და თქვენგან შექმნილი ხელოვნური დაბრკოლებების მიუხედავად მაინც ვახერხებთ და ქვეყანაში შემოდის ინვესტიციები და ქვეყანაში ხდება განვითარება. მე ხა ხაზი მინდა გავუსვა იმ ძირითად მიმართულებებს, რაც ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია და ნამდვილად უმუშევრობა იქნება, მიგრაცია იქნება, დაბალი ხელფასები იქნება თუ ლარის კურსის სტაბილურობა, აი ამ პრობლემების გადაჭრის ერთადერთი წამალია. ეს ერთადერთი წამალი არის ეკონომიკური ზრდა, რომელსაც საქართველო ახერხებს და ბოლოთვის მონაცემები 9.5%-ია, რაც ძალიან დიდი ციფრი არის, ვინც ეკონომიკაში ოდნავ მაინც ერკვევით. Так მინდა გამოვყო ეკონომიკის სამინისტროს განსაკუთრებული როლი იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან დიდ ძალისხმევას ხარჯავს ეკონომიკის სამინისტრო ინოვაციური ტექნოლოგიების და ინოვაციური ბიზნესის განვითარებისათვის. ეს არის სწორედ ის სფერო, სადაც მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები იქნება და სადაც დამატებითი ღირებულება ყველაზე უფრო მაღალია. და ეს არის სწორედ ის მიმართულება, რაზეც საქართველომ უნდა გააკეთოს ყველაზე დიდი აქცენტი. Და ვიცე-პრემიერის ანგარიში და მოხსენებაში სწორედ აი ამ ძირითად მიმართულებებზე იყო მნიშვნელოვანი ინფორმაცია, კერძოდ ის, რომ მთელი რიგი შეღავათები არის დაწესებული ინოვაციური ბიზნესების განვითარებისათვის, ასევე გამოყოფილია სამი ტექნოლოგიური მიმართულება. პირველი ეს არის ხელოვნური ინტელექტი, რაც სოფლიოში განვითარებული ინოვაციური ტექნოლოგიების განვითარების ტენდენციებს მიყვება. მეორე ეს არის ფაგების წარმოება, ანუ ანტიბიოტიკების, ბუნებრივი ანტიბიოტიკების წარმოება, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს ჩვენი ეკონომიკის კონკურენტუნარიანობაზე და მისი ზრდის ძალიან დიდ პოტენციურ შესაძლებლობებზე და აგროტექნოლოგიურ
tehnologiei, aseve ჩვენი ქვეყნის შეფარდებითი უპირატესობა, ისეთი შეფარდებითი უპირატესობა, რომლის გაბათილება მეტოქეს ადვილად არ შეუძლია. Აი სწორედ ამაზე უნდა იყოს დაფუძნებული ჩვენი ქვეყნის კონკურენტუნარიანობა და ჩვენი ბიზნესების კარი პოზიციები საერთაშორისო ბაზრებზე. Იმ საერთაშორისო ბაზრებზე, რომლის მოპოვებისათვის უზარმაზარი სამუშაო ჩაატარა ეკონომიკის სამინისტრომ და დღესდღეობით თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჩვენ სოფლიოს თითქმის 1/3 დაგვაქვს. ეს ნიშნავს, რომ 2.3 მილიარდი დოლარის ღირებულების ბაზარზე გვაქვს ჩვენ თავისუფალი წვდომა. აი ამას აკეთებს ეკონომიკის სამინისტრო და თუ ოპოზიციის მხრიდან ვინმე რამე უკეთეს შემოგთავაზებს, რომ კიდევ გავზარდოთ მუშაობა ამ მიმართულებით, ან ამაზე უკეთესი კიდე რა შეიძლება გავაკეთოთ, გვითხარით ბატონო, ნუ მივალ, ნუ გვიმალავთ, ჩვენ გვიმალავთ თუ მოსახლეობას უმალავთ. ის პრობლემები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ეს არის ჭიქაში ქარიშხლის ატეხვა. ამას ჩვენ თვითონაც ვამბობთ და თქვენი ეს წივილ-კივილი ტრიბუნასთან არაფრის მომტანი არ არის. მხოლოდ და მხოლოდ მოკლევადიანი თქვენი პოლიტიკური და თანიაფასიანი ქულებია. გარდა ამისა, ქვეყანა მნიშვნელოვან ძალისხმევას ახორციელებს და კერძოდ ეკონომიკის სამინისტრო, რომ საქართველომ ღირსეულად შეასრულოს ის გეოპოლიტიკური ეკონომიკური ფუნქცია, რომელიც საქართველოს საშუალებას მისცემს, რომ იგი იყოს ინტერესის სფერო არა მარტო ჩვენთვის, არამედ მთელი რიგი წამყვანი და ჩვენზე გაცილებით უფრო ძლიერი ქვეყნებისათვის და ქვეყანაში მშვიდობა და სტაბილურობა იყოს არა მხოლოდ საქართველოს ინტერესებში, არამედ ევროკავშირის, ჩინეთის, ამერიკის შეერთებული შტატების, ცენტრალური აზიის ქვეყნების, რეგიონის ქვეყნების ინტერესებში. და კერძოდ რა აკეთდება ამისათვის? ანაკლიის ღრმაწვლოვანი პორტის განვითარება, რკინიგზის მოდერნიზაცია, სატრანზიტო დერეფისათვის საჭირო ინფრასტრუქტურის განვითარება, აეროპორტების განვითარება და ამ ყველაფრისათვის სახმელეთო ტრანსპორტისათვის ციფრული პლატფორმის განვითარება, რომ საქართველომ ფეხი აუწყოს განვითარების თანამედროვე ტენდენციებს. ციფრული კორიდორის შექმნა, რომ ყველა ბიზნესი იქნება თუ სხვა ლოჯისტიკური საჭიროებები, ამ ყველაფრის ციფრული უზრუნველყოფა მოხდეს, იმიტომ რომ სოფლიოს თანამედროვე ტენდენცია და მეხუთე ინდუსტრიული რევოლუცია სწორედ ხელოვნური ინტელექტის და ციფრული ტექნოლოგიების დანერგვასა და განვითარებას გულისხმობს და აი ამაშიც ჩვენ ფეხი უნდა შევუწყოთ სოფლიო განვითარების თანამედროვე ტენდენციას, რომ ჩვენ აღმოჩნდეს სწორედ იმ გლობალური ბაზრების მოთხოვნების შესაბამისად, რომელიც მომავალში იარსებებს. აი ამ მიმართულებით რაიმე უკეთესის შემოთავაზება შეგიძლიათ, ან რაც კეთდება ამის იქით გვითხარით კიდევ რა შეიძლება რომ გაკეთდეს და არ დაგავიწყდეთ, რომ საქართველო არ არის დიდარი ძალიან ბუნებრივი რესურსებით, ერთი პატარა ქვეყანა, რომელიც ჩვენი ჰუმანური, ანუ ადამიანისეული კაპიტალის დახმარებით და მუხჩაუხრელი შრომის საშუალებით ვახერხებთ იმას, რომ ბიუჯეტი გასამაგებულია და ამ გასამაგებული ბიუჯეტის 1/3 მიდის სოციალურ საჭიროებებზე, რომ ხალხმა დაძლიოს ის სიღარიბე, რომელიც თქვენი მართველობის პერიოდში გაუგონარ მასშტაბებს აღწევდა. ასევე განვითარებულია ქვეყანაში ტურიზმი და ტურიზმიდან შემოსავლები ბოლო მონაცემებით დაახლოებით 4 მილიარდს აღწევს. ექსპორტის ხელშეწყობის პროგრამები მიმდინარეობს, რამაც ჩვენი პროდუქციის კონკურენტუნარიანობა გაზარდა და გაიზარდა იმ ბაზრების რიცხვი, რომელზეც საქართველოს პროდუქცია კონკურენტუნარიანია. აი ამ მიმართულებითაც თუ რაიმე უკეთესის შემოთავაზება შეგიძლია, რაიმე სიახლის შემოთავაზება შეგიძლია, გვითხარით და გავაგებინეთ. იქნებ რაღაცა პოლიტიკა არასწორად არის დაგეგმილი. იქნებ თქვენ უკეთესად შეგიძლიათ, რაიმე შემოთავაზება გაქვთ, თუ მარტო ყვირილი შეგიძლიათ აქ. იგივე მიგრაციასთანაც დაკავშირებით. გასაგებია, რომ მოსახლეობის დაახლოებით 15% სიღარიბეში ცხოვრობს და მიგრაციის, უფრო სწორად ლეგალური მიგრაციის ხელშეწყობა არის სწორედ სახელმწიფოს ფუნქცია, ეს რა თქმა უნდა ეკონომიკის სამინისტროს ფუნქციაში არ შედის, თუმცა ეკონომიკური პოტენციალის განვითარება და დაბრუნებული მიგრანტების ხელშეწყობა ბიზნესის წახალისების თვალსაზრისით, ეს სწორედ ეკონომიკის სამინისტროს ფუნქცია, რასაც ისინი წარმატებით ახორციელებენ, და სახელმწიფოს ფუნქცია აქ არის, რომ ხელი შეუწყოთ ლეგალურ მიგრანტებს და ჩვენი მიგრანტების უფლებების დაცვას და უკაცრავად თუ საბჭოთა კავშირად არ გვინდა გადავიქცეთ, სადაც ნებისმიერი გასვლა საზღვარგარეთ იყო ჯერ პრობლემური და შემდეგ სისხლის სამართლის დანაშაული. ეს გინდათ?
ჩვენ ერთად უნდა შევეცადოთ ამ პრობლემის გადაჭრას და ქვეყნიდან ხალხი როგორც გადის, ისე შემოდის კიდეს და ჩვენ მაქსიმალურად უნდა ხელი შეუწყოთ წასული მიგრანტების რეინტეგრაციას საქართველოში დაბრუნებას და თუ ამ მიმართულებით რაიმე კონსტრუქციული და რაციონალური წინადადებები გაქვთ, გარდა იმისა, რასაც სახელმწიფო ისედაც აკეთებს, გაგვიმჟღავნეთ. ძირითადად ფაქტიურად მე ყველა თემას შევეხე. მე მინდა ეკონომიკის მინისტრს, საქართველოს ვიცე-პრემიერს უსურვო მის გუნდთან ერთად წარმატებები და წარმატებები იმაში, რასაც ქვია ქვეყნის ეკონომიკის ეტაპობრივი და ნაბიჯ-ნაბიჯ შენება და მე იმედი მაქვს, რომ ოპოზიციაც ოდესმე გვეყოლება ქვეყანაში ისეთი, რომელსაც შეეძლება არგუმენტირებული დისკუსია და საგნობრივი მსჯელობა საქართველოს ხელისუფლების მიერ დაგეგმილ პროექტებზე და პოლიტიკებს. მადლობთ ყურადღებისთვის. მადლობა პატა ვიჟინაძე. 15 წუთი საწყისი, შეგიძლიათ კიდე მოითხოვოთ დანადება. მოგესალმებით ბატონო მინისტრო, სამინისტროს წარმომადგენლებს, კოლეგებო. ბატონო, გია შევეცდები, რომ არ გავაგრძელდა პირიქით, მალე მურჩი. როგორც მოსალოდნელი იყო თავისი ცოდნითა და გამოცდილებიდან გამომდინარე, ძალიან კარგი გამოსვლა ჰქონდა ბატონ მინისტრს. ამომწურავად იყო ყველაფერზე საუბარი, მათ შორის კითხვებზე. თუმცა ოპოზიციის უმეტესობა არც უსმენდა, არც აინტერესებდა, იმიტომ რომ მათ თავისი დაწერილი ჰქონდათ, რაც უნდა ეთქვა და ელოდებოდა, როდის მოვიდოდა მათი დრო, რომ ეთქვა და გაქცეულიყო. ერთი თემა მინდა თქვა ეს შეფასებაზე, მე ახლა რა თქმა უნდა არ გამეორდები იმაზე, რაზეც წინვალთი საუბრობ ბატონო მინისტრმა. მინდა თქვა, რომ ზოგადად ხელისუფლებაში განაწილებული არის ფუნქციები. მაგალითად, ფინანსთა სამინისტრო პასუხს აგებს ბიუჯეტის დეფიციტზე, ვალებზე და ასე შემდეგ. ევროპული ბანკი ინფლაციაზე. ეკონომიკური ზრდა არის ძირითადად ეკონომიკის სამინისტროს. რა თქმა უნდა, მთლიანად მთავრობის მხარეს ეკონომიკის სამინისტროს და რაც გვაქვს ახლა ეკონომიკური ზრდა 9-5 უკვე ასახავს იმას, თუ როგორ მუშაობს ბატონი მინისტრი და ეკონომიკის სამინისტრო. ზოგადად ახლა ვფიქრობდი, რომ გავცე პასუხი იმ კითხვებს, რაც აქ დაისვა და რა გამახსენდათ, იცი ბატონო ლევანი? რა გამახსენდათ ერთი ცნობილი ქართული ფილმი რომ არის? ყვარყვარი იქ რომ არის, რომ ნეტა რა გასავლეს ამ წმინდა მიხელის სკოლაშიო რა, ისეთი რაღაცა. საიდან მოაქვს ციფრები? აი ჩვენ ვსაუბრობთ სტატისტიკიდან. ვსაუბრობთ სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი, ახლა მუდის მაწია რეიტინგი, კი ბატონო ნახონ საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. აი ახლა ჩავიწერე რაც აქ თქვენს და მივყვეთ, აბა ეს ციფრები საიდან მოაქვს? აი როგორ მოიტანეს? მაგალითად, სიღარიბის ზღვარს ქვევით ყოფი მოსახლეობა. ოფიციალურად გამოქვეყნებულია 12 წელში იყო 30%, ეხლა არის 15. განახევრდა. და ესინი ამბობენ, რომ არა მოიმატაო. განახევრდა. არავინ არ ამბობს, რომ კაინდგომარება 15-ის ბევრია, მაგრამ ხო განახევრდა და ეკონომიკური ზრდა არის ამის წამალი და ეკონომიკა იზრდება და ესე იგი ეს კიდევ და კიდევ შემცირდება, სანამ არ დავა ნულზე, იმედია, რომ ეს მალე იქნება. მაგრამ როგორ შეიძლება თქვა, საიდან მოაქვს ეს ინფორმაცია, რომ გაიზარდა, როდესაც განახევრდა? უმუშევრობის დონე იგივე. 12-ში იყო 27, ეხლა არის 16. და პროცესი გრძელდება შემცირებისაკენ. საშუალო ინფლაცია წლების მიხედვით. ესე იგი, ჩვენ დროს იყო საშუალო 5%-ამდე, მაგ დროს იყო 6.5%, ანუ მეტი. და პლუს რეკორდიც მაგ დროს იყო, 11 წლის მაისში იყო 14%-ზე მეტი. და რა არის ყველაზე მთავარი ცი? აკობენ რომ აი რაღაც პროდუქტები მოყავთ და 10000-ობით არის ასეთი დასახელება, რაღაც ჩვენთან იქნება ძვირი, რაღაც სხვა, როგორ შეიძლება ასეთ საუბარი? ხო არის საერთაშორისო სტანდარტები, გაეროს დადგენილი წესები, როგორ უნდა აღირიცხოს ფასების მატება, ანუ ინფლაცია. და როგორც აღირიცხება იმის მიხედვით, ჩანს სასახად, რომ თუ ჩვენ დროს მართლა ვიზე მეტია ფასები, მაშინ მაგადროს უფრო მეტი ყოფილა, იმიტომ რომ ეხლა იკლებს და საერთოდ ეს ერთი წელიწადია 0 არის ინფლაცია. 0.5. მას რომ შევადაროთ, რომ იმატებს ამობენ კომუნისტების დროს бенზინი 20 თეთრი ღირდა საერთოდ. ასეთ შედარება შეიძლება? ინფლაცია არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ჩვენთან.
Da tu acela șarze chiar și ezle băragat să aștepti de scuva cărușe ezle băragir supro. Ia pe ați scăzi sau urde nandur scăli Europa și supro. Ia pe chestie. Ce întâi scăli? Romoșua isismeva. Da răgir. Sau romoți te tăg da mi-ai văzut să dați copilor euroze da ore euroze naclebi ar să dați copil. Ar și ezle va să te ședare va să ai tot circulul ia. Da mi-ar și ezle rom miu coi da amastan zavide ședare va zi. An migrația zi. Ai gama cruliarse, Croația tasma, datoa, musahleoba, mesege, veze, vezi Croația tasma, saida naivesco. Veze, vede, bolos, statistici, sam sa hurtan ertat, miuagen ertsips, alba, tamas, gulis comeru, orieta, stormeci, chatulit. Ozdorc, lichat, tu chatulit, ozdorc, lichat, și da samuza, schrametia ta sieda mieni, kasul. Magra, mindros, roșema, uida, iskal, hiskierak, tatulit. Anu, magati logikit, tu, Croația tasma, kasi, kauida. Da, ori milioane, da, bruda, mai în sacartul lui Suleba Esegi, a se gamodi, se mitor, tu și mă sugerez, da, tolia, vor ori knevet. Anda, am migrația ze hotquit. Ot, tormece, vreau să o prometi, i-o vidre, ce în drosarit, asuli, mașin, halhi, ateul lobit, atasobi dolar, si hti, da, da, zogi, șepar, uite, se midio de Europa și. Ehlahi, ares, da, naharoi cu prometi, helpasia, da, mi disraes, ce într-un octap, i-o eligive, i-o balti, spireci, i-o eligive, am salut europis cu ecnepsi, da, și am de gro, da, uahlo, da, mati economica, ta sa uletis cu ecnepsi economica, si ca zgacer, da, ce într-un zgacer, da, ta oari, mai înțime cu dior, e sarz economicuris, da. Sașul alo, helpasia, ragaț, sasaților, ragaț, mohta. Cam uite, da, ertio, ritoricul și edicul, ertmagher, mraul matasoro, exas și das larato, rogorit, schorit, tabat, cu rogorit, schorit, cu rogorit, schorit, nu merit cu a ce am drosu, ormoci, cu da, și das iau guane, anu, cu cea ca și nebulu, și da, situ iau guane, da, magaria, ahla, ragazame, uneviroc subia, ce am drosu, aris, este că mașina cu și das tormeti, la rid, ahla, aris, atas, roaz, ormoza, tramet, ratma unde este sota aris, magno, homatulos. Homatulos, da, huașcarat matulos. Marto, ovel țelțați, sașualot, sahensul sector și ati procentit, zogadat, tormetit, hutmetit procentit matulos. E sarar, e titri sacri, în tauriero, țin minises proces. Rogoșele, ba, amist, maro, tu și da, stormeti, cu mașina, ba, tu ca să zormuz, da, tilarit, scund, asilarit, da, tu ca să meti, da, ehlari, titmi, zata, scra, asilar. Da, tau istavat, ca să gevie cu elape. Ehla, Soplis Meurnovis, ho, ca garoam, primasul, sami crizisi, ho, am perioci, da, da, voi întoara. Ara, da, da, mașinchi de pirichit. Arma uluba, e hotel soplioși. Soplis Gomareuba, stând dacă au și repet, câte sopel și rațul din Gomareuba, și rațul din. Eschal, he, sopel și arda, din rațul, da, are sud din Gomareuba, magram. Și dar reba, șeizul, bar, ramdeni programa ca cheta, danerge, mamaulitat, ca e buli, uamravi programe, bica cheta, uamravi puli. Chavi dam soplis meurne obași. Dehegezgan, cavantavi suple, chatuli suple, bita, rar mohta. Da, stilul tău, el trebuie să ai o contă. Ce ni siți guaxos? Romanski era ghetet de venahi sa cehua, suți scolte hels, radginat venahio, a cehet. Dragul și izleba, scoaroge un eu de suți scoa da mieni ca sa ghevieda. I cari ca uit tu ghinot, ca e câte vietram. Zogada tehla, ramodinime sa ghetet suit cum ar arga, cu vierti minat cu a. Amestina ta suți cuida, es mindaro. Ძალიან მნიშვნელოვანია. Როგორც ჩანს, ვინც დაქირავებული ყავთ, არ მახსოვს ის გვარი, ეუბნება რომ თქვენ ახლა იმას ვერ შეხვალთ კამაჩი ეროვნულ ბანკში, როგორ უნდა იმუშაოს ამ დარგებში, როგორ უნდა ჩამოყალიბდეს სიტუაცია. ამიტომ არის მარტივი საკითხი. ბანკები არ უყვარს ხალხს, აგინეთ ბანკებს, თქვით რომ ხალხი ღატაკია, საზოგადოების ხალხი და ამაზე იმოქმედ ერთეგვი რა პასუხიც არ უნდა გაქცონ. Თქვენ ილაპარაკეთ და ილაპარაკეთ ამ საკითხს. Ეს არის მეტი სხვა ახსნა მაგას არ აქვს. Într-o arșe izleba, roi, rasat s-o amă, monatse mebi e saris, da, isini mai înțizahian, tauisas, arravin aram obsru, idealul situației arid da kargi, ratma unda probleme bie, omravi probleme bie, magra, imi stvaru, au arestau, aer, rogorun atko, egiu e pensie bie, ikos, oriatas tormețel, se sit sis huara iz rame, iho, asati da, asos da hudi, orati cu gacopin, ehla, sama soci da, otxas hutmeti da, tași hutasilaj da țavida, ginda dolar și gada uiguanut, da, ginda pir, da, pir. Și ești leva și dare, ba. Agaro, mușopul Samgil Gaizar, da, se șend. Ehla, kide, ertin. Ro, monopolie, bi, ariso. Ahla, aris, monopolie, bi. Ertin, imes, gaive, da, an șakari, magaltat, an katami, an benzini, și muetan, aș hoas, gardam, magati, lideris. Vin și muetan, dar, rogor, gabet, da, da. Ai monopolie, e gigo. Ro, ertin, conda, cu elapel. Ehla, era monopolie, ruisat, raunda, imas, și muac, da, a ketez, machoris, matimon, crebs. Ac asetirea gata, cu es,
Cirdebat liberale mihart, cirdebat socialiste mihart, cirdebat memarjune mihart, ai rațim suci cirdebat isahat, ai rahedogat, cu rahedogat, cu nica sa gevi rahedogat. Radomar și mocautu, Mercedes, Volkswagen, da se șemde. Titura doua și moihuanes, este ghia se marte, via și moihuan, o, sa milion nahevrieni eriward. Matunda tidi ca să gemis bazarie. Ruset rase drevit, scoade scoam, paritetul satske serze, tu viangarișe, tu ruset economica, smehut economica, ari soglioși. Tu ca să gemis scoa și să zelo ve vedea scoa pultria lupta, ai interesul tic. Ce mai colea persoa care te vede, bate un omis, ne cargat ca să pasuhi, tu rai, rahte bada, razde ușor. Ruset is economicul, da muchi de bule baze, ger calbatoni sau brode. Ca să modi, șef tapte, tra. An tkuitro, pasebi aris deba, da, unda gaizardos, bodiș, unda gaizardos, antkuitro ruseti arguinda, razgulisco, tanica hero, pasebi aris deba, da, tu jasi te voda, asi te voda, tanica hero, ruseta narivačot, ruseta vačroba, sahemzubog jeruačos, kerzo kompanije bi vačrobe za vačrobe, nimi toru iki, iapia, tu is iapia, ar šemo itani, da iki deskogan, gazvir deba, mașin ugamo tro, pasebi su nuazvirep. Ragaț e ertit, cuit, e sari uori, șeu tau se beli ram. Turul se tanțuet. Vacerovas, sa-i se scot ușor, on sa-i căzut la țari horbali, da. Sacuavi, mașini, paseri, gaiz de vară, martu amaze, aramet, automaturat cu ela perze. An ertit unde ai vos, an meore. Da, an dacă de ratuari sa cargat zana, patru oameni în zvara, ratuari, sudi, acambe, magadros, sa-i tot. Verga condau exportul vira pe dahla, ca gop, da, sara mai sa șoliva, ca uita, nu, da, mai sunt cost, acum, martu e scoarare benzinia, exportul e ca disra, huinu anu urzeni, atami tu, mandarin tu, portocale, schal se heba, pe da, pe da, sara mai sa șoliva, ca uita, ca ichi, du, sra, u au guzalor, se tra ikneva, verșa moita sa gova, vașli e verișovis, tu pamidor sa hla, a te ulovi, da, se ulovi, ca ne vida, bankerze, visa obre, rar, se ci des bankebi, ahla hordac rebule, ra. Asem ușao obda, a kam te dat. Čuendro, scota șoris, banke tanu imar teba și mi armin, dar uise gama mi ide sro, bankebi zraga caci na ando gomox. Bankebi arian, zalian, mișlovan structura, economic izgan tarebis, speroș. Magram, čuendro, srat, banke vse zgudevi da ucesta, dac rebuli, sa procedo, ca nako tebit, da tugindac mogebis, ertat erti, organizație, dar ce este un model de arga da uioanet. Da, dar ce ni se vede un model de ihtian, rasați ihtiden, dar ideu scoa ahlava, verceam ocobi, beuri, ragat ce zgudu ebi gacheta, sa bagu sector ta și dar evita să beuri sa controlul. Magram, isi am bobe, titkos, ehlac ar mai șoez, da, a treia reho. E situație. Da, ce e heba? Anaclii sports, amaze, martla beurui sa obret, badone ministri moțuul ei, da, mana zaliana carga taxna, mezga movedi mașina, arvic, zaliana mokle tuitui, kide vergel, rom. Anaclii sporti, rațaruna cauțeul, dar ce sunme, tremde, are o comerțiul ați sa interesul. Amito marcha do puli, arți europele, arți americle, da, arda vin. Imitoro, are o tuirti. Somhetis da Azerbaijanis tvirti ar aris sakmaris imistvis rom amkhel 100 milioniani toniani porti ashendes. Es saintereso gakhta akhla vera ashenebda veran vert 13-chi, vert 14-chi da vert 8-nde. Gakhta imitoro chineti daintereseda am sakitkhit. Chineti romelis 700 miliards vachrobs Europastan. Nekhidan ro tsamovides tsire dinatsilits mains, kargi ikneba, amiton idealuri ikneba tu chinuri da evropuli an ameriuli kompaniebi ertad gaaketeben, tu arda chinuri qvela variantshi na ikos chartuli. Tsinamdan shemtkhovashi azri ar aks. Da bolo ak itkva qvebastan dakavshirebdi me mesmis tsukhili ro mnishlolovaniye sakitkhi, magram Huar copila da huar gagui ukhvebi es qveba katsu. Shempidaro davamushevt da gakeftdeva ra. Ratua problema ari saciro, bavshev chirdeba da kibadon. Da kide verjel mets agar miukhvebi, ki mak chamotserili, magram mets ar miukhvebi. Kide verjel minda gausva khaze. Ai ak rat saubaria, araperi konstruktsiulobastan ar aks kavshiri.
arceti, cine de barcopil, a se gavake tot, se gavake tot. Teli temari, sarceno compania, da arges, chua, rohaus, ahizia nepses, da miace, ki tam tema za izahien, irtegius, izianro, pasub srocemro. Sorsuerul nu e vite. Magra Ramișolova, uigat să mai zai Jerevsta, mocoba, mă voi și e garide, meti arape. Titi Badloba, batonu ministru dam, dau stres a zugat. Arcil Tala Pazze, Balogam, Sulevit, Hutmetic, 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 Voi salmebit, colegebo, voi salmebit საქართველოს ვიცე-პრემიერს, ეკონომიკის ministrs, ბატონ ლევან დავითაშვილს, voi salmebit მის მოადგილეებს, სამინისტროს გუნდს და ყველა თანამშრომელს, ვინც ეკონომიკის სფეროში ამ სამინისტროს ეგიდით ემსახურება ქვეყანას. Ну, მესმის და უკვე პირდაპირ მოვისმინეთ რადიკალური ოპოზიციის ლიდერებისგან, რომ წარსულზე მათ არ სურთ საუბარი. Ხვდებით, რომ წარსულზე აქვთ ალერგია და ეთაკილებათ საკუთარი წარსული, ამიტომ მოგვიწოდებენ და საზოგადოებას მოუწოდებენ, რომ დაივიწყოს ჩვენმა სამოქალაქო საზოგადოებამ წარსული და წარსულის დავიწყებას რა მოყვება, ეს კარგად ვიცით ისტორიიდან და კარგად ვიცით ჩვენი წინაპრებისგან, ამიტომ წარსული დავიწყებას ვერ მიეცემა ვერანაირად და ყოველთვის, როდესაც თქვენ იქნებით მორალის პოზიციიდან, ყოველთვის როდესაც თქვენ ისაუბრებთ ადამიანის უფლებებზე, ეკონომიკაზე, ევროპულ ღირებულებებზე, ყოველთვის იცოდეთ, რომ გაგახსენებთ წარსულს. Თუმცა დღეს მე არ ვაპირებ ის, რაც უკვე 10-ჯერ გესაუბრეთ და მაინც ვერ გაიგეთ, დარბაშიც კი ვერ ჩერდებით, რომ მოისმინოთ ეს ყველაფერი, დღეს არ ვაპირებ ამ ყველაფრის გამეორებას. დღეს მე შევეცდები დაგანახოთ radicalul opozițias. Arts aqqoshi ar aris kargat tkveni sakme da aqqoshits zalyan tsudat ari tkveni sakme, imiton rom tkven ar gikhariat da ar gulshematkivlobt sakartvelos. Tkven didi khania agar akhart sakhelisuflebo gundis da sakhelisuflebo politikuri partiis opozitsia. Didi khania agar khart tkveni oponentebi. Tkven khart sakartvelos opozitsiashi. Თქვენ ხართ საქართველოს ოპონენტები და აკეთებთ ყველაფერს აწყოშიც წარსულზე რომ აღარ გესაუბროთ. Საქართველოს არ ქონდეს წარმატება და საქართველოს არ ქონდეს პროგრესი და წინსვლა. Რაც შეეხება ეკონომიკას, რაც არ უნდა სამწუხარო იყოს ეს თქვენთვის, 2021 წელს საქართველოს ქონდა 10.5%-იანი ეკონომიკური ზრდა. 2022 წელს ქონდა 10.4%-ი პროცენტიანი ეკონომიკური ზრდა. 2023 წელს 7.5%, ხოლო 2024 წლის თებერვალში უკვე 9.5%-იანი ეკონომიკური ზრდა აქვს ქვეყანას. ეს ყველაფერი რაზე მიუთითებს? მიუთითებს იმაზე, რაც ბრიუსელში ევროკავშირის მაღალი თანამდებობის პირებმა პირდაპირ გითხრეს თქვენს და მთელ საზოგადოებას, საქართველოს მიდის სწორი მიმართულებით. საქართველოს მიდის სწორი რეფორმებით და საქართველოს აქვს ხელშესახები პროგრესი. თქვენ რა თქმა უნდა ეს არ გიხარიათ, იმიტომ რომ თქვენი კამპანიას, თქვენი იმედებით არჩევნებთან დაკავშირებით მთლიანად არის დაფუძნებული, რომ როგორმე ეკონომიკა ჩამოიშალოს, როგორმე საქართველოს ვერ მიაღწიოს წარმატებას, როგორმე დაიბლოკოს ჩვენი ევროპული მომავალი და ამაზე გაქვთ აწყობილი გეგმები, რაც არაერთხელ თქვენ თვითონ გაახმოვანეთ, მე რომ არ დაგაბრალოთ რამე ამ ტრიბუნიდან. ბიუჯეტი 2011 წელს 7.4 მილიარდი ლარი გახლდათ, 2024 წელს ნაერთი ბიუჯეტი არის 28.7 მილიარდი ლარი. ჩვენი ხელისუფლების პირობებში, ჩვენ შევძელით და ეკონომიკური გუნდის ლიდერობით
ხელისუფლება მოახერხა 245 000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნა. მხოლოდ კერძო სექტორში, ჩვენმა მოქალაქემა რომ იცოდენა დაბნევა რო არ სადოს მათი რომელიმე ოპოზიციურმა პარტიამ. ДГГ-ს დაბრუნების მექანიზმით სახელმწიფოს და მთავრობას მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში და ყოველი წლის განმავლობაში საშუალოდ 2.2 მილიარდი ლარი ავტომატურად აქვს დაბრუნებული კერძო სექტორისთვის, ბიზნესისთვის და იმ კომპანიებისთვის, ვინც ეკონომიკას და ახალ სამუშაო ადგილებს ემსახურება. ესეც არის ჩვენი ხელისუფლების მიღწევა. რეინვესტირებულ მოგებაზე ნულოვანი დაბეგვრით 2017-2023 წლებში კერძო სექტორს ვიმეორებ და სპეციალურად ამახვილებ ყურადღებას კერძო სექტორზე 5.28 მილიარდი დოლარი დარჩათ თავის განკარგულებაში. ანუ 5 მილიარდ დოლარზე მეტი მხოლოდ ერთი რეფორმით ჩვენმა ხელისუფლებამ დაუტოვა კერძო სექტორს, რისთვის ბიზნესის გაფართოვებისთვის, ახალი სამუშაო ადგილების შესაქმნელად. ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ, რომელსაც ჩვენი ხელისუფლების პირობებში მოეწერა ხელი, საქართველოს მხოლოდ შარშან ჰქონდა 710 000 ევროს შემოსავალი ერთი წლის განმავლობაში. ესეც მიიღეს ჩვენმა ფერმერებმა, ჩვენმა ბიზნეს სექტორმა, მეწარმეებმა, ვინც ექსპორტი განახორციელეს ევროკავშირში. შესაბამისად ეს შემოსავალიც დარჩათ ოჯახებს და დარჩათ მოქალაქეებს. ესეც სამახსოვროდ თქვენთვის, ვინც აქ ამბობდით, რომ ყველაფერი უარესდება და თითქოს არავითარი პროგრესი არ გვაქვს. ტურიზმის სექტორში საქართველომ უმასპინძლა 7.1 მილიონ სტუმარს ერთი წლის განმავლობაში და 4.1 მილიარდი დოლარი მიიღო შემოსავალი მხოლოდ ტურიზმიდან. და ეს ტურიზმი მარტო ეკონომიკაზე კი არ მიუთითებს. მიუთითებს ასევე თქვენი უსაფუძო კრიტიკის სხვა ასპექტებს, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ საქართველო თითქოს დაშორდა ევროპას, თითქოს უსაფრთხო ქვეყანა აღარ არის, თითქოს ამ ქვეყანაში არავის აღარ უნდა ჩამოსვლა და მთელ მსოფლიოს თითქოს საქართველო დაავიწყდა. თუ საქართველო დაავიწყდა, თუ დღეს როგორც თქვენ უმტკიცებთ ყველას და რეკლამებში, ფანტი რეკლამებში ფულსაც რომ მიხდით, თუ დღეს უარესი ქვეყანა გვაქვს, მაშინ როგორ ხდება, რომ წელიწადში 7 მილიონზე მეტი მოქალაქე მსოფლიოდან იღებს გადაწყვეტილებას, რომ ამ ქვეყანაში ჩამოვიდეს, ჩამოიყვანოს თავისი ოჯახი, თავისი ახლობლები და აქ გაატაროს დრო, აქ დახარჯოს ფული და აქ დაისვენოს. როგორ ხდება? ანუ თქვენი ლოგიკაც კი, რომელიც გამრუდებული ლოგიკაა, თქვენი ლოგიკაც კი ვერ ახსნის ამას, იმიტომ რომ ამას აქვს ერთადერთი მარტივი ახსნა. საქართველოს დღეს არის უფრო კომფორტული, უფრო განვითარებული, უფრო თავისუფალი და უფრო ევროპული სახელმწიფო და ამიტომ არის რომ მეტი ადამიანი ჩამოდის ჩვენთან სტუმრად. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო. აი მომავალს ვერ ხედავთ აქ რო გვაყვედრიდით ახლა ამ ტრიბუნიდან, როცა თქვენ ხართ ხალხი, ვინც ამ ქვეყნის მომავალი დაასაფლავეთ თავის დროზე. ამ ქვეყნის ევროპული მომავალი დაასამარეთ თავის დროზე. აი მომავალს რაც შეეხება, მხოლოდ ინოვაციების და ტექნოლოგიების სფეროში, სადაც უდიდესი ბენეფიციარების უდიდესი ნაწილი არიან ახალგაზრდები. სახელმწიფომ და ეკონომიკის სამინისტრომ ჩადო 35 მილიონი ლარის ინვესტიცია ამ წლების განმავლობაში, რამაც ქვეყანას მოუტანა 450 მილიონის კაპიტალი. ანუ 35 მილიონის ინვესტიცია სტარტაპებში, კერძო სექტორში, ახალი თაობის ბიზნესში, რამაც მოიტანა თითქმის 9 მილიარდი კაპიტალი მოიზიდა ქვეყანაში. მათ შორის უცხოური კაპიტალიც, აი პირდაპირ ინვესტიციებზე რო გვაკრიტიკებდით აქ. ძალიან სერიოზული მიღწევები გვაქვს ავიაციის მიმართულებით. აეროპორტები, საქართველოს აეროპორტები მოემსახურნენ წლის განმავლობაში 6 მილიონ გზავნილს, რაც არის 25%-იანი მატება 2022 წელთან შედარებით. ხელშესახები მატებაა, ვინც ერკვევა ამ სფეროში და 9 ახალი სწორედ ეკონომიკის სამინისტრო მოახერხა
ცხრა ახალი ავია კომპანია არის შემოსული საქართველოს ბაზარზე და ათეულობით ახალი რეისი არის დამატებული პირდაპირი ფრენების სახით სოფლიოს სხვადასხვა მნიშვნელოვან ქალაქთან, ხო? 21 ახალი მიმართულება როგორც მინიმუმ, რაც რა ინფორმაციას მე მაქვს. იგივე თის კურორტების მიმართულებით, აქ რეგიონებზე იყო ძალიან ერთმა ოპოზიციონერმა მიუძღო მთელი თავისი გამოსვლა რეგიონებს. და მე მინდა რამდენიმე მონაცემი გითხრა თქვენ, ასევე სამახსოვროდ, რომ შემდეგ გამოსვლაზეც რომ იგივე არ გაიმეოროთ. თის კურორტები, სადაც მაგალითად ბაკურიანში და სათხილამურო კურორტებში 300 მილიონზე მეტი ინვესტიცია ჩადო სახელმწიფო. 2023 წელს ჩვენ უკვე უმასპინძლეთ სოფლიო ჩემპიონატს და დღეიდან ამის შემდეგ უკვე ყოველ წელს საქართველოს თის კურორტები უმასპინძლებს სოფლიო ჩემპიონატებს სათხილამურო სფეროში. ესეც ხო ეკონომიკა, ესეც ხო განვითარება. ეხლა მე სხვა არაფერი ვარ გითხრათ, თუ როგორი სიცრუეა, როგორი მოკლევადიანი ტყუილია, რომ რეგიონებში თითქოს რეგიონების დაფინანსება შემცირდა და ყურადღებას აღარ აქცევს ხელისუფლება რეგიონებს, პირდაპირ რიცხვებს გეუბნებით, სამახსოვროდ. ჩვენ როცა ჩავიბარეთ ხელისუფლება, აწყოში გესაუბრებით, წარსულზე აღარც გესაუბრებით, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, თქვენ ამის მოსმენა არ შეგიძლიათ. გცხვენიათ თქვენი წარსულის და რისიც გცხვენიათ, ის უკვე დარბაზშიც მოსვენებას არ გაძლევთ და გადიხართ დარბაზიდან. ამიტომ მხოლოდ აწყოზე გესაუბრებით. 2012 წელს, როცა ჩვენ გადმოვიბარეთ ხელისუფლება, 1.3 მილიარდი ლარი იყო რეგიონების ჯამური დაფინანსება, მეგობრებო, ჯამური, წარმოიდგინეთ, ყველა რეგიონის დაფინანსება ერთად აღებული. დღეს 4.5 მილიარდი გახლავთ რეგიონების დაფინანსება. მსხვილი საინვესტიციო პროექტების გამოკლებით, რა თქმა უნდა, ამაში არ შედის, თქვათ, ანაკლიის პორტის შენებობაში, რა თანხასაც დახარჯავს სახელმწიფო და დახარჯავენ ინვესტორები. ასე რომ სპეკულაციები, ისევ და ისევ სპეკულაციები, თან მოკლევადიანი, თან უხარისხო და ძალიან ზედაპირული. ახლა რიტორიკული შეკითხვა, რომელიც სტრატეგიამ დასვა და კიდევ ერთხელ გაიმეორა თავისი გამოსვლის დროს. თუ მართლა იზრდება ეს ეკონომიკა და ბიუჯეტის თუ მართლა გაზარდა, სად მიდის ეს ბიუჯეტიო? რა თქმა უნდა, რომ დარჩენილიყავით დარბაზში, მაგაზეც გიპასუხებდით, მაგრამ თქვენ თუ არ გინდათ მოსმენა, მოქალაქეებს კიდევ ერთხელ ვეტყვით, სად მიდის გაზრდილი ეკონომიკა და სად იხარჯება გაზრდილი ბიუჯეტი. ეს არის პირველ რიგში ბავშვების და ჩვენი ხანდაზმული თანამოქალაქეების მხარდაჭერა და დახმარება. სოციალურად დაუცველ ბავშვებს ჰქონდათ 5 ლარი დახმარება სახელმწიფოსგან, როცა ჩვენ ჩავიბარეთ ხელისუფლება. დღეს ერთ ბავშვზე, ყოველ ბავშვზე, რომელიც სოციალურ დაცვას საჭიროებს, სახელმწიფო თვეში 200 ლარიან დახმარებას გასცემს. პენსიები გაიზარდა, თუმცა კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და უკვე პირდაპირ ეკონომიკურ ბმაზე არის დაკავშირებული პენსიების და ჯანდაცვაში იხარჯება, სადაც 11 მილიონამდე სამედიცინო შემთხვევა დააფინანსა დღეისდგომარეობით სახელმწიფომ და აქ რა თქმა უნდა შედის ისეთი სამედიცინო ჩარევები, რომელთა ფასიც რამდენიმე ათეული, ათასია, ძვირფასო მეგობრებო. ქალაქების და სოფლების განახლება და თქვი ბიუჯეტზე აქ იხარჯება, სადაც დღეს არის უკეთესი გზები, უკეთესი სკოლები, უკეთესი ბაღები, უკეთესი ინფრასტრუქტურა სპორტული, მათ შორის რეგიონებში, რა თქმა უნდა, არის კიდევ უფრო მეტი საჭირო, რა თქმა უნდა, რჩება არაერთი პრობლემა, რა თქმა უნდა, რჩება არაერთი ოჯახი და მოქალაქე ჩვენს ქვეყანაში, ვისაც კიდევ და ჯერ კიდევ შირდება სახელმწიფოს მხარდაჭერა. მაგრამ აქვე უნდა დავსვათ კითხვა: ვინ შეძლებს ამ ადამიანების დახმარებას? ვინ შეძლებს მათი პრობლემების გადაჭრას? ვინ შეძლებს რეგიონებში თუ დედაქალაქში შემდგომი განვითარების უზრუნველყოფას? შევხედოთ ამას, რა გააკეთეს ჩვენმა ოპონენტებმა, დღეს რით არიან დაკავებული. ინვესტიციები რატო ვერ შემოიტანეთ? მეტიო, გვეუბნებიან ადამიანები, რომელმაც მილიონობით დოლარი გადაიხადეს საქართველოს ანტირეკლამაში. ანუ პირდაპირ აფინანსებდნენ
აფინანსებდნენ მთელი სოფლიო საზოგადოებისთვის, ეთქვათ რომ ამ ქვეყანაში არ ჩამოხვიდეთ, ამ ქვეყანაში არ ჩადოთ ფული, ამ ქვეყანაში არ ჩამოიყვანოთ სტუმრები და ამ ქვეყანაში საერთოდ არ ჩამოგზანდეთო. აი ამაში იხდიდით თქვენ ფულს და დღეს ყოფნით იმის სინდისი, რომ ამავე ტრიბუნიდან ლაპარაკობთ, რომ მეტი ინვესტიციები თან რუსეთიდან რატო არ ჩამოიყვანეთ ხელისუფლებამ, როდესაც რუსეთიდან ჩამოსულ ჩვენს თანამემამულეებს უკეტავთ კარებს და უკეტავთ გზას. თქვენ გამოდიოდით ინიციატივებით, რომ არავინ აღარ შემოუშვათ ჩვენს თანამემამულეებს, არ უშვებდით და თქვენ რა ინვესტიციებს და რა რუსეთიდან წასული ბიზნესის ჩამოყვანაზე გველაპარაკებით? თქვენ ხართ ის ხალხი, რომელიც ამ ქვეყანაში მოზიდულ ნებისმიერ დოლარზე სპეკულირებთ და აგზავნით ყალბწერილებს საზღვარგარეთ, რომ თითქოს სანქციების დარღვევით იყო ამ ქვეყანაში რამე შემოსული. ცოტა დრო დამიმატოთ. იმდენი უმეცრება გამოავლინეთ ამას წინათ, რომ ესე იგი მთავრობას უსაყვედურეთ აი აქ პარლამენტში, რომ შარშანო 20 მილიონი საფრენი აპარატები რომ იყიდაო ამ ქვეყანამ შემოიტანაო, აი ეს საფრენი აპარატები საწავი და ამდენი საფრენი აპარატიო. როდესაც ერთი მეორადი თვითფრინავი, თუნდაც Embraer-ის მარკის, Boeing-ის მარკის, ნებისმიერი მარკის, აი მოძებნეთ ინტერნეტში, მეორადი თვითფრინავის კი მეტი ღირს, ვიდრე თქვენს მიერ დასახელებული თანხა. და გონიათ ხალხი ასეთი უმეცარია და ასეთი გაუნათლებელია, რომ ესეთი მარტივი манипуляციები გინათ რომ მოატყუოთ. ალბათ ამასაც იწერებით საზღვარგარეთ, სადაც ფულსაც იხდით, მე რომ ეს ტყუილები ფართო აუდიტორიამ ნახოს. თქვენ არ გაქვთ უფლება, რომ რაიმე საყვედურები თქვათ საერთოდ ინვესტიციების მოზიდვაზე ამ ქვეყანაში, ხო? აქ იყო საუბარი ასევე ეკონომიკის ზრდაზე. რა თქმა უნდა, მეტი ეკონომიკა გვჭირდება. პრემიერ-მინისტრი, მთავრობის წევრები თვითონ ამბობენ და ჩვენ თვითონ თქვით ეს არაერთხელ, რომ მინიმუმ ორჯერ მეტი ეკონომიკა გვჭირდება, რაც დღეს გვაქვს, რომ საქართველოში კიდევ მოვაგვაროთ ის პრობლემები, რაც ჯერ კიდევ რჩება ჩვენს მოსახლეობას და რაც ჯერ კიდევ რჩება ჩვენს ქვეყანას. ამიტომ, მაგრამ აქაც ვიმეორებ კითხვას, ვინ არის ამის გამკეთებელი? თქვენ უფრო ხართ ამის გამკეთებელი თუ ჩვენ უფრო ვართ? ეკონომიკური ზრდის მიღწევაზე პასუხისგებლობის ამღები ხალხი და ეს მოქალაქეებმა 9 არჩევნებში უკვე შეაფასეს და ამ არჩევნებში ამაზე მიიღებთ თქვენ პასუხს, მაგის პირობას გაძლევთ. ემიგრაციის რემიტანსებზე, ანუ გადმორიცხვებზე იყო საუბარი, იყო საუბარი რეფორმებზე. Ну, არ ხართ, სად ხართ? ვინც დარჩით აქ, რა თქმა უნდა, მადლობას იმსახურებთ და ალბათ ბატონი ფრიდონინჯია ოპოზიციის ლიდერად უნდა აირჩიოთ, რომ ყველა დებატებს ესრება ბოლომდე და ქავატონიანეს უნდა დაეხმაროს უკვე უფრო მეტად, როგორც დღეს. მაგრამ თქვენ სად ახართ? პასუხებს რო ითხოვდით და არც ერთი დარბაზში არ ხართ, არაფერს მოსმენა არ შეგიძლიათ. ერთი აგერ ბატონიან მასი წავიდა ისე, რომ ჩააყენა საქმის კურში ვიცე სპიკერის ხომის სამყვანი და ისე წავიდა, მაგრამ დანარჩენები სად ახართ? რატო არ გაქვთ იმის უნარი და იმის ძალა, რომ მოისმინოთ ელემენტარულად პასუხები? ასე რომ მეც გავიმეორებ იგივეს, რაც თქვენ ჩვენმა პარტნიორებმა ბრიუსელში და რაც უთხრეს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი ყობახიძეს. საქართველო მიდის სწორი მიმართულებით, რა თქმა უნდა, რჩება გამოწვევები, რჩება საკითხები გადასაჭრელი, მაგრამ როცა სწორი მიმართულებით მიდიხარ, როცა გაქვს ხედვა და ყავს მომავალზე ორიენტირებული გუნდი, ეს ყველაფერი ბატონო. დიდი მადლობა ყველას შეკრებილებს. დომა დასრულებულია. ხვალ 12 რომ აკლეთ 15 წუთი იქნება ბიუროს სხდომა.